მოგესალმებით ყველას. ანუ გუშინ მოუსმენე აი კლდიაშვილის ნაწარმოებს, ის ცენერებას თუ არ ქონდათ თორემ ამ დღეს. მოჭობა ბატონ რესო, არ მომსმენია ჯერჯერობით. უბრალოდ აი თანამედროვე ახალგაზრდები როგორ აღიქვამენ იმ კულტურას, რომელიც ქართული კულტურა არის და როგორ კითხულობთ მაგას განგეთ ისტორიით. აი ბევრი იქნება ასეთ თქვენისთან, რომ ვეღარ გებულობს მაგ რაღაცებს და აქედან იცით თქვა მინდა. აი რა წვებიან ამ ქართული კულტურა, რა რომელი კულტურა წარსული, რა გადმოვიტანოთ. ეხლა იქნება კულტურა ხო? შენება. ეხლა იქნება ახალი თაობა ქმნის კულტურას. ნუ ყოველ შემთხვევაში დაჯახება არის ამ ძველი და ახალი თაობა შორის და ეს გარეთან შემოსული ეს გლობალიზაციის ღირებულებებს სწრაფად ითვისებს ახალგაზრდები და კონფლიქტში მოდიან ძველი კულტურის წარმომადგენლებთან საქართველოში და ეს ერის დაქუცმაცებას იწვევს. ამიტომ მაინტერესებს იგიცე, როგორ კითხულობს ახალგაზრდები გამიგი იმ კულტურას, რომელსაც იცავენ ვითომ კონსერვატორები და რას იცავენ ვერ გავიგე. ხდებით? და ამის განალიზირება აუცილებელია, მოვახდინოთ თორე ეს ის კი არ არის, რომ თუ ვერ წაიკითხავთ, დაგაკლდებათ რამე, ან იცი რა არის, ჩაითვალოთ, რომ თქვენ ხართ, თქვა, ჩამორჩენილები. პირადად მე ესე არ უყურებ, რომ იცოდეთ. არავით არის ისტორიზმი, მე ისტორიზმით არ ვაზროვნებ. ისტორიის გაკვეთილები და რა. აი, დღევანდელ ცხოვრობ, მე და დღევანდელ ცხოვრება მინდა ავაშენოთ. მე წარსულის რაღაცა სახლში, წარსულის სახლში ვერ ვიცხოვრებ. ეხლა უნდა ავაშენო რაღაც. მამაჩემი რას აშენებდა და ბაბუაჩემი იქით და რო არ არის ის რა ვაშენო მე იმათი ქოხი დავდგა? ანუ აწმყო ცხოვრება ქართველმა ვერ ისწავლა. აი აწმყოში შემოვიდნენ ახალგაზრდები, რომლებიც უნივერსიტეტში რაღაცებს სწავლობენ. აღრეულია ყველაფერი და პარალელზე არის დაჯახება ამ კონსერვატული რაღაც ღირებულებებისა, რომლის ცენტრს რელიგია წარმოადგენს. და ეს გახლეჩილებას იწვევს, ცინიზმს იწვევს. გარკვეულ ნიჰილიზმს ბადებს და მთლიანად საქართველოს როგორც სახელმწიფო არის დაჯიჯგნილი. აი ამ კუთხით დავაყენე ეს, ამა თუ გებულობთ რამეს 21 საუკუნეში დაბადებული ახალგაზრდა, რომელიც 24 წლის არიან და 24 წლის ახალგაზრდა უკვე ჩამოყალიბებულია ყველანაირად, ხო? აბსოლუტურად უკვე დგას იმისას, ცხოვრებასაც იწყებენ, თხოვდებიან, წინდებიან, სპეციალობაც აქვს ბერს 21-22 წლისაც აქვს დამთავრებულია. ზოგი აგრძელებს კიდე სწავლას. მოკლედ ეგენი აშენებენ. ეხლა აი დღეს სახელმწიფო მშენებლობის სათავეში ის ძველი კულტურის ხალხი არ უნდა იყოს. აი მარქსისტული კულტურა იგულისხმება, ფეოდალური ქართული კულტურის ნაის შეზავებული რაღაც ერთად. არამედ ვინც მოდის ეხლა აი მაგ თქვენია ცხოვრება, ხო? აი ჩვენ უნდა გავიდეთ გვერდზე, ცნობილი ამბავია და ამაზე არაფერი არ არის აქ სასაყედურო ან კიდე გასაბრაზებელი. ხო, არა, რა სწორი ახლა იცი, აი 78 წლის კაცი საპრეზიდენტო არჩევნებში მოდის და აი ამერიკა იგულისხმება და რაღაცა სისულელებს ლაპარაკობ, ხო? შენთვის წლები აღარ არის. ახლა შენ რა უნდა აშენო, ხო? ან რაც აშენებულია იმასთან შენ როგორ და ინტენსიური ცხოვრება როგორ უნდა აწარმო, ხო? და იყოს სხვანაირად ეს დასმული და ეთქობა ეს საკითხი და ეთქობა სულ გამოჭუკდა მთელი მსოფლიო რა. ხო და აი ესე გამოშტერება კიდე რომდენი იქნება, რა ვიცი. ქართული სივრცე პოლიტიკური, სოციალური და ეკონომიკური ერთო სიჭრელით ხასიათება და ერთმანეთს ძალიან ისეთი ანტაგონისტურად არიან გაწყობილი. თან კიდე არ ითვალისწინებენ ადრე რას იძახდი, ეხლა რას იძახი. ხათა უცებ იცვლება მაგათი გუნება, განწყობები, მოვლენების და მიხედვით და ასე ქვეყანა სახელმწიფო სტაბილური უნდა იყოს. აი მაგალითისთვის კახი კალაძე, რომელიც ამ რამოდენიმე თვე არც იყო გასული, რომელმაც როინ ქოჩორაშვილი, ეს პატარა ბიჭი, რომელიც ნაკრების წევრი არის, საქართველოს ფეხბურთის ნაკრების წევრი, მოიხსენია როგორც ნაცი და საგინებელი სიტყვა არის ეგა. ხო და ამ ქოჩორაშვილმა ალბანეთში გოლი რო გაიტანა, სპეციალურად დაუკავშირა და ჩაიწერეს მაგ და პრემიერ-მინისტრს და აუ ქოჩორდა, სასწაულია და რა. და შეუძრა. აი ესეთ ნიუანსებს რო ვაკვირდებით, იცი, უცნაური არის. თუ ადრე ეს ნაცი იყო, ეხლა ქოცი გახატე? და ის რა კავშირი გაქვს ამას? შენ ხო იძახთ რომ ეს გამოუსწრებელი ნაცია, რომელიც გაღიქმება ეს ტერმინი როგორც მტრად და სპორტსმენების გაყვეს ნაცებად და ქოცებად.
ეს არის მაგალითი პიროვნება, როგორც ვლის ბუნება განწყობას მოვლენებთან მიმართებაში. აი კახკალაძე მე ასეთ კაცი არასტაბილური არის. და მარტო ამაში კი არა. ეს იყო გაქარნებული ნაცი რუაგინებს სააკაშო, ახლა თქვენ თუ არ ისეთ, ჩვენ გვახსოვს ყველაფერი და ვიდეო რგოლები ამოყარეთ და ნახეთ, შეისწავლეთ პიროვნება. და ისინიც კითხვა, ასეთი ადამიანს რავანდოთ, ხან ერთი ხარ, ხან მეორე ხარ, არ გამოვა ესე, რომ როდის ახარ მართალი, როდის ნაცი ხარ, როდის ქოცი ხარ, მეორე გავიგე. და თან ეს მაგარი ნაცი იყო, კაცო სააკაშვილო, ყველა მედლები მიცა ამ კაცს რა. არ უომია და ღირსების ორდენები, სამხედრო ორდენები. ხო ხოლა ხო არის ეგ, ამოიღეთ და ნახეთ. აი კახკალაძეზეა ლაპარაკი რა. და უბრალოდ კითხვა მაქვს ეს, ამას არ ცხვენია ეგა. კი, მაგრამ ბოდიში მაინც მოუხადე იმ პატარა ბიჭს, რო იცი, რა ტყილა გალანძღე ტელევიზი და გადაკიდე ვიღაცეები. რო ნაცი ხარ და ება სპორტსმენს ეუნები შეტენენ ნაცი რა. არც ნაცია, არც ხოცია, პატარა ბიჭია, გაგებაში არ არის ვინარი. მის საქმე არის ბურთი აკუტრიალოს, ხო? და სპეციალურად ამხელა სულელი კაცი საქართველოს მერი სპეციალურად ურეკავენ პრემიერ-მინისტრი და აი ახამდე დავიდა ჩვენი სახელმწიფო რომ პატარა ბიჭი აუ და რა არის რა აგიტაცია წინა საარჩევნო. ამას ხო წინა საარჩევნო თაკეთებს ეს ბიგინდა რა. და აი რა კულტურა შენდება, ან რას ვაშენებთ? ხო, და ის ძველი კულტურას რო პტენიან მარტო ტერმინებით რო კონსერვატორობა და ეროვნულობა. ხო და მაინტერესებს რა იგულისხმება კონსერვატორობის ქვეშ და ეროვნულობის ქვეშ. ხო და ამის კარგი მაგალითი არის ქართული ლიტერატურა. ხო ამ ქართული ლიტერატურის სადაც მოთავსებულია ძველი ფეოდალური შეხედულებები, ძველი ფეოდალური ყოფა ცხოვრება, დიდი ხნის მანძილზე და მერე საბჭოური ცხოვრების ყოფიერება მოთავსებულია საბჭოური ლიტერატურაში. ამის გაგა სწავლა იმიტომ გვინდა თუ გავიგოთ ვართ იმ ყოფაში თუ არა. და თუ ვერ გებულობთ მაგ ყველაფერს გამიგე, ესე იგი თქვენ აღარ ახართ მაგ ყოფაში გამიგე და აშენებთ ახალს, მაგრამ არ გაძლევენ საშუალებას ის ძველი ხალხი, ვისაც თავში ეს აქვს და გეჯივრება თქვენ თანამედროვე ცხოვრების რაღაც აშენებაში და რომელსაც ვერ აშენებენ. აი ახალგაზრდებს აი ამას ვიძახი გავი. აი ამ კუთხით დავაყენე ანი საკითხი და არა ის ახლა აიგითხე და ჩემი მე უბრალოდ მაინტერესებდა თქვენი ახალგაზრდა როგორ აღიქვამს ამას ყოველგვარი წინაპირობების გარეშე, თემის მომზადების გარეშე და გამოცდების ჩაბარების გარეშე. აი რას გაიგებ მათ ეს ხომ ყოფა არის? გასული საუკუნის ყოფა არის, ხო? დაახლოებით მე-19 საუკუნე, ხო? აი ესე თუ დროულ სივრცეში ჩავაგდებთ, რომელიც ეს საბჭოთა პერიოდი არ არის. ეს ნაწარმოები კლდიაშვილის ნაწარმოები, იგივე სამანიშვილის დედინაცვალი, იგივე ქამუშაძის, ეგ არ არის საბჭოური პერიოდი. ეგ არის საქართველოს მე-19 საუკუნის და აი ბოლო პერიოდები რო აღვნიშნოთ, ხო? ჯერ არ არის კომუნისტური წყობა არ მოსულა. დავით კლდიაშვილი ცხოვრობდა საბჭოურ სივრცეში, ხო? გარდაიცვალა 30-იანი წლების ბოლოს თუ არ ვცდები, ხო? და რუსულიც, ესა ქართულიც არ იცოდა, მაგრამ სალაპარაკო ცოტა უჭირდა, მაგრამ ნახეთ როგორი წერის, როგორი საქაი, ვინ იტყვის მაგაზე, რომ ეს კაცი ის იყო, თქვათ, აი რუსეთში, პეტერბურგში და რა ვიცი, გაზდილი. ხო, მას შვილი წავდა სერგო კლდიაშვილი, არანაკლებად მწერალი, მაგრამ ისეთი არის როგორც мама, ეგ საბჭოთა პერიოდში იყო სერგო კლდიაშვილი 34 ტომია ქართულად გამოცემული 70-იან წლებში, თუ არ ვცდები, შეიძლება ესეც არის თქვენ ახალგაზრდებმა, ხო? ამიტომ აი ეს კულტურა, რომელიც აი რა დღეს ჩავარდა ქართველები აზნაურების წოდება იყო, როგორც დღეს არის ოლიგარქები, მილიონერები, შეიცვალა ხო შინაარსები. მაშინ იყო სოციალური წოდებები, თავადი, აზნაური, გლეხი, სასულიერო პირი, გლეხზე წინ იყო სასულიერო პირი მოდელი, ესე იგი უფრო პატვიდებული. უფრო ზევით კიდე აზნაური შვილი, უფრო ზევით თავადი და იმის და მიხედვით რა წოდება გაქვს, ასე ინაწილდებოდა მატერიალური დოვლათი. ამიტომ აზნაურს და თავადს ფიზიკური შრომ არევალებოდა. მა იგი ფლობელი იყო მიწის ნაკვეთებსა და ამუშავებდა გლეხებს, ააჭმევდა, აცმევდა და მეტი არაფერი, წერა კითხვას არ ასწავლიდა. როდესაც ეს გაუქმდა მე-19 საუკუნის 60-იან წლებში რუსეთის იმპერიაში იყო საქართველო, რა დღეს ჩავარდა ქართველი აზნაური, აი ამას წარმოაჩენს კლდიაშვილი თავის ნაწარმოებში. ხდებით? და მიზეზი ის კი არ არის, რომ რუსული იმპერიის ქვეშ ქართველი გაუბედურდა. უბრალოდ გაუქმდა ის ძველი წოდებები და დაკარგეს შენ საკვებიც კი, რომელიც მოპოვებული იყო სხვისი ხელით, გლეხით, დაქირავებული, დაქირავებულიც არ ყავდა, მონასავით ყავდათ, ხო?
და თავად მოგიდეს თოხებს ხელი და თავის ნაკვეთებს და მიწებს თვითონ ამუშავებდნენ და გაუსადელს პირობებში იყვნენ. ხო და დაადგნენ დეკლასირებული ადამიანების გზას დაადგნენ. აი რასაც აკეთებს სოლომონ მორბელაძე, მაჭანკალი აზნაურ ახლა ამას იკადრებდა. ხო და ერთმანეთს როგორ ატყუებენ ცხოვრებამ ისე დღეში ჩააგდო ესენი. როგორ ერთმანეთს აღარინდომენ და ის აზნაურული პატიოსნებაც დაივიწყეს სიტყვის მიცემა და შესრულება. და უკვე გლეხები წინაპლანზე წამოვიდნენ სასულიერო პირები. აი გლეხის ალოს აზნაურიშვილი თოხნის. ხედავთ როგორ ის არის? ეს არის ძალიან ისეთი ტრაგული. ესე იგი, ამ ნაწარმოებში და არა მარტო ამ ნაწარმოებში, ნაწარმოებში საერთოდ რა არის ჩვენი ცი ყოფიერება, როცა ინგრევა ახალი ყოფიერების სასაშენებლად, რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ამ ახალს ვეღარ ეგუება და იმსხრევა მათი ყოფა და მეორე უკვე წამოიმართება, ვინც დაჩაგრულიყო, თქვათ ის გლეხი უკვე უმაღლესში სწავლობს. რომელღაცა გლეხიშვილი სასულიერო იმაში წავიდა. ხებით და აი ეს თავადები და ისინი აღმოჩნდნენ გაუბედურებულ მდგომარეობაში. და რამე შეცვლილი არის? და აი როგორ აღიქვამს ამას ქართველი თანამედროვე 21 საუკუნეში დაბადებული ახალგაზრდები ქართული ლიტერატურის ამ თქვათ აი ამ ნაწარმოებებს გამიგეთ? იმიტომ რომ მათ ქართველები თამაშობენ. ქართველებია დახატული თავისი ყოფი ცხოვრები და რა არის იქიდან გადმოსაღები? რა გადმოყვა? რა ვერ მოვიშორეთ? ხო, ანტურაჟი არ არის ეკონომიკური ანტურაჟი, ხო? აღარავინ არ წოდებები არ აზნაური არ ქვია ადამიანს, მაგრამ ახლა სხვა სახელდება აქ მაგას, არის რაღაცა დოქტორი, რაღაცა სხვა ტიტულები აქვს ახლა ადამიანებს, აი მე მილიონერია, ბიზნესმენია. და ესეც გამოარჩევს და გამოყოფს არა ბიზნესმენისაგან, როგორც ჩვეულებრივი ადამიანია, პარტიის რომელიღაცა ეს არის თავმჯდომარე, ან დეპუტატია. ხო, დეპუტატი ეს ნიშნავს გამოყოფილი ხარ სხვა საზოგადოებრივი და პრივილეგირებული ხარ ცხოვრებით, ყველაფრით, ხო? რამე არსით შეიცვალა? გადაადგილებები, ვინც მაღლა იყო დაბლა ჩამოვიდა, ვინც დაბლა მაღლა ავიდა და ასე და ცხოვრები შემდის და როცა ქართულ კულტურაზეა ლაპარაკი და ეხლაც როცა რომელიღაცა პარტიის ლიდერები აყენებენ საკითხს, ვიცი რა, კონსერვატული ძალა უპირისპირდება თქვათ ლიბერალურ ძალას. ან ლიბერალიზმი რა არის და ან კონსერვატორიზმი, ეს ხო არ არის სწორი ესე ცნებებით რაღაცა ვიჩხუბოთ. ყოფიერება საფუძვეში და ადამიანია. ადამიანი არ უნდა განეხილებოდეს როგორც ლიბერალი და როგორც კონსერვატორი. ჯერ ადამიანი უნდა გამეხილოთ რამდენად ადამიანის სწორად აღიქვამს მოცემულ სოციალურ გარემოს, აი ობიექტურ სამყაროს, როგორი ამის შემეცნებითი უნარები, ეს უნდა განვიხილოთ და არა ის შენ კონსერვატორი ხარ, შენ და აი მეორე ლიბერალია და გამოგეკიდოთ ნაჯახით ახლა. რა ლიბერალი ხარ? ან ლიბერალი ცხოვრება უნდა ხალხს, ცხოვრება. და აი ამ გაუგებრობაში არის ადამიანები და რა როგორ უნდა და ამის შენ ახლა რა ჩოხები თვიაროთ? აი როგორ ვიაროთ ახლა, არ ვიცი რა, რავი მიწები გვაქვს ხო, მაგრამ აღარ არის მომუშავედ ხალხია ხო? აი ვიყიდა ვიღაცა მიწა და უკვე აზნაურია ხო ესეთი ტიპი, რომელმაც მიწა იყიდა, მაგრამ ვინ უნდა დაამუშავოს? გლეხი აღარ აყავს, ის გაიქცა საზღვარგარეთ, თვითონ უნდა დაიქირაოს ვიღაცა და არა, არავინ არ მიდის, იმიტომ რომ ძალიან გადასახადი, ძალიან ცოტა 100 ლარი დღეში მაღაზიაში ნაკლებად, არავინ არ იმუშავებს, ძნელი სამუშაოა ვენახში ვაზების მოვლა, ხვდებით? მე აქედან ამოსავალი უნდა აიღო ხო? და ამოსავალით როგორ უნდა ირჩინო თავი? ამის ამოთხოვნილება უკვე აუცილებლობა აღარ არის, იმიტომ რომ დასავლეთის ახლო მეზობლებიდან ყინულობ ყველაფერს, შემოგავს პროდუქციას და ჩვენი მოსახლეობა იკვებება სხვისი მოწეული პროდუქტებით საქართველოში. ხო და ეგ რომ არ იყოს ასე, აი ამ ეკონომიკური ინტეგრაცია რო არ იყოს და ვაჭრობა არ იყოს ესეთი საერთაშორისო დონეზე, ხო? ჩვენი ქვეყანა გაძრებოდა შიმშილი ცული და დავიდოდით მაგდონეზე, რაც არის აღწერილი აი ამ კლდიაშვილის ნაწარმოებებში. მაგრამ ახლა ის მაინტერესებს, ის ამ ნაწარმოებში აღიქმებს თანამედროვე ქართველისთვის ახალგაზრდის ის კოლორიტი, რომელიც არის და რა დასკვნას გააკეთებს სამიდან? რა არის მათ ისეთი, რომელიც უკვე დავიწყებული ან აღარ არის ქართველში? აღარ არის ჩვენში ის, რაც მანდ არის. მაგალითად სიტყვის გატეხვა, მაგალითად რაღაცა რიტუალები, სოციალური რიტუალები, აი კუდამზიკობა, მაინც ვარ ჯიბე გაფხეკილი აზნაური და აი ესე ჩვენს თავში ვარ თუ არა ასეთები? მაგალითად არა ვარ კუდამზიკები, უნივერსიტეტი დაამთავრე
დიპლომი გააქვს და იცი რა თავში არაფერი არ გიყრია და იცი რა დიპლომით რო წარმოაჩენ შენ თავს მე ეს დავამთავრე. იგივე არ არის? ამ დროს ისევე გაღატაკებული ხარ, როგორც ის აზნაურია გაღატაკებული. ვერაფერს ვერ ქმნი ამ შენ დიპლომით. წოდება გაქვს აზნაურის, მაგრამ გლეხი აღარ აკავს. ხო, მიწა გაქვს და შენ ჩუჩქნი მაგ მიწას, ხო? აი ამით არის საინტერესო ესე იგი ნაწერმები, როგორი აღიქმება ნაწერმები? ახალგაზრდის დღევანდელი ახალგაზრდა, რომელიც უფრო ინტეგრირებული არის გლობალურ სივრცეში, დასავლეთში, ინტერნეტის მეშვეობით, ყველანაირი სოციალურ დეკორაციებით, ბრჭყალებში, ტანსაცმელი იგულს, ყველაფერი. არაფერი ჩვენ ქართული არ გვაცვია, ხო? ეს აქაც ჩანს გლობალური ინტეგრაცია. რაც არის დასავლეთში, შესაძლოა ისაცვია ქართულებს. წარწერებიანი მაიკები, კეპკები, ეს არ არის ქართული კულტურის შექმნელი, ხო? ამიტომ სად არის ქართული კულტურა, არავინ არ გვეუბნება. ხლა კახი კალაძეს რო შეხედა, მას რამე ქართული აცვია? აი საქართველოს აი ქართულ ცნობიერებას რო მოარგებ, აი აქედან რო ამოვა, რაღაცა შემოქმედებით, ხო? ყველა კულტურას ხო თავისი გარკვეული ის აქვს, ხომ? ყოფითი აქსესუარები ახლავს ყველა კულტურას. ჩაცმას სხვანაირ ყოველას თავის დროზე ესე იყო, ხო? შოტლანდელების სხვანაირად იცნობდნენ, ბრიტანელების სმოკინგი და ჩვენ კავკასიელებს ჩოხა და ქალებს კოჭებამდე ჩავალი იყო მთელი ფეოდალური პერიოდი. ხო ესე იყო. აი ახლა ქართულ კულტურაში ტანსაცმელი კი არა გვაქვს, ტანსაცმელიც არა გვაქვს ქართული. ჩვენი ყოფის შესატყვისი, ჩვენი ცნობიერებისა და ყოფის შესატყვისი ტანსაცმელი გვაქვს? არა. და სასაცილო ჯღერს ხო, როცა ვთქვათ, გამოწყობილი ხა რაღაცა დასავლური რაღაცა კოსტუმ შარვალი და იცი რა მე ქართველები აქა. სადა ჩანს ეს ქართველობა მე ვერ გავი, ან ვარცხნილობა? ადახედეთ ხო? აი ყველაფერი რა, აი აბსოლუტურად ლაპარაკის მანერები. აი ლაპარაკი ქართულად რო ლაპარაკობს, ქართულად კი ლაპარაკობს, ინგლისური ინტონაციებით ლაპარაკობენ. ინგლისური ინტონაციები აქვს ბევრს. სიმღერებითაც რაღაც, აი რა სიმღერები ესა ხო? დასავლურ სიმღერები ხართ, აი ჯერეთ რატომ ღერიან ინგლისურად ქართველები, ჩემამდე არ დადეს. ინგლისელი რატომ ღერებს ქართულად და ქართულსაც არ? აი რატო უნდა იმღერო ინგლისურად, რომ გამოდიხარ ვიღაცა ახალგაზრდა, ხო? აი ეს არის უცნაური და მაგიტომ ვიძახი, სად არის ეს ქართული კულტურა? დარჩა ისე ფანტაზიად? და რასატყუებენ ახ ხალხს, გამოდიან და ისი კონსერვატორებმა უნდა მოგცეთ ხმას. მე ვის მიცეთ ხმა? რა კონსერვ? რას გამიკეთე მე ჩოხა ჩამაც მე? ჩიხტიკოპებითია რო ხალებმა? თუ რა თოხებს დაგვაჭერინებ ხეში თუ რას გაგუკეთებინებ მე ვერ გავიგე. ხედავთ, ქართული ლიტერატურა არ არის შესწავლილი, რომ მანდ არის ქართული ყოფიერება და თუ მართლა არის ჩვენი კულტურა და ლიტერატურა ამას გადმოგცემს, ავაშენოთ ეს, დაბრუნდეთ თუ რატო არ ავაშენოთ? გადავყაროთ ეს მანქანები, ჯორები შემოვიყვანოთ და ვიაროთ ჯორებით, ვირებით, ცხენებით, ხო? სად არის ქართულ კულტურაში, ძველ ქართულ ლიტერატურაში სად არის ან მანქანები, ვიღაცა ეტყვის, მაშინ არის ყვაკაც, იცით რას გეტყვით? ხო და მაშინ რო არისო მაღაზია ლაპარაკი, მაშინ არისო მანქანები, ხო? მაგრამ ცხენები და ვირები იყო საზღვარგარეთაც, მაგრამ მათ მოიგონეს მანქანები, ყველაფერი შეცვლეს და ახალი კულტურა აშენეს და ამ ახალი მსოფლიო კულტურის ნაწილად შენ მოგაქვს თავი და ვეღარ გავიგე, ძველი კულტურა ხელს არ უშლის ამ ახალ კულტურას? ან ახალ კულტურაში უნდა დარჩე, ან დაბრუნდე ძველ კულტურაში რა. და ძველი კულტურა მარტო არის სუფრაზე? მარტო ვერბალურად არის ეს? აი ეს ვერ გავიგე რა, ჩემო კარგი რა. ხო, როცა დაგეკეთება ანი, მაინც ვაინტერესებს რომ თქვა ახალგაზრდული, რაღაც გარკვეული ინფორმაცია მქონდეს თანამედროვე ახალგაზრდებზე. არიან ისინი ახალი კულტურის თქვა ავანგარდში თუ ისევ მისტერიან არარსებულ ძველ კულტურას, რომლებიც მოხეულია ძველი წინაპრების მიერ? ხო, აი ვაინტერესებს, ისე ქვეყანა ხო არ შედგება? ახლა პარლამენტს რო გადავხედოთ ჩვენ, არაფერი მან ქართული არავის არ აქვს. აი და ტანსაცმელთან დაწყებული ტექნოლოგია, არაფერი ქართული არ არის. ენაც კი ახამუშებად და აღარ რაღაც კომპლექსიანად ლაპარაკობს ქართველი ქართულად. რატო მე ვერ გავიგე, რატო რატო არის უპირატესი მაგალითად უცხო ენა საქართველოში, მე ვერ გავიგე. ამა რაღაც ტრაბახობთ ამ თქვენ ყოფაზე, თქვენ კულტურაზე. ცარელი სიტყვები ეს, არავი კი არასრულებს და განსხვავება ის არის, რომ ანალიზ შედეგად მივდივართ, რომ ეს კულტურა უკვე გამოვემშვიდობო და ავაშენოთ ახალი კულტურა. ქართველმა ძველი კულტურას ვარ უნდა უთხრას. ძველ რწმენას, სამეფო რწმენას, კომუნისტურ რწმენას, კომუნისტებს რო ეხმარებოდა და ფეოდალი, ამას უნდა გამოვემშვიდობო და
თანამედროვე ცხოვრების ერწმენა უგინა დავიტოთ, მაგრამ წმენა უნდა გავარკვიოთ ეს ერწმენა. ნამდვილად არის ღმერთთან დაკავშირებული თუ ჩვენი წარმოდგენები არის ფილოსოფიური წმენა იქნება თუ რელიგიური. აი ამას 30 წელიწადზე არავინ არ აკეთებს. ამიტომ ჩვენთან საქართველოში ინტელიგენტები, თანამედროვე ახალი კულტურის ინტელიგენტები არ აკვყავს. და დაპირისპირება ასულა, აი გავყვეთ მდგომარეობა. ყველა ერთშია შეთანხმებული. რაც შეიძლება ფული მალე ვიშოვოთ და გამდიდეთ. რო გამდიდები და ფულს ვიშოვოთ, ვიცხოვროთ დასავლურად. ამიტომ გადახედეთ სახლებს რა არქიტექტურული შენობია ქართული კულტურით. ქართული ცნობიერებით რომელი სახლია შენებული. არა, ესენი უნდა მოგზაუროთ იმერეთის თუ არის კიდე და სვანეთში კოშკებით. აი ეს იყო, აი ჩვენი კულტურა ძველი მამაპა. ხო და აშენეთ მე რეგა. მარტო ახლა არჩევნებში მატყუებ აქა მოდიხარ ეროვნულობა და გამოათაყვანე ეს ხალხი და მაგინებინეფი დასავლეთს და ლიბერალებს სისულელი ეგ ყველაფერი ხო? გავარკვიოთ ჯერ ერთ ეს ლიბერალობა რა არის. ლიბერალობა რაზე დავიყვანეთ იმაზე? საყურების ჩამოკიდებაზე და ტრანსგენდერებზე ეს არის ლიბერალობა? ამას მორალში ქვია გათავისუფლება იმ ნორმებისგან რომელიც დაწესებულია ან რელიგიური რომელიც დოქტრინისაგან ან სოციალური რაღაცა კონსტიტუციიდან. იმაზე ვარისხმა გაქვს უფლება ჯოქს. მაგრამ ასეთი პიროვნება სათავეში არ უნდა მოვიდეს, იმიტომ რომ დაგვანხობს ყველაფერს თავზე. ხო, ამორალისტები სათავეში არ უნდა მოვიდნენ. ამორალური პიროვნება იყოს თავისთვის და რაც უნდა ის გააკეთოს. ხო? სათავეში უნდა მოვიდეს ტრანსგენდერები, ჰომოსექსუალისტები პარლამენტში წარმოგიდგენიათ? მაგრამ იყოს ქვეყანაში, კაცო, ხო არ დავხოცავთ. მაგას ღმერთი მოულის მაგ ხალხს. ისე მე თუ მკითხავ ქვეყანიდან მე გამდევნიდი ჰომოსექსუალისტებს, ტრანსგენდერებს, აი გამდე მეტყვი დატოვეთ რა ქვეყანა. არ ჯერი და რომელიღაც კონსულზე თუ გვაქვს დიდი ნაკვეთი ან სოფლიო იმას ვთხოვთ რომ რაღაცა ნაკვეთი გამოიყოს, ეს სოფლიოს ყველა ჰომოსექსუალები შევყაროთ, მივცეთ ერთი დიდი ტერიტორია, თქვათ, აი თქვათ 100,000 კვადრატული კილომეტრი. ხო. და იცხოვრონ იქათ, ერთი რას გააკეთებენ, გვაინტერესებს. რო სარგობლობენ ამ ნორმალური ადამიანებით, ხო? ეს ჰომოსექსუალისტებმა კი არა აშენა ქვეყნები. ესენი უკვე ამაშენებულ ქვეყნებში თავისუფლება მოითხოვეს, თან სექსის თავისუფლება. კი ბატონო, გათავისუფლდი, კიდე რიგი ტეხია. რაც გინდა ხენი. ამიტომ რა კარგი ის იქნება, აი ფანტაზიის სფეროდან ლაპარაკობ ხოლმე. სოფლიო საზოგადოებამ რაც გარკვეული ადგილი გამოუყოს და შეიქმნას სოდომ გომორული სახელმწიფო. და რას გააკეთებენ მაინტერესებს, იცი? რა როგორ იმუშავებენ რა? იმიტომ რომ ძირითადად ჰომოსექსუალისტები დაკავებული არიან შემოქმედებით თემაში ან პოლიტიკაში, ესენი არაფერს არ ქმნიან. რა კარგია რა? და ჭყვას გვასწავლიან. ხო. ამიტომ პირადად ჩემი აზრით რომ იყოს ქვეყნიდან მასეთ ხალხს მე გამდევ. ადი რა აქ რო არ შეგაწუხებ, ადი არ გვინდა რა ჰომოსექსუალისტები აქ არ მინდა. ადი და სადაც ქვეყანა მიიღებენ, რა პრობლემაა, ხო არა კლავკაც. ძალიან წესიერად გაგაცილებ და ბილეთსაც აგიღებ წათი. აქ რა გინდა ჩვენ ქვეყანაში მე ვერ გავი. ყველა ქვეყნიდან ჰომოსექსუალისტები შევკრიბოთ და ერთ დიდ ნაკვეთი მიწის მე რაღაცა ვიყიდოთ ან რაღაცა ვქნათ. ხო არის უამრავი დაუსახლებელი ადგილები ძალიან დიდი. შევყაროთ იქა და რას გააკეთებენ? ფათაშურის ავსტრალია ასათვისებლად, როცა იყო ასათვისებლად. იცით ვინ აითვის ავსტრალია? ბრიტანელებმა ავაზაკები იქნებოდა თუ კრიმინალები კატორღაში გადაუშვეს მაგ კონტინენტზე ავსტრალიაში. აი მათ ეშენებულია ეგა. იმიტომ რომ ეგ ასათვისებელი ხო არის ისა? ამიტომ რატო მოკლათ ხალხი? მოდი გადავასახლოთ თან კონტინენტ, გადაირჩინენ თავის თავს. მართლაც გადაირჩინეს იმუშავის გაადამიანდნენ იქა და დაჭერით უნდა შენ უნდა აჭამოასვა და რატო? იგივეს გავაკეთებდი ჰომოსექსუალისტების მიმართ, ყველანაირი გადახრილი ვინც არის. ერთი მაინტერესებს რას გააკეთებენ, რას აღმოაჩენენ, რას და დაგვიმტკიცონ რომ ჰომოსექსუალისტები არიან კარგები. ჩვენ არ მოვკლათ არაფერი, გამოუყოთ რა ადგილი, არ შეიძლება და ახლა ახლა შენ რო გვახვევ თავზე ჩვენ წესებს, შენ წესებს, ჩვენ იმას შემოდიხარ, კონფლიქტი მიდის, მოდის. მოდი არც აგეჩხუბები არაფერი და დაგვიმტკიცე რომ შენ უკეთესი ადამიანი ხარ, გამიგე? დაგვიმტკიცე რომ ჰომოსექსუალისტური ღმერთი უკეთესია. თუ ყავთ ასეთ განსაცდელია ისე და მანდ ზიან და პირველ აი იცი რა უფლებების დაცვა და რა უფლებების დაცვა კლავს ვინმე? აა ჩამოგახ ჩვენ ისე კი ხარ საცემი, იმიტომ რომ
გადააგვარი ყველაფერი ხო? ყველაფერის გადაგვარება როგორ შეიძლება? რა არის ხა ქალი კაცად კაცი ქალად გადააკეთეთ, ეს არის სწორე? ეს აბრამიძე რო დადის ეს გამოთაყვანებული და მაგის დედმამას რა შევარცხვენე და საქართველოს ასეთი ბიჭი რო გააუბედურებ თქვენ და ქალების კონკურენტია ეს დებილი ესა რა. ამას ყველაზე მახინჯი ქალი მირჩევნია. იმიტომ რომ ნატურალური ქალი მაინც არის რა. ვიდრე მაგის იგი რაღაცა შეთითხნილი სილამაზე ვითომ რა ბიჭი გადააკეთეს ქალად და გააუბედურეს რა და რა ამდენ ხანს იქნება გადაცდება 40 წელს და ამის ტრაგედიები დაიწყება თავს მოიკლავს. აი ნახავთ თუ არა. ამასაც შემოგვემონდა ხალხი ხო მოგესალმებით. ბატონო როზე შეიძლება ერთი კითხვა დაგისვათ? კი, როგორ არა კაც. დღეს დამაინტერესდა ჩემი კუთხით, ახლა რასაც ვსწავლობ, იმ კუთხით მაგალითად ბიბლიაში რა ინფორმაციები იქნებოდა ფსიქოსომატიკაზე დაკავშირებით. და ну, რაც მოვიძიე ხა Google-დან, არ ვიცი რამდენად სარწმუნოა თქვენ გამჭირდება ამის დადასტურება. ჩვენთვის აღმოჩენა იყო, მაგალითად, მე არ ვიცოდი, რომ ფსიქოსომატური დაავადება იყო განგრენა. მე მეგონა ეს მწვავე ინფექციური დაავადება, ან თუნდაც არაჰიგიენურობით, მაგრამ ბიბლიაში იონეს სახარების მიხედვით 4:18 ესე იყო მოცემული, მაგრამ ანუ არ წამიკითხავს ეს აქ საუბარია მასაჩალაგარის სომატურ განგრენაზე. ეს არ გადამიმოწმებია, იმიტომ გეუბნებით და ეგ იყო ჩემთვის ნუ აღმოჩენა, იმიტომ რომ არც ერთი ფსიქოსომატური წიგნი ამაზე არანაირ ინფორმაციას არ გვაძლევს, რომ განგრენა ითვლება ზუსტად ესეთ ფსიქოსომატურ დაავადებად და შემდეგ უკვე დავიწყე სხვა ინფორმაციის მოძიება თუ სხვა დაავადებებზე რა სახელები იქნებოდა, იმიტომ რომ როგორც უკვე ვიცით, მარტო ეცხლებათ სახელები დაავადებებს, მენტალურ აშლილობებს, მაგრამ დიაგნოზი ისევ დიაგნოზად რჩება. და შემდეგ უკვე იყო მაგალითად მეფე საულის სიგიჟე და ნაბუქოდონოსორის სიგიჟე. და აქ გამიჩნდა კითხვა, რომ აღიარებული იყო ეს, ასე ვთქვათ, როგორც ღმერთის რისხვა, ხო, ფსიქიკური დარღვევის სახით, რომელიც გამოვლინდა სამუელის წიგნ პირველ წიგნში. თუ სწორად მოვიძიე ინფორმაციას, ამოწერილი მაქვს და აქედან გეუბნებით. და დანიელის წიგნში 4:33 ნაბუქოდონოსორის სამეფოს მეფე ასევე მას ასე ეგონა, რომ ის გადაიქცეოდა ველურ ცხოველად და ეს აღწერილია მდგომარეობა, შეიძლება იყოს ფსიქოლოგიური აშლილობა. ასე არის მოძებული ჩემი ცნობებიდან. და ძალიან ბევრი ადგილას აღმოჩნდა ამ განგრენაზე საუბარი, რომელიც კონკრეტულ ფსიქიკურ პრობლემებს იწვევს. შემდეგ უკვე განგრენაზე ცალკე მოვიძიე ინფორმაცია და აქ იყო საუბარი, როდესაც შენ რაღაცას კატეგორიულად უარყოფ, ამ დროს შენი სომატიკა ამ კუთხით გიტევს და შენ ლპები. აი ძალიან უცნაურად ეს ინგლისურიდან რო გადმოვთარგმნოთ რა. და მე მაინტერესებს, თუმდაც ამ მეფე საულის სიგიჟესთან დაკავშირებით, როდესაც ის ღმერთმა მაგალითად ესეთი რისხვით დასაჯა, მას ღმერთმა წაართვემის შანსი რომ მოინანიოს, იმიტომ რომ სიგიჟე ეს არის ცნობიერების, როგორც მე ვიცი, ცნობიერების სრული წაშლა. და ამ კუთხით როგორ იქნებოდა მაგალითად დაავადებები, რომელიც იყო ბიბლიაში, ბიბლიურ პერსონაჟები ამით სამუდამოდ იქნებოდნენ დასნეულებულები, თუ ამის საშუალებას ისევ ღმერთი მიცემდათ, რომ ისევ მოქცეულიყვნენ მაგალითად ქრისტიანობაში. მადლობა. ეცეთ საინტერესო კითხვა არის და ძალიან ტევადი ასოხი შეიძლება გაიცეს ამას. საფთო წელს იყენებს ძალიან ბევრი სამედიცინო არის ესეთი წიგნები, რომლებიც ბიბლიაში ეძებენ ადგილებს დაავადების გამოწვევ მიზეზებს. როგორც ლაპარაკი არის ფსიქიკაზე და სომაზე, გასაგებია სომა სხეული არის და ფსიქე დუშა სული არის, ან ის არამატერიალურად ადამიანში არის. ბიბლიაში არის ძალიან კონკრეტულად მინიშნება ის, რა იწვევს ნებისმიერ დაავადებას. ხო, გამოვლინდება სომაში, სხეულში. სხეულში გამოვლინდება ის. სულს კი არ ეხება. სული დაშორებული არის სამშვინველის ესეთი ფსიქე, ფსიქო. ეს ღმერთს დაშორებულია. აქედან უკვე რა თქმა უნდა, იგი სხვა მდგომარეობაში იმყოფება. ღმერთს დაშორებული სამშვინველი ან თვითონ აშენებს რაღაცას თავისი ძალებით. ან კიდე ეძებს რაღაც ღვთაებას და იგივე თავისი ძალებით შეიძლება
დაამტკიცოს, რომ აი ღმერთი იპოვა. ახლა ყველა დაავადება ცოდვის შედეგი არის. ცოდვა არ განიმარტება სამედიცინო ლექსიკონში. ეს არ განიმარტება, არც მიიღება. ხო, იმიტომ რომ მედიცინის საფუძველში მაინც არის მატერიალიზმი. ხო, არ არის ასეთი რამე მედიცინის იდეალიზმი, ესეთი რამე არ არსებობს. მედიცინა ყოველთვის მატერიაზეა დაფუძნებული, რომ მედიცინას ლაპარაკი აქვს სხეულთან. აი რა გაკვეთავენ ანატომია, ყველაფერი, საით ტკივილების, არავინ არ იცის გამოწვევი მიზეზები. ესე იგი, ვებრძვით ჩვენ გამოვლენებას, ერთ გამოვლენებას ჩავაქრობთ, ახლა მეორე იფეთქებს. ესე იგი, გამოვლენება, ესე იგი ფენომენს. ლათინურად აი ფენომენი გამოვლენა, მაგრამ ჩვენ არ ვიცით მიზეზი რა არის ამისი სამედიცინო გაგებით. პირობითად კი რაღაცას ვითომ ლოკალიზაცია გაუკეთეთ. ახლა სხვა დაავადებას ეძებს მედიცინა. მედიცინა გავს მედიცინის მუშაკები სიზიფეს შრომას. ერთს დაამარცხებ, მეორე გაჩდება. მეორეს დაამარცხებ, მესამე გაჩდება. მესამეს და მე. სულ ესეა. ყველა ეპოქაში ეს დაავადებები მუდამ იქნება, სანამ ადამიანის მდგომარეობა რაღაც აი გარკვეულ იმამდე არ მივა. ნუ ბიბლია კონკრეტულად გვაძლევს ამაზე პასუხს. დაავადების და ხრწნის მიზეზი არის ღმერთს დაშორებული კაცობრიობა ადამიანი, ადამი ამ კაცობრიობის სახით უკვე ამაში რომ გამრავლებულია და ამის შეჩერება არ შეუძლია ადამიანს. ისე თუ გინდა იცოდეთ, ყველა დაავადების მიზეზი ის ფსიქიკური სული, შენ მდგომარეობას დიდი მნიშვნელობა როგორ უყურებ. ესე ავადდება ყველა. აბსოლუტურად ჯანმრთელიც ადამიანიც, ფსიქიკურად ჯანმრთელიც ავადდება. ხო, მე უზლურდება გარკვეული ასაკის გავლის მერე მთლიანად შენი სხეული უძლურია. ხო, ორგანოები ფუნქციას წვეტენ. აღარ ასრულებენ იმ სამუშაოებს, რომელსაც მანამდე ასრულებდა. შესაბამისად, დაისმება კითხვა, აი ესეთი ადამიანი, აი როგორ უკურნალოთ ადამიანს? დაავადება ერთი განკურნეთ. მაგრამ როგორ შემაჩეროთ დაავადების მიზეზი ეს ხრწნადობა? აი იხრწნება ადამიანი, ხო, სხეული. ხოლო დროის ამბავია, განახლებებია უჯრედებს აქვს გარკვეული დროით, კვდება უჯრედები და განახლდება. გარკვეულ პერიოდის მერე კვდება და აღარ ახლდება. ამის შედეგად ადამიანი, როგორც თუ განიხილება ესე ფსიქოსომატური, ნახეთ, ფსიქე კაც არის და სომატიც. თუ ამის იდენტიფიკაციას მოახდენ, თუ ფსიქიკა და სომა ერთი და იგივე მატერიას ვიღებთ. ან მატერიის უპირატესობას ვაღიარებთ, ან იდეისა. იდეალიზმისა, ან ყოფიერებისა, ან ცნობიერებისა. ხო, სახეზე არის ახლა თითქოს ადამიანი არის დიხოტომიური არსება. ცალკე სხეულია, ცალკე სამშვინველია, ესე იგი ფსიქიკა არის და წარმოიშვა მედიცინა, რომელიც მკურნალობს, ესე იგი სომატურ დაავადებს, სხეულს და ცალკე ფსიქიკური. ამ დროს რატო უნდა გაიყო ადამიანი ხო ერთია. ღმერთს არ შეუქმნია ცალკე ფსიქიკა და ცალკე სხეული. ერთიანი მოცემულობა არის ადამი და ევა. მაგრამ ყველა დაცემის შემდეგ დაიწყო ადამიანის დეგრადირება. და იქიდან რომ დაავადებები რამდენი წინა იმდენია. ყველა ეპოქას თავის დაავადებებია. კეთრი ხლა ისეთი მასშტაბური ხასიათის არ არის, როგორც ადრე ისტორიაში იყო, მაგრამ მაინც არის კეთრის ნიშნები არის მთელ რიგ ქვეყნებში, აფრიკის ქვეყნებში არის კეთრი დაავადება. საშნელი დაავადება არის. და აკვირდეთ იობის მდგომარეობა. იობი, რომელიც ჯანმრთელია, ყველაფერია და ასე ამ შემდეგ, რატო ხდება მისი ჯერ სომატური დაავადება? ფსიქიკას არ შეეხებია, იმიტომ რომ უთხრა, სულს ვერ შეეხებიო. ხო, არ შეეხო, მაგრამ სამაგეროდ სულ ნისი შეეული არის საშნელ დღეში. აი ძალიან საშნელ დღეში არის რა. ჯერ სოციალური მდგომარეობა, დაემხო თავზე ბიზნესი, მერე შვილები დაეხოცა. რატო ხდებოდა ეს? გარკვევით არის პასუხი იქ, რომ არ წმენა როგორი იქნება და ერთგულება ღმერთის მიმართ. იობისა აი ეს არის ამ წიგში ჩაწერილი. ღმერთი კი არ აგზავნის დაავადებებს. ღმერთი თუ დაავადებებს გვიზავნის, თავად არის ჩვენი საქმე. უბრალოდ ანთროპო იმით მორფიზმით რო არის დაწერილი, ეს ჩვენ გადავგვაქვს ჩვენთვისებები. თუ ღმერთი დაავადებებს გვიგზავნის ჩვენ, ეს ვერ ყოფილა კარგი კარგი მამაც, რომელი მამა დაავადებს თავისშვილს. არა, სატანას აქვს მიცემული ეს და არის სატანამ ნებართვა აიღო. ღმერთიდან ნებართვა აიღო. მოდი რა, მოხსენი შენი ზღუდე იობს და გაჩვენებ აბა შენი ერთგული დარჩება თუ არა. კარგი უთხრა.
დაიწყო უკვე შეტევა შეტევაზე ახორციელებს ხო? ხო, უძლებს იობი ვიდრე სხეულს არ შეეხო. თუმცა ხა სხეული ძეზეულად ულპება, იგი მაინც დისკუსიაში ებმევა და თვით ცოლიც კი გაჯავრებული ეუნება და ღმერთი და დაისვენეო რა. ხო. ასე რომ იობი არ გატეხა ამ მდგომარეობამ. ხედავ, მისი სული შენარჩუნებული იქნა, მისი სული ღმერთთან დაკავშირებული იყო ძალიან ჯანმრთელი და ძალიან წმენის გამხრე. სხეული კი რა თქმა უნდა ზეზეულად ულიპებოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ხომ იგი აღდგა, აბლომას დაექვემდებარა და დაუბრუნდა ყველაფერი. აი ეს ხო არის ბიბლიაში ჩაწერილი. ახლა აი დანიელის წიგნიდან თქვენ რომ მოიყვანეთ მაგალითები და უამრავი ასეთი კეთროვანი დაავადები, ჭკუაშეშლილი ადამიანები, ცნობიერება მიხდილი. მეფე ნაბუქოდონოსორი დანიელისთან მიმართებაში იგი ყველანაირად ტყუოდა, იმიტომ რომ ხო დაინახე რომ ამასთან ღმერთი არის და რას ასწავლები გამოავლენა, ხო? ჯერ მარტო სიზმრის ახსნა დაწყებული ყველაფერი, ხო? ეს მაინც იცი იმის მაგვირად, რომ ღმერთი ეწამა. კიდე მაინც ისეთი რაღაც ჯის ამ ხალხს. ამიტომ იგი ჭკუა არეული გარკვეული დროით უკვე ჭკუიდან გადავიდა და აი როგორც საქონელი ბალახით იყვევრა, რამოდენიმე წელი, ხო, რამოდენიმე წელი. ხო. როგორც კი გამოვიდა მაგ მდგომარეობიდან, ღმერთი განადიდა მან. ზებით. ასე რომ სომატიკა როგორც სხეული, როგორც ასეთი სულიერი ადამიანის გამოვლენების საშუალება არის. ჩვენ სულს ვერ ხედავთ, გამოვლენება სხეულში. სხეული რომელიც იცით რა არის უცნაურია, სხეული რომელიც უკვე ხრწნადობას დაექვემდებარა და ამ ხრწნადობაში ინფორმაცია რო შემოვიდა, ჯერ პირველად ადამიანს შეუვიდა იმისი რომ რწმენაში დარჩი. გაწყვეტილი ხო არის კავშირი? ხოლოს რწმენაში დარჩი. რომ ხსნელი მოვა და გადაგვარჩენს ჩვენ გამოგვიყვანს მათ მდგომარეობიდან. ესე იგი დაგაბრუნებს ჩემთან. ქრისტემდე ყველა ამ რწმენაში დარჩენილი ადამიანები რა თქმა უნდა აღდგებიან. ქრისტეს მერე აღარ გჭირდებათ, შესრულებულია რა? ჩვენი სული ღმერთთან აქვს ჩაბარებული. ამ რწმენის საფუძველი სწორედ ეს არის, აღდგენილი არის თუ არა ჩემი კავშირი ღმერთთან. და ვინ აღადგინა ესა, ხო? აი იესოს დამსახურებელი ეს არის მხსნელის. შესაბამისად, მე ხალხ მაქვს სხეული, რომელიც ექვემდებარება დაავადებას, პოპას, ეს მე მაწუხებს. ყველა თქვენთაგანს გაწუხებს, რატომ მაწუხებს? ჩემი სული აღდგენილია რწმენით, ფაქტებით. ყველანაირად ამასაც ვნობ ჩამოყალიბებულია, მაგრამ უხერხულად თავს მე ამ სხეულში. დისკომფორტი მაქვს. ამიტომ ნახეთ, ქრისტიანი ელოდება ახალ სხეულს. და ფაქტიურად მკურნალობას დიდ მნიშვნელობას აღარ ანიშნებს გარდა იმისა, რომ ძალიან ისეთი მნიშვნელობა ენიჭება, იცი? სუფთა როგორი იცი, რომ სხვა არ შეაწუხო. თორე იგი არ მკურნალობს, იმიტომ რომ არ მოკვდება. რომ სხვა ტკივილებით არ შეაწუხოს, არ იყიროს, არ იჭრილოს, აი ექიმთან მიდის მხოლოდ მაგიტომ. აი ამ რწმენით მიდის ეს. და ეს აუცილებელი არის სამედიცინო დახმარება, მოიშველიოთ. მაგრამ არა ის რომ ჩვენი სული გაგვაქვს, ჩვენი სული უკვე დისკომფორტულად გრძნობს თავ ჩემს ხეულში. პავლე ამას კარგად გრძნობდა. და შესაბამისად ამ სულს გამოსყიდულ სულს ელოდება ახალი სხეული, რომელიც არასოდეს არ გაიხსნება. წინააღმდეგ შემთხვევაში აი ასე თუ იქნება ადამიანი, ვერასოდეს ვერ გადაჭრის პრობლემას, დაავადების პრობლემა არ გადაიჭრება. და მოარჩენერც დაიწყება მეორე. თო თვითონ არსია, ბუნება, ენტროპია, როქვია ამას და უნივერსალური კანონია, ცოდვის შედეგი არის დაშლა, გახრწნა. ქართულად სინონიმი სიკვდილი. და ამის ინტერპრეტაცია ღმერთს დაშორება. აი რა გააკეთა იესომ? პირველი რიგში სხეული ისე კი არ ფიქრობდა. სხეულზე რა უნდა იყო რა გადაგტობა ხო ჯერჯერობით. მაგრამ თვითონ ხო აღდგა. იქ აღდგა მთლიანად განდებული სხეულით, ხო? აბა ახლა ის ფიზიკური სხეულით ის ვერ ამაღლდებოდა. მოხდა მისი ტრანსფორმირება, ამის გარკვეული წინა სახე პირობები იყო სადა ფერიცვალება. ხო დაინახეს სამმა მოწაფემ როგორი ცვალა ფელი იესო ქრისტემ. შემდეგ ტრანსფორმირება განიცადა ისე რომ დაშლა არ გაუვლია ორ პატრიარქს, ერთი პატრიარქი და მეორე წინასწარმეტყველი, ენოქი და ილია, ძველი აღთქმის თანახმად. ერთი მოწოდებულია დაბადების პროცესში, მეორე არის ილია, ილიას ისტორია მეფეთა წიგში, მესამე. მესამე მეფეთა წიგში. როდესაც ლაპარაკი არის მკურნალობაზე, სულის მკურნალობა არ არსებობს. ჩვენ სულს კი არ მკურნალობთ, სულის შეწუხება, რომელიც გამოდის სხეულში, სომატში, ამას ვაძლევთ ჩვენ ტრანკვილიზატორის მეშვეობით და
ვიტყუებთ თავს, რომ ვითომ ეს მორჩა. მარჩენალი არის იესო ქრისტე, იმან მოგვარჩინა. უბრალოდ ჩვენ შეწუხებული ვართ. მიზეზი ამისი, ჩემი ამ მდგომარეობისა არის არასწორი ხედვა სამყაროსი ღმერთთან მიმართებაში და უდიდეს მკურნალს ვარსვეუნებით ჩვენ. და მკურნალის ადგილზე ჩვენ ახეთ ფსიქოლოგები დავაყენეთ. და ფსიქოლოგია არ არის ეს ისეთი მეცნიერება, ისე შეიძლება გაგიკვირდეთ, ფსიქოლოგიური მეცნიერება სატანური მეცნიერება არის. იყავ წარმოდგენებს იძლევა. კი არის მეცნიერება, მაგრამ ყალბი მეცნიერებაა, რა უნდა დაამტკიცო, როგორ უნდა გაიგოს სული რა არის. როგორ უნდა მკურნალოს სულს? არა, კი არ მკურნალობ ჩვენ სულს. საზოგადოებისთვის აგრესიული გამოხატულება რო არ ქონდეს ადამიანს, ჩვენ მას ვაძლევთ სამედიცინო მედიკამენტებს. და დაწყნარებულ მდგომარეობაში ვამყოფებთ გამეგებს, რაც ჭუაზე თუ არ არის გადასული. თუ ის გადავიდა ჭუაზე, უფრო მეტად ვაძლევთ ამ დამაწყნარებელ საშუალებებს, რომ სხვისთვის ზიანის მიმყენებელი არ იყოს ეს პიროვნება. მაგრამ იგი განუკურნებელია. არავინ არ იკურნება მაგ მდგომარეობაში ადამიანი. როგორ განიკურნოს ესეთი ადამიანი? წამლებს შეიძლება განიკურნო? ვიცით რა არის სული, სულის დაავადება ვიცით. ეს მეტაფორასავით ვიტყვით, აი სული მტკივა, რაღაცა ცუდად გრძნობ თავს. არა, საბოლოო ჯამში ჩვენი სული ღმერთს დაშორებული, ცუდად ყოფილ მდგომარეობაში რო არის, გამოვლინდება აი მსხეულში, სომაროქვია. სხვადასხვანაირი დაავადებებით. ყველა დაავადება წინ უსწრებს სულის გარკვეული მდგომარეობაში ყოფნა, ღმერთს დაშორება. ეს არის სულპირობითი. სამედიცინო დაწესებულება, სპირობითი დაწესებულება, ეს ჰიგიენური უფრო დაწესებულება არის, ვიდრე განკურნების. თან კიდე გადავადება ხდება, შეჩერება ხდება, სიჩქარის შენელება ხდება. ჩვენ ამას ვარქმევთ, ცირა, უი, უკვე აღარ მტკივა. მაგრამ მიზეზი ტკივილის რა იყო? ვინ ახსენის ამას? აი ვინ, მატერიალიზმი? თუ მატერიალური ადამიანი, გასაგებია, სულთან მატერია ადამიანი, მაშინ რატო არის ლექსიკონში სული, სამშვინველი, თვით ჩემეცნება, რა აზროვნებს? კუჭი? თირკმელია ლაპარაკობს? ახლა ჩემში რა ლაპარაკობს? სხეული კი არ ლაპარაკობს. გამოვლინდება ჩემში, ჩემ სხეულში, ჩემი პიროვნება, რომელიც მიუწვდომელია სხვისთვის და ვერ დაიჭერ თან სულს. სული თავისუფლდება, როდესაც სხეული შორდება მას. იმის გამო რომ სხეულ შეეხო დაშლა, მატერიას ეხება ეს. თავდაპირველად ესია შექმნილი ადამიანი, რომ ეს არ მოხდებოდა. ვინაიდან დაშორდა ღმერთს, გაწყდა კავშირი. და დატენვა საჭირო, როგორც ტელეფონს გარკვეული პერიოდის მერე რა დაჭიდეს ვტენით. აი ადამიანის გამოერთო ღმერთს და წავიდა და დასატენად იგი იყენებს ყველა საშუალებას, მაგრამ ვერ ტენის. იტყვიებს თავს. ერთ-ერთი საშუალება დატვინისა სამედიცინოც არის, მაგრამ მედიცინას რა შეუძლია? ვინმე გააცოცხლა? ვინმე სიცოცხლე გაუხანგრძლივა ისე რომ ნორმალური? ახლა შიოლაშვილის ასაკი, ეს არანორმალურია მისი მეტყველება, ყველაფერი ამერში არ არის. მისი შემოქმედება მკვდარია, სიტყვიერის ყველაფერი. არა და დევს. და ასეთი სიცოცხლე უკვე სიკვდილის ტოლფასი არის. უბრალოდ ორგანოები მუშაობს ჯერ, გულიცემს. მეტი არაფერი. შეჩერდება ეგ და დამთავრდება. ესე იგი მედიცინას არ შეუძლია რა, რომ ადამიანის გაუკვდავება, მაგრამ დააკვირდეთ როგორ ის არის უკვე რა. აი თითქოს ისაც მივახცევთ ჩვენ, რომ ადამიანი უკვე იქნება უკვდავი, მაგრამ ვინ გააკეთა ეს ვინ? აი 1000 სისულელეები გვესმის ჩვენ და რა თქმა უნდა ბიბლიაში ეძებენ ახლა ისეთ ადგილებს თქვენ რომ მოიძიეთ და ინტერპრეტირება ხდება სამედიცინო თვალსაზრისით ადგილებს, რომელიც ყალბია. უფრო მეტი, ჰომოსექსუალისტებიც ეძებენ ბიბლიაში ადგილს, რომ გაამართლონ თავიანთი მდგომარეობა და სოლომონზედაც კი იძახიან, რომ ჰომოსექსუალისტი იყო. ეს ხო სწორი არ არის? ხო, ეს არ არის სწორი, კაცო. ასევე იცი რა არის, ადამიანი იბადება ასეთად, ღმერთმა დაბადა და შეიძლება ღმერთმა რო დაბადა ასეთი გამართლებაა ჩემი სექსუალური თქვათ ორიენტაციის შეცვლა და ისველიებენ რომელთა წერილს პავლეს გზავნი რომელთა მიმართ. ხო, აი შესაძლებელი მუხლი არის მეორე თავის, მაგრამ წაიკითხეთ ეგა პირველი ორი სამი თავი და ერთ-ერთი მუხლი ამოიღეს და მართლაც თუ კარგად კონტექსტს არ გაეცნობი, შეიძლება დაიჯერო, რომ აი ესეთი დაბადა ღმერთმა ადამიანი. და რა სერჩი? ღმერთმა გააჩინა ესეთი. არ გაუჩენია ღმერთს ჰომოსექსუალისტი არავინ.
შენ თვითონ ეჯიბრები ღმერთზე, გადაიკეთე ეს ყველაფერი. ასევე უნდა გავარკვიოთ ეგ საკითხები: ადამიანი მატერია, სულია, აი სად არის სული? აი სად იმის არ იყოს ღმერთს რო ეძებდნენ და პირველად რო გაფრინდა გაგარინი კოსმოსში, ჩამოვიდა და თქვა რომ მე ნახე, ოი ღმერთი არ არის არსად. ხო აი ხო სასაცილო არის ისე რა. ღმერთი რა სად იყავი რო? ხილულ სამყაროში იყავი, შენ კოსმოსში. შემოვარე დედამიწას. ღმერთი რა იქ დაგხვდებოდა? ხო. ასევე არის ადამიანში ანატომიურად გაკვეთეს ადამიანი და სული ვერ იპოვეს და თქვენს რომ სული არ არის. ეს ხო პრიმიტიული არის რა. რა ეძებს პინში რაღაც, სულ ყველაფერს რასაც ხედავ შენ, ეს ყველაფერი მატერია. ცხეული მატერია. მაგრამ მატერია შეუძლია ლაპარაკი? არავის არ შეუძლია ლაპარაკი, ხო? თვითცნობიერება მატერიას აქვს. ამიტომ რა ლაპარაკობს ჩვენში? ვინ შექმნა ასეთი ადამიანი? მატერიამ შეიძლება თავისთავად შექმნას. მატერიის განვითარების შედეგი ვართ ჩვენ ადამიანები? და უცებ სული როგორ გაჩნდა მატერიიდან? სული შეუძლია იქცეს მატერიად? და ერთდროულად ჩემში იყოს მატერია და სული არა, რა თქმა უნდა. ამიტომ სული რაღაცა სხვათვისება არის, არამატერიალური არის და ამის ავტორი არ უნდა იყოს არც უპიროვნო არსება, არც მატერია. ამის ავტორი უნდა იყოს უაღრესად ძლიერი ინტელექტუალური პიროვნება. ჩვენში და სხვარი პატარა მასშტაბით აი სამართლიანობის გზნობა, სიყვარული, სულ ყველაფერი საიდანა გვაქვს ეგ? ვიღაცას კონდეს, რომელმაც ჩვენ ეს ჩაგვიდო. ხო და ესე არის წება ბიბლია, შევქმნათ ადამიანი ჩვენი ხატებისა და მსგავსების დარად. ესე არ არის? დაბადების პირველი წიგნი 26 მოხალე. ხო. ესე იგი, ღმერთმა შევქმნა ჩვენ და ამ ღმერთს დავშორდით და არ ვიცნობთ. პირველი ადამიანი, ადამი მას კარგად იცნობდა. და ჩვენ დავებადეთ უკვე დაშორებული. ფაქტურად გაწყვეტილი კავშირი გვაქვს. ჩვენ ვერ უერთდებით ჩვენი თავით იმ ღმერთს, რომ შეჩერდეს ხრწნადობა. ხო, მსგავსად თქვათ, შტეფსელი თუ არა გაქვს, ადმე ტყეში ხარ, დაგიჟდა ტელეფონი, დამთავრებული ამბავი. არ არის ეს შესაერთებელი არსად. და შენ უკვე დამთავრდა მისი ფუნქცია, შეგრჩა ხელში რაღაც ეს ტელეფონი გადასაგდებია. საკმარისია დატენო და ამუშავდება. აი ჩვენ მოვწყდით რა ღმერთს, ვაგრძელებთ მთელი ცხოვრება სიკვდილამდე. ათ სიცოცხლეს და ამას უწოდებთ ჩვენ ღმერთს დაშორებული სიცოცხლეა, მაგრამ ღმერთი უწოდებს ამას სიკვდილს. შენ ჩემთან კავშირი რო არა გაქვს, რო დასრულდებს, ვეღარ აი თუ არ დაბრუნდები ჩემთან, გააგრძელებ ამას შემდგომ სამუდამოდ დაშორება ტანჯვაში. ამიტომ საჭირო არის დაბრუნება უკან და ადამიანს ეს არ შეუძლია. ეს გააკეთა ღმერთმა. თვითონ შექმნა ადამიანი ღმერთმა და თვითონ და გამოასწოროს ჩვენი დაშვებული შეცდომა. აი ამ ფუნქცია იესოსი ეს არის. ხო უცანაურია. აი ეს მოვიდა ღმერთი და კაცი ერთდროულად. ახლა თუ მე მიყვირს როგორ ავარ მე ერთდროულად მატერია და სული. არანაკლებად გასაოცარია როგორ არის ადამიანი და ამავდროულად ღმერთი. ხო? ხო არის ღმერთი და ადამიანი, 100% ღმერთი, 100% ადამიანი. ხედავთ რა ძნელია ასახმელად. ჩემში ჩვენსაც იგივეა. მხოლოდ სხვანაირად. ჩემში არის სული, ღვთაებრივი, რომელიც ღმერთს დაშორდა და ქრისტეს მეშვეობით უკვე დაგვაკავშირა. ღვთაებრივი ჩემში ეს არის, რომ ალაპარაკებს და ამავე დროს არის ჩემში აი მეორე არაღვთაებრივი, რომელიც ელოდება გამოცვლას და აღდგომის მთელი არსია ეგ არის. ქრისტეში ყველა ახალი ადამიანი ხდება და გარდაცვალება, რომელიც აი დაშლის შედეგად უნდა იმწუჩი უნდა შეიმოსო. უნდა შევიმოსო ცხეული. კი არ ვიფარფატე ჰაერში. და ამის ნათელი დადასტურება იესო ქრისტემ რაც გააკეთა. იგი აღდგა მესამე დღეს. მაგიტომ გაგვიხარდა ყველას მაშინ იქ ვინც ნახა, რომ ესე იგი ესეც მეც ეგ მიწევს. გარდაცვალების მერე. მანამდე თუ მოხდა ეს მეორე თმოსვლა, აი ძალიან ბევრი ადამიანი ზეზეულად შეიცვლება. არ გაივლიან ხრწნადობას. აი ეს არის ჩაწერილი ძეგში. ამის დაჯერება ცოტა უჭირს ადამიანებს, ამიტომ უფრო მეცნიერების იმედია და მეცნიერება ყველა სფეროში შეიჭრა და აი თითქოს როგორ არის, აი გადაჭრა პრობლემა. არ არსებობს ადამიანი დააჭყიანოთ რა. შეიძლება ადამიანს რაღაც სტრესი ქონდეს, რაღაცა ის და ეს ელემენტალურად რაღაცა ამ თერაპიით, ლოგოთერაპია იქნება თუ რაღაცა სხვა თერაპია, თუნდაც ხო, გამოიყვანო მაგ მდგომარეობიდან.
ხეჭკუა შეშლილი ხალხი ქრისტეს გამოყავდა მაგ მდგომარეობიდან და იქვე არის აღწერილი სატანას სატანა ექვემდებარებოდნენ ეს ხალხი ღმერთს დაშორებული ადამიანს სატანასთან აქვს ურთიერთობა სატანას თან ან შეასრულებს მის მოვალეობას ან იცი როგორ არის იცი ჭკუაზე შექმნის თუ დაჭირება და ღმერთი ამას კურნალობს ხოლო წმენა არის საჭირო ჩვენ ერთ ჩვენ ერთ დღეს ჩვენ დავკარგავთ ჩვენ ფიზიკურ სხეულს ეჭვგებარებათ იმიტომ რომ ეს იხრწნება და ამიტომ თუ აქ თავდება ჩვენი სიცოცხლე ჩვენ რა ვიცი ყველაზე ტრაგიკული არსებანი ვართ კაცო არა ლაბარაკი არის აღდგომაზე ხოზეიმობ აღდგომას ყოველ წელიწადს და ნუ თუ დაფიქრებულა ვინმე ჯერათ მაგისი თუ ჯერა მაშინ ყველა პრობლემა გადაჭრილია და წყნარად ვიცხოვროთ დარჩენილი დრო რაღაც ავკლავთ ერთმანეთს აა ურწმუნოება გამეფებული გამიგეთ ძალიან ისეთი დასკვნის სახით ყველა დაავადების მიზეზი რომელიც გამოვლინდება სხეულში ეს არის ცოდვილი ბუნების გამო და ამ ცოდვილ ბუნებაში სული განიცდის უღმერთობას და ეს შეჭირება სულიერი შეჭირება სხეულზე აღიბეჭდება ასე რომ თუ ღრმად და ძალიან ისეთი მას დასკვნას გავაკეთებთ აბსოლუტურად ყველა დაავადება სომატური ფსიქიკიდან არის დეტერმინირებული. ფსიქიკის შეჭრება იწვევს ყველა გამოვლენებას. ფსიქიკის რომელსაც არ ჩანს გამოვლენდება სომატურში, სხეულში. ასე რომ განგრენაც დაავადებაც, როგორც ასეთი, სულის შეჭრება არის. სული კიდე შეჭრებული, იმიტომ რომ ღმერთს დაშორებული არის. როგორც კი სული აღდგება, სული ზეიმობს ამ ხრწნად სხეულში და ბედნიერია. და ელოდება ერთს. აი ამ დროს როცა იგი დაასრულებს ცხოვრებას მანამდე ის დავალება რაც აქ ასრულებს აღწელებს ამ საცხალო ამბავს და პროფესია რაც აქ საზოგადოებას ადგება მოყვას სიყვარული მტრის სიყვარული რაც ხელ რაც აქ აქ ამაზე ვარც კი არის წახს მაგრამ სიხარულე აქ იმისი რომ აღდგომას ელოდება და ეს ტანჯვას ბოლო მოეღო გრძნობს ხეული რომ რაღაცა და მაგრამ სული უფრო ზეიმობს მაზე სული გამარჯვებული არის ღმერთთან არის აღდგენილი კავშირი აღდგა მოკლედ დატენილი ვართ ხო, იქიდან ვიღებ წყაროებს და ეს ბერმა არის ეს ბერმა კი რა ძალიან უდიდეს მომრავლესობა. და რელიგია თაქციეს ის რაც სიცოცხლე არის. რელიგია მკვდარი ურთიერთობა ადამიანისა, მკვდარ მოგონილ ღმერთთან. და ქრისტიანობა ცოცხალი ღმერთის ურთიერთობა გაცოცხლებულ ადამიანთან. ბერჯელი მეთქვამს მე და გამეორების სახით კიდე გამეორე. ხო. ასე რომ განგრენა, კიბო, ეს ყველაფერი რაც არის, ყველაფერი. რა თქმა უნდა, ეს იმის ბრალია, რომ ადამიანის სული ახრწნած ხეულშია გამოწყვლული, რომელიც ის სული ღმერთს დაშორებული და უფრო მეტი აგინებს ღმერთს. არ უნდა ღმერთი, სხვა ღმერთი უნდა და თავისი ძალებით ცდილობს გამეგე უკვდავებას. არ მოხერხდება ეს. ვერავინ ვერ გახდება უკვდავი. მხოლოდ იესო ქრისტემ გამოისყიდა ჩვენი ცოდვილი ბუნება. და შესაბამისად ეს შეაჩერა. შეაჩერა, თქვა, სული რა თქმა უნდა განიცდის გარკვეულ რაღაც არა ისეთ მდგომარეობას, კომფორტულ მდგომარეობას იმ სოციუმში რომ ისდაც ვართ, მაგრამ მას ახარებს ის რომ ყველაფერი ეს სიტყვით გამოსყიდულია, ღმერთმეს გააკეთა. აი ეს განსხვავება ქრისტიანების არა ქრისტიანებისგან. ქრისტიანებს თქვენ ვერ ნახავთ ჯეშმარიტ თქვენ ეს დაბოღმილებს, რაღაც აი შურიანებს, ბოღმიანებს. აი კონკურენციაში რო იყოს და თაპირს ამტრევდეს, არა, არა. მათ მოგზალებული ის აქვთ. მათი ცხოვრება არის უბრალო, სადა და აუცილებელი. იქ არაშენ, აქ არაშენებენ სამოთხეს. ისინი ელოდებიან, აი ელოდებიან მესიას, მეორეთ მოსვლას, თუ მოხდა მოსვლა, არ მოხდება მათი დაშლა სხეულის. თუ არა და გარდაცვალების დროს იმწმენით აღდგებიან და გააგრძელებენ მარადისობაში ნეტარ ცხოვრებას. ასე ვრცლად გავეცი პასუხს, არ ვიცი რამდენად გავეცი თქვენ კითხვას პასუხი, დავაკმაყოფილებ თუ არა, თორე და დავაზუსტოთ კითხვების მეშვეობით კიდე. დიახ, ბატონო რუსოვანო, დავიჭერე რაღაცა ისეთი, რომელსაც მე ვიფიქრებ. მადლობა. კეთილი, თქვენც მადლობა კითხვისათვის, რომ კიდე ჩემი გონება ისევ ამ თემას რო თან მიმაბრუნეთ და ჩემთვის არის ეს კარგი. სხვათა შორის კითხვების დასმა მე უფრო მადგება ისე. თქვენ შეიძლება გამოგადგეს, მაგრამ მე ყოველთვის ესე ვარ, დასვა მე კითხავს, კიდე რევიზია ხდება ჩემი მასში, კიდე გახსენება ხდება, რომ ხო ის არ დამავიწყდეს რამე და ასე რომ კითხვების სწორად დასმული, კარგი კითხვების დასმული, ჩემთვის დიდი პატივი არის, ჩემ მე მჭირდება რა მოკლედ.
ესე იგი, თქვენ კითხვა რომ ამისვით მე გავეცი პასუხი, თითქოს მე დამეცვას ეკითხა ჩემ თავში კიდე. ხდებით და აი ესე შენდებით ჩვენობა როგორ. ანუ აუცილებლად ღმერთი შემოუშვია მაგ სპეციალობაში, რომელსაც ეუფლები. აი ფსიქოლოგია, მისი ფსიქოსომატური განხრით და აუცილებლად ღმერთთან გაიაზრი ადამიანი, გამოგატკები ეგ უფრო. ესე იგი, ქრისტიანული ხედვით სოფხედულობა სპეციალობა რაც აქვს უფრო მაგარი არის. და როცა მოგიწევს თავუშად თქვა პრაქტიკაში მოღვაწეობა, შენ უფრო კარგი ის იქნები, თქვენ უფრო კარგი თქვა სპეციალისტი იქნებით, ავანტყოფთ ან ვიდრე თქვა ათეისტი. თქვენ რომ ღმერთს შეუშვებთ და აუხსნი პაციენტს, რომ მომსგავსი პაციენტი ესე, დაულაგებ კარგად და ნაკლებად შეთავაზებ თქვა მედიკამენტებს, თქვა ქიმიურ საშუალებებს. ამიტომ მე იმას კი არ გეუბნებით, რომ ეგ სატანურია და ყველაფერი სატანას აქვს ჩავარებული. ამიტომ მოвихმაროთ ეგ წესი, რა ადამიანი ღმერთმა გააჩინა და თავარი ინჟინერი ღმერთი არის, თუ იმასთან მივა ჩვენ გვეცოდინება ჩვენ წინ ადამიანი რა შეჭიროებებს განიცდის, სომატურია, ფსიქიკურია და ერთიანობაში რო განვიხილავთ ამას, უკეთესი მკურნალი ვიქნებით ღმერთიდან დაშვებული, ვიდრე ღმერთს მოწყვეტული მკურნალი. ხო, აი ამას გირჩევდით, სხვანაირად არ გაიგოთ ისე, რომ თქვათ ან სპეციალობას ვარი უთხრათ, აი ესე გადააგდოთ, ან თურმე არა, რაც გაკლია შეავსეთ. თქვენ გაკლიათ ადამიანს სწავლოთ მის ფსიქიკას, სხეულს და არ იცნობთ ვინ შექმნა ადამიანი. ამიტომ უნდა გაიცნოთ ღმერთი და უფრო გაგიადვილდებათ ადამიანთან ურთიერთობა ყველა ასპექტში, მკურნალობაც გაგიადვილდებათ. თო ენას სიტყვას ბევრი რამე შეუძლია. როცა პაციენტი მოვა ესე და თქვენ მოусმეთ, თან რაღაცა შეუტან, თანამედროვე დროს გარკვეულად מחარებელიც იქნები. ამიმეთ შეუტანთ მას, მითუმეტეს როცა ფსიქიკურად ცოტა არეული ადამიანი, თუმცა ყავ ლოგიკურად ალაგებს, ადეკვატურად აღიქვამს, მაგრამ რაღაცა პრობლემები აქვს, სტრესი მაგალითად. სტრესი არ განიკურნება წამლებით. ეს არის უბრალოდ ჩუტავთ ადამიანს. ჩვენ და კითხები დაუსვათ, საიდან არის სტრესი, რატომ განიცდი ამას, რა არის ამის მიზეზი? თუ გარკვეულებაში შევათ მოიხსენებს შეჭერვებები. ხო, ამიტომ ერთობ რთულ პასუხისგებლობას იღებს ფსიქოლოგები თავის თავზე, ვიდრე მაგალითად აი ექიმები ფიზიკისა. ისინი უფრო კაი ტიპები არიან, ხო, აი ოპერაციას გააკეთე, მაგრამ აი ფსიქოლოგები კი მთლიანად ღმერთს მოშორებული ფსიქოლოგები პირდაპირ სატანას ემსახურებიან. ამას არ გაშინებთ იცოდეთ რა. რატომ უნდა დაიღუპოთ? გაიცანი ღმერთი და იყავი ფსიქოსომატიკოსი, იყავი ექიმი, რატომ არ გინდა ღმერთი ექიმს? რატომ არ და ღმერთი თქვა ფსიქოლოგს? ფსიქიკა შენი შექმნელია, მოძღრება ფსიქიკა, ფსიქოლოგია. იცი რა არის ფსიქიკა, ვინ შექმნა? დაფიქრებულ ხარ? ამიტომ ვარი კი არ უნდა უთხრათ სპეციალობას, სპეციალობა ღმერთის მითითებით შევისწავლოთ და ნახეთ რა მაგარი პიროვნება იქნებით. ღმერთი როგორ ეყოლებათ, მაგრამ რჩევლად გამიგეთ თქვენ სპეციალობაში. ხო, ჩვენ ეს გვაკლია, იცი, სპეციალობას ვირჩევთ ღმერთის გარეშე და ვიტანჯებით. ვარი კი არ უნდა უთხრათ ექიმ, სამედიცინო, აი ექიმი ღმერთიდან, მაგარი, ახლა წარმოიდგინე ქრისტიანი ექიმი, აი აქ არა რო წამოს ღმერთი და ამავე დროს არის მაგარი სპეციალისტი. რომ განკურნოს, რომ დაუჯდება მე ექიმს და იცი რა, შენ ვინ მოგარჩინა ღმერთმა? მე გამომიყენა. მაგარი რამეა, ხო? ჩვენ ჩვენი სპეციალობიდანაც შეგვიძლია გამოვიყენოთ ღმერთის საქადაგებლად, ძალიან ისე რა, ყოველგვარი ციტირების გარეშე, ციტატებით და სექტანტიზმის გარეშე. ხო და ღმერთი რო ეს ადგეს რო ეს დაიჭერს ქირურგი და აუ როგორ არის ცი? მე ვარ, აი მე გადაგარჩინე ღმერთმა კი არა. ხო და მე ის ექიმი მიმაჩინე ექიმად, იშვიათია ასეთი ერთს ვიცნობდი რო ცი რა არის, მე ხა შევდივარ ლოცვით ოპერაციაზეო. აი ექიმი და ისეთი სასწაული ოპერაცია მოახდინა, არავინ არ ლოდა გადარჩენას. იმიტომ რომ მანიც ცოდა რომ ღმერთი დაეხმარა რა. თან პაციენტიც მოამზადა. იცი რომ მე ვარ, მაგრამ შენ ღმერთი ილოცე შენს. აი ეს დავკარგეთ ჩვენ ეს სოფლიოში. იმიტომ არის ამოყირავებული ყველაფერი ჩემო კარგი. გამიგეთ ხო? ბატონო. დიახ, მეორე კითხვა ეგ მქონდა, უბრალოდ ვფიქრობდი რომ ხვალ დავუსვამ მეთქი რომ დრო არ წავიღე. მეორე კითხვა მქონდა ეგ რომ აი მაგალითად მე რო ვიყო უკვე სომატური ფსიქოთერაპევტი და ნუ ბიბლიასაც ვიცნობდი, ნუ მომავალ პერსპექტივაში ეს გულისხმობა და ინტერესი წამოვიდა აი ამ კუთხით მინდა შევიდე.
იმიტომ რომ მე რაც მაინტერესებს, მან დედამინდა ხოლმე რომ მოვიწია ინფორმაცია და დამაინტერესოს უფრო. ეს ცუდად არ გამიგოთ, ანუ ამ კუთხით დავინტერესდი პირველი. და ჩემთან იყო, თქმაგალითად, თქვენ ვიდეოებს როდესაც უსმენდი, ის საკმაოდ პოპულარული ფსიქოლოგია ქალბატონ, რომელსაც ასევე ვუსმენდი მე, და მაგ დროს გონება ორად მიხლიჩებოდა. იმიტომ რომ ერთი არის, რომ მაგალითად რეზო ბაქრაძე, იგი თეოფილ მალაქია, საუბრობდა ყველაფერს ქრისტიანული გადმოსახედით და მე ვიცოდი, რომ ეს სწორი იყო, მაგრამ მეორე ქალბატონი, რომელიც საუბრობდა მაგალითად ფსიქოლოგიაზე, სომატიკაზე, თერაპიაზე, ის მხოლოდ მხოლოდ აი რაციოს გონებას ეყრდნობოდა და მე არ ვიცოდი, ანუ ამის ბალანსი როგორ ყოფილიყო. თავიდან ფიქრობდი, რომ მეთქი ორივე კარგი ადამიანია, ორივე თავისი სიმართლე აქვს თქო და ერთსაც უსმენდი და მეორესაც უსმენდი. მე თავად რო გავიარე მასთან თერაპია, პირველი კითხვა ეკდავსვი, რომ აი რა კუთხით უყურებთ მეთქი ბიბლიას და ღმერთს და მან ჩვეულებრივი სიმბოლოებით ამი ღწერა, ასე ვთქვათ, ბიბლიური დაბადების პირველი წიგნი. ეგ არც მიმიღია. ფაქტობრივად მე თავს უქნევდი მას, მაგრამ აი მაგ დროს უპატივცემულობასაც ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუ არ მოუსმინე რა ჩემ გონებას, ეგ არ შეეროდა, იმიტომ რომ განცდაში ქრისტე ჩემთან რეალურად შემოდის, ემოცია მაქვს, ამოდის. აი დიდ მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ და აი ეგ იყო ჩემი კითხვა, რომ მაგალითად მე როდესაც თერაპევტი გავხდები, ჩვენ ეთიკურ სტანდარტში, ეს არის მსოფლიოში აღიარებული ეთიკური სტანდარტი, შენ არ იძლევი არანაირ შეჩევს, შენ მარტო შეგიძლია მიმართულება მისცე. და ეგ ჩემთვის ყოველთვის ბუნდოვანი იყო. აი მიმართულება ჩემთვის ეგრევე რჩევაა რა. მე ამას ვერ მიიჩნევ, არ ვიცი ხა, შეიძლება მე საერთოდ არასწორად არის ჩემი გონება, მაგრამ მიმართულება ეგ უკვე რაღაცა არჩევანი რჩევის. მაგალითად თქვენ მე მიმართულება მომეცით, რომ ბიბლია წამეკითხო, თქვენ მე მირჩიეთ, რომ ბიბლია წავიკითხო, ხო? და ამ კუთხით აი ქრისტიანობის გაგონება არავის არ უნდა რა. ეს არის ნამდვილი სიმართლე. არც ერთ თერაპევტს არ უნდა ეს რა ქვია, თავის კლიენტს ქრისტიანობაზე ეს პირიქით, ეს ირცხულება კიდევაც. და მართლმადიდებლურ ბაზარზე, ვინც არიან მაგალითად გამოდიან მართლმადიდებლურ ტელეკომპანიაში ფსიქოთერაპევტები, ისინიც თითქოს რაღაცნაირად არიან, აი შეზღუდულები, ისინი ვერ საუბრობენ, ვერ ეხებიან თემებს და საქართველოს ზოგადად ფსიქოსომატიკას არავინ არ ეხება. არა და ყველა მეორე გიჟია. ანუ აი გაგიჟებული, ზოგს ისაწუხებს დადის ექიმებში. ხო და აი კარი პრობლემა, რომ ეს ცოდვადაცემული ბუნება, როგორც თქვენ ახსენეთ, და ღმერთისგან დაშორება, რომელიც ყველა დასნეულობას იწვევს. და მე აი ეს ვერ გავიგერ, როგორ შეიძლება ისეთი ტექნიკა არსებობდეს, სადაც არც ეს ეთიკური სტანდარტი არ დამირღვევა, რაც არ მინდა რომ დავარღვიო. და მეორის ერთი მე მინდა რომ აი გრომინგი, სიმტკიცე, დამიწება ვიგრძნო იმაში, რაშიც ვაპირებ ყოფნას. აი მაგალითად, როდესაც იქნები ქრისტიანი, აქ არიან ხალხი, ხო? ქრისტიანები, რომლებსაც უკვე აღარავის აზრი არ აინტერესებთ, მაგრამ მე რადგან ბიბლიას არ ვიცნობ, ჩემში სულ არის აი ესეთი შემოტევები, რომ ის რა სიტყვის, ეს რა სიტყვის და აი ბრძოლის უნარიანობა ჩემ და გასაკვირად გამომიჩნდა, აი აქრო შემოვედი და მადლობას კიდევ ერთხელ ბოდიში თუ მე ბევრი ვისაუბრე და დრო წაკართვით. მადლობა. არა, მას ერთ თემაზე საუბარში დროს არ იკარგება, პირიქით კარგი არის და პირიქით მადლობა, რომ გაბედეთ და ცოტა უფრო ფართოდ წარმოადგენთ თქვენ თავს. ხო, კარგია, კარგია, სპეციალობა ესეი, რომელიც აირჩიე, კი არ უნდა ვარიკი არ უნდა უთხრა. სპეციალობა უნდა განეხილო და უკეთესი ადამიანი უნდა იყო და ფსიქოლოგები ძალიან ნამაყები არიან, რო იცოდეთ. ზირთად ქალები არიან ფსიქოლოგიაში, დასავლეთშიც რო იცოდეთ. აქ კიდე მაგან ანაზღაურობას იღებენ და სტრესების გამო მიდიან და უყვებიან ამბებს, გამიგეთ და ძალიან ბევრი ფილმი აქვს ნანახი ამ თემასთან დაკავშირებით. მე არის წიგნები, არის ძალიან კარგი წიგნები, ძალიან. ჩვენ უნდა შევარჩიოთ ლიტერატურა. ჩვენ უნდა მოვძინოთ ისეთი ლიტერატურა, ისეთი ფსიქოლოგები, რომელიც ქრისტესთან მიმართებაში სწორად იქცევიან და ქრისტე ასწავლის მაგას. ისინი პროფესიას კი არ ეუნებიან ვარს. ქრისტიანი არის თვითონ, ჯერ მათ თვითონ ქრისტე სხვისთვის გარჩიდება, ჯერ შენ გინდა აგაშენოს, რომ მოგეფეროს, მოგესიყვალოს, რწმენა მოგცეს,
და საზოგადოებრივი დეტერმინისგან გაგანთავისუფლოს, აი განსაზღვრული რა ადამიანი, აი და აღარ იტყვი იმანა ის რა სიტყვის ჩემზე და შენ რწმენას დაგიბრუნებს შენი პიროვნებისა. შენ უნდა გცხენოდეს არა საზოგადოების, არამედ ღმერთისა რო არის ცნობ. როგორც კი აიცნობ ამას, ამის საბუთი კი საფრთხე წერილი არის. მოჩა შეარიგე შენ სპეციალობა, მეც კი არ მითქვია ვარ ჩემ სპეციალობაზე. ჩემ ხე უფრო კარგად მასწავლა რო იცოდე, მე უფრო კარგი ხელოვნების ისტორიკოსი მწოდნე ვარ, ვიდრე ათეისტი. აი ის შემოვიდა ის ბატონი. აი მან არაფერი არ ის გაჩერებული. ნახე ქრისტე მე როგორ დამეხმარა. ის რასაც მე სწავლობდი, ვარი კი არ მათქმევინა. ტრანსფორმირება გავაკეთე. მთელი წაკითხული წიგნები საფრთხეთ რა გამიკეთე და უფრო უკეთესი პედაგოგი ვარ, თუ პედაგოგი ვარ რომელიმე დისციპლინაში. ხდებით ეს ვერ შურდა მანდ. ასე რომ მე თვითონ გამოვცადე რა კარგი რაღაცა არის, ხოლო მე არ უნდა მოვატყუო ჩემ თავს. გამორჩენის გულისთვის კი არ გავხდე მე ქრისტიანი. ეს თურმე პირდაპირ იმის მითითება, თუმცა არ დამავალა. ანუ გავერკვიე მე თვითონ. ამიტომ თქვენ თვითონ უნდა გადაწყვიტოთ ეს. მიმართულებას მოგცემ, რა თქმა უნდა, და თქვენც აძლევთ ვიღაცას მიმართულებას. დანარჩენი თქვენზეა თამა. მე გითხარი, აი ეს არის. დანარჩენი ახლა უკვე თქვენი უნარებზეა, თქვენ გულზეა, თქვენ სიყვარულზეა. აბა ნახავთ როგორ წაგატკება. ეგრე სპეციალობაში თქვენ რო აირჩიეთ, რა კი არის ეს და არის მედიცინა და კანონები ღმერთიდან არის. ჩვენ ეს ვარი კი არ უნდა თქვა სექტანტები. თუი მე ის არის, ტელევიზიას კი არ უნდა უთხრათ ვარი. ტელევიზია კარგად გამოიყენეთ ქრისტეს სამსახურში. და აკრძალოთ რასაც აკეთებენ რელიგიის წარმომადგენლები, ის არ არის, ეს არ არის, ის გადააგდეთ. აკრძალო არ არის სწორე. და გამოყენება არასწორი. ჩვენ გამოვიყენოთ, ღვინო კი არ უნდა ავიკრძალოთ, უნდა გამოვიყენოთ იმის შესატყვისად, როგორი ვარ მე. შენ ღმერთი გიყვეს, გინდა მიირთვი, კიდე ნუ მიირთმევ. მაგრამ ეს ახლა აკრძალოთ, თორე ლოთი გავხდები, ეგ არის ტყუილი. რა პირიქით, პირიქით, ან საჭმელი კიდე იცი ღორი ვიქრები. რა ერთ ქრისტე შემოუში და ნორმალურადაც გაჭმეს და ნორმალურადაც გასმევს და რასაც გეტყვის მას დაუჯერე ორგანიზმი კიდე უკვე თქვენ ორგანიზმი თქვენ თვითონ წაიკითხავთ წაგაკითხებს ხო და როცა ღმერთს მოწყვეტილია რას თქვენ თქვენ მართლა შიში შემოდის იცი ყველა დაავადება სამედიცინო კურსი პირველი კურსელების და ეს იყო ეგა რა პირველი ის რომ გაეცნობოდნენ მას უპანიკა ჰქონდათ იცი ვაიმე არ დავდა დაავადე ბაქტერიებია რაღაც სულ ესე უყურებდა ყველა და ბევრი ფსიქიკურად იშლებოდა ახლა თქვენ ღმერთი შემოუშვით ა არაფერი პრობლემა არ აქვს. შეგიყვარდება გამიგე თქვათ ის პროფესია, რომელიც დიფერენცია ადამიანს რო ეხება, მის ფსიქიკას, მის მაგარი რამეა, ხო? ფაქტობრივად ეხლა ჩვენ მეც რა, ფსიქოლოგი ვარ ხოლმე ქრისტიანი. ხო, ამას რო ხადა, აბა ჩემი საუბარი რა არის? აი რა არის თუ არა ფსიქოლოგია? მაგრამ ნახეთ ფსიქიკა რომელიც ღმერთმა მასწავლა, დამანახა ადამიანი როგორი არის. და არ ყოფ ადამიანებს უტვინოებათ თემად. შევდივარ კონტაქტში, რა იცი რა არის, როგორ არის, რა უნდა დაეხმარე რა. რას წარმოადგენ რო? დაერდა გენანება ლაპარაკი, დაელაპარაკე ხოლმე გულით, სიყვარულით და მიუთითე რა და როგორ. ასე რომ ჩვენი საუბრელიც ფსიქოლოგიური, აბა რა. და მე რო მკითხულობ ცხვის რაწელი წიგნებსაც და გავყოთ. ის გალბატონები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, რამოდენიმეს ვიცნობ ვიდეოსენ, მე ხო მაქს ფეროს კარგად ვიცნობ ფსიქოლოგია. ფილოსოფიის დარგი როა იყო, სანამ გამოიყოფოდა პარალელზე ფსიქოფილოსოფიას რო ვსწავლობდი, ფსიქოლოგია მოიაზრებოდა. მე რამოდენიმეჯერ მაქვს წაკითხული არისტოტელეს სულის შესახებ ნაშრომი. ეს არის პირველი ფსიქოლოგების მამა. ამ საკითხში არისტოტელე მატერიალისტია. მაგრამ ახეთ მე სად დამეხმარა ღმერთი და თუნდაც იდეალისტური ფილოსოფია, თუნდაც მისი მასწავლებელი. გავმიჩნე არისტოტელე ამ საკითხში სწორი არ არის. მაგრამ ხომ არის ძალიან კარგი, თქვა, მეცნიერების მამათაც არის ევროპული მეცნიერების მამათ, მაგრამ არა, ასწავლებელი უფრო წინწასული იყო მისი პლატონი ამ საკითხში. სულის უკვდავება, სიკეთე, რაღაცა, მაგრამ ისეც გზაკვალარეული იყო, იმიტომ რომ არცეთ ქრისტეს არიცნობდა. ხლა ამ ორივე შეარიგა ჩემში ქრისტემ. ორივეს კითხულობ და არ მაზიანებს. ასევე თქვენც მოусმენთ ფსიქოლოგს, კი არ დაგაზიანებთ. რაც კარგია ინფორმაციას მოგაწვის, შენ გადაამუშავებ ამას. ქრისტიანი ყველაფერს უსმენს. კი არ დაძლევს ჭოლოგებით. ასე რომ ფსიქოლოგია როგორც ასეთი მე კი არ ვაგინებ. არის მაგრამ სამწუხარო როცა ფსიქოლოგი ათეისტური პოზიციდან სოფხელო იხილავს ყველაფერს და კონალობა უშეტეკოა. იმან რა იცის ადამიანი რა არის. ხო, მაგრამ შენ შექმენი ადამიანი. სამწუხაროდ იყო ერთი პიროვნება რომელიც არ დაიჯერა ქრისტიანობა იმან არ მეიყო.
დაამთავრა ივანც ფსიქოლოგია თუ ფსიქოთერაპევტი იყო. ეხლა ამერიკაში მოხუცული ეგენ იმითავიღებს ფულს. არა ათეისტი დარჩა, თუმცა არიღებს ამას, არიძახს რომ მე ათეისტი ვარ. ბიჭო, რანაირად ღმერთს არიღებთ? არა, წაიკითხე რა, ეს საფთო წერილი, ყველაფერი წაიკითხე, ყველაფერს კითხები, ესე წაიკითხე. რამე აუშავდება შენ პროფესიას, იქნებ პირიქით. ღმერთმა უფრო კარგად გამოგიყენოს მაგ დარგში. შენ უფრო კარგად გეცოდინება ადამიანი რა არის, ვიდრე ღმერთის არ ცოდნემ, გამიგე? ასე რომ ეს კარგ გზაზე დგეხარ, გააყევი მაგას, მხოლოდ ღმერთის მხარდამხარ. აბა ნახავთ შედეგსაც ნახავ. ხო, ციგნებიც არის კარგი და არის ეგრეთ წოდებული ქრისტიანი ფსიქოლოგებიც. არის ხო ცოტაა, მაგრამ არის. არის აი ქრისტიანულ ბიბლიას როგორ იყენებენ ის. აი ისინი წამლებით კი არ კურნავენ. სწორედ აქ იყენებენ რა მთელ ამას. თუ საჭიროა წამასაც მივაწვდით. აუცილებლობის გამო წამას დოზირებით ვაწვდით. რაღაც ქიმია არის და ქიმიური ელემენტები ვარ ჩვენ და რაღაც ბალანსი რო ირღვევა, მე იმას შევუსებთ ამას და თუ არის ეს კარგად შეიძლება რაღაცა საბედისწეროდ დამთავრდეს ყველაფერი ცდებს რო ატარებენ ადამიანზე. შეიძლება ცდები ვატაროთ ადამიანზე, ფრთხილად უნდა ვიყოთ. სათუთი არის ჩვენ წინ არის ღმერთის შექმნილი ადამიანი, რომელიც გზაკვალარეულია და როგორ არის ეს დაბრეცილია. დარგი და ამის გასწორება. ისე იგი შენ უნდა შეაკეთო ეგა. მაგრამ ვისი დახმარებით? ღმერთის დახმარებით. ასე რომ მადლობა ღმერთს, რომ თქვენ ყურამდე მოვიდა მისი ამბავი და თქვენ თუ ამას ნელ-ნელა ჩაუჯდებით, თქვენიგო თქვენც მოწესრიგდებით, დამშვიდებით, დაწყნარდებით და კარგი სპეციალისტი იქნებით იმ დარგში, რომელიც დარგის თქვათ თქვენ სიამოვნებას განიჭებთ. რა დააშავა ღმერთმა კაცო? იყავი სპორტსმენი, მაგრამ ქრისტემ რა დააშავა სიტყვაზე? რატო გონიერ შენ ახარ ღმერთი? იყავი ვინც გინდა, მაგრამ ქრისტემ რა დაგიშავა? რატო ეუნები ვარსო მაგისოთ რა უნდა გააკეთო? იყავი მუსიკოსი, მაგრამ ქრისტემ რა დაგიშავა? რო უკრავ, მადლობელი არ ახარ ეს ნიჭი ვინ მოგცა? ხოდ ერთხელ მიუძღვენი ეს მუსიკა ღმერთს მიუძღვენი რა, განადიდე რა ამით, მადლობა მოუხადე რა, რა სითხოს რო მადლობას რატო არ ეუნები? ადამიანებს ხო წწყინთ როცა მადლობას არ ეუნები, რაღაცა მიუტანე ხო არიან ადამიანის კატეგორია, რომ აა ნახე მადლობას არ მითხრა. და დალოცილო თუ ადამიანებისთვის ვიმეტებთ მადლობას, მითუმეტეს ღმერთმა სამყარო მას უნთქებს, ფილტვებია, ჰაერია, იმას მადლობა არ უთხრა. ეხლა მადლობა არ უთხრა იმას, რომ ენერგია მაქვს რომ ვილაპარაკო. და უნდა გამადიდოთ ეს ორი სიტყვაა საჭირო, ქება, აღარ არის რიტუალები და რაღაცეები, ხო? პროფესიაში ძლიერი ხარ, ღმერთს მადლობა უთხარი. სპორტში ძლიერი ხარ, ღმერთს მადლობა უთხარი. ხო, იცნობ იმ ღმერთს, ისაც ემადლიერები აქაც. ესე არ არის რიტუალურად. აი პირჯვრის წერა და გაიცანე არ შეიძლება. ხო, როგორ ხომ უნდა გაიცნო ადამიანი? რო გაიცნობ შეიყვარებ. არ გაიცნობ, ეს სიყვარული არ აბსტრაქტულია. ქალის აბსტრაქტული სიყვარული არ არსებობს. ინსტინქტურად მოთხოვნილება აქვს მდედრის მიმართ ადამიანს, მაგრამ არავინ არ დაქორწინებულა ინსტინქტებით. უნდა გაიცნოს, უნდა ნახოს, უნდა მოეწონოს, უნდა შეიყვაროს და მე ხდება მასთან ოჯახის შექმნა. ხო ესეა? ასევე აღმერთი არ კმარა, მარტო მორწმუნე ვარ. იცნობ. იყვარს. და მე ერთგული ხარ მისი და რას გეუნება ის? ამიტომ საჭიროა საფრთხე წერეს კაცნობა შემოკარგება. ასე რომ მადლობა კიდე ერთხელ ანი და ღმერთმა ხელი მოგიმართოს და გააგზელეს ძალიან კარგი. რომ გაბედე, გაბედე, ილაპარაკე, ისწავლე, იკითხე ახალგაზრდა ხარ. და აფიქრე, ღმერთს ვარი არ უთხრა, ვიცოდე დაიღუპები რა. ღმერთს ბიბლიურს და არა ის აღდელი ის არა. სეკულარული პიროვნება ხარ. რეალური, სოციალური, მაგრამ ღმერთი შემოუში ცხოვრებაში. არა მისტიური, არა რაღაც ფანტაზიური, არა რაღაცა გაუთავებელი რიტუალებით. უბრალოდ შენთვის გულში. ამე და წაიგითხე, კარგი ადგილებია, ისეთი კაი ადგილებია. თავიჯერო 66-ში მაგარი ფრაზა ვერ დაიჭირე. იალი ყველა ადგილი ძალიან მაგარია. მარტო რო გადახედოთ იოანეს სახარებაში, აი სუსიბრძნები წერია რა, რასაც ადრე ჩვენ ვერ გებულობდით რა. აი ნახეთ სინათლე და სიბნელეზე რო, მაგრამ აი კაცმა ადამიანზე უბრალოდ სიბნელე შეიყვარეს. იმიტომ რომ სინათლე არ უნდა, სინათლეში გამოაშკაროდება მისი ბოროტის რახვევი, რა კარგი აზრია რა. ამას ღმერთი თუ იტყოდ თორე ადამიანს ეს სიბძნეების თქმა არ შეუძლია, ხო? და სხვათა შორის ადამიანი რომ გვიყვარს, გახსოვდეთ რომ იშექმნა ადამიანი. აი გვიყვარს ხო გოგონა, იცი რა არის, მადლობა უთხარი ღმერთს ესეთი გოგონა შექმნა, რომელიც შენ შეგიყვარდა. მაგრამ ის არის პირველი ის. ასევე ბიჭი, მადლობა უთხარი რომ ასეთი აბა პიროვნება შეგიყვარდა. ღმერთია მის შექმნა და ნელ-ნელა ერთმანეთს უნდა
დავეხმაროთ ამ საკითხში, დაეცემა პიროვნებაც ამოვაყენოთ. დაშორდება ნელ-ნელა რაღაც შევეშველოთ. ხო და პროფესიაც გამოვიყენოთ. ქირურგი ხარ, იყავი ქრისტეს მოყვარული კაცო. ქირურგი ღმერთის სიყვარულმა რა ვიცი რა დაგაზარალებს? უფრო მაგარი იქნები რა, ლოცვით რა შედიხარ იცი? ლოცვით რა შედიხარ აუდიტორიაში, მასწავლებელი უფრო მაგარი არა ხარ? ვაკალაპარაკებს, ნებისმიერი საგანი ეს ისტორია არის, ქართულია, მათემატიკა. ბიჭო, ორი სიტყვა, ღმერთო მიჩველი რა, შენი სიტყვით მალაპარაკე. აი ერთი სიტყვა ეს არის, მეტია. მალაპარაკე რა შენი სიტყვით, ჩემი არაფერი, აი საგანი კარგად შემასწავლე, რომ კარგი პედაგოგი ვიყო და აი ეს სოფხედელობა რომ გადის, საგანი კი არ შედის. საგნის საფუძველი სოფხედელობას რო ისმეს სტუდენტი, ეგ იგივე ქადაგება ყოველგვარი მუხლებისა და ციტატების გარეშე და ბოდვების გარეშე, რასაც ბოდლები აკეთებენ. თქვენ ყველა მქადაგებელი ხართ თქვენი პროფესიიდან. ამის გაცნობება საჭირო. აგვემატა კიდე რაღაცები შემოვიდა ხო? თო. ვინც გვაკლდა და მე მომესალმებით კიდე ვინც შემოგვიერთა კიდე. სოფლო ყურადღების ცენტრი იყო უშინეგ აეგ ამერიკაში რაც იმართებოდა და რაღაცა წესები და რაღაცა საჯი ახლა და ჟურნალისტები ძალიან ტენდენციურები იყვნენ. ერთი ჰომოსექსუალისტი იყო კაცი, მეორე ჟურნალისტი ძალიან ისეთი იყო, ქალი ძალიან ის იყო. ხო და იმ თავითვე ისე შეატყობით მაგას, საიტკენი იყო ყველაფერი. ტრამპს ეტყობოდა უკვე რომ ეს არის მოხუცია რა მოკლედ რა და საერთოდ არ არის სწორი ასაკოვანი კაცი. დავასვენოთ რა. სხვა მრჩევლად დავნიშნოთ ხარ. აა ასეთი იმაში წეწვაგლეჯვაში რა საქმე გაქვს ხო? ეს ხალი ყველაფერზე იცინოდა ხო? ხანდახან მალავდა აღელვებას სიცილი ზუსტად ამას ნიშნავს. ახლა body language-ისტები დაჯდებიან მაგათ მოწონთ ეგ და ახლა ნახავთ ახსნიან კიდე body language-ით სახსნის რა მე ჩაღუნა თავი როგორ მოიქცა ახლა ამასაც მეაქცია ყურადღებას რომ გახსნან თლიან. პირადად ჩემთვის პირადად ჩემი აზრი არის ეს იყო სპექტაკლი მუნიჭო დადგმული და საერთოდ დემოკრატია ჩემთვის არის კარეტინიზმი. არაბიბლიურია დემოკრატია. აი როცა ვლაპარაკობთ ამაზე გალბათ არაბიბლიური ეს არ ხთა ღმერთიდან არ არის დემოკრატია. ეს ადამიანმა სატანასთან ურთიერთობაში, რომელსაც ძალიან ბევრი არიღებს სატანას როგორც ასეც, მაგრამ ის მედით სამყარო ასე. ეს არის ყველაფერი ფოკუსი ყובה რა. არავით არის დემოკრატია არ არის, არაფერი არ მოხდება. სისტემის ნგრევა არ იქნება ამერიკაში, სისტემაში არის გარკვეული ერთი აზრის თქვას დომინირება მოხდება თქვათ სოფლიო ღირებულების გლობალიზაციის გათვალისწინებით და ის აღარ იქნება რესპუბლიკელები, დემოკრატები როცა იყო და ერთიანი აზრი უნდა შემუშავდეს მოკლედ რა. მაგრამ სისტემას კი არ დაანგრევენ. სისტემური ნგრევა უნდა გამოგა. აი სისტემური ნგრევა მოხდა საბჭოთა კავშირში. საბჭოთა კავშირი მთელი სისტემა დაინგრა. ხო, და ვინ შემოვიდა, ახლა გადაეწყვნენ და ახალ იმას ქმნიან. კონსტიტუციები გამოცვალეს, ეკონომიკური ყველაფერი შეცვალეს, საბაზრო ეკონომიკა დანერგეს და ამავე დროს ათეისტური კაპიტალიზმი, ველური კაპიტალიზმი დანერგეს. ხედავთ, რუსეთი ესეა, საქართველო ესეა და ამათ მომავალი ესეთ ქვეყნებს არ აქვს. თუ არ შეაჩერეს, იმიტომ რომ მე-19 საუკუნეში ანალოგიურ გზას დაადგა რომანოვების დინასტიის ბოლო წარმომადგენელი და კაპიტალიზმი რო შეიჭრა ველური კაპიტალიზმი. სწორედ მაგან მიიყვანა მოსახლეობა იქამდე რომ ახალი იდეას ახტაცებით შეხვდნენ და რევოლუცია მოხდა ამა ხალხი დახოცეს და მათ სისტემა ერთი აზრი შეიმუშავეს და დაიწყეს აშენება. საბჭოთა სისტემა იყო დაფუძნებული თეორია იდეოლოგიაზე და წარმოდგენაზე, დარვინისტურ წარმოდგენაზე. მოხსენეს იქითა ქვეყანა, მოხსენეს სულისუფლება, მოხსენეს ყველაფერი გადაცვალების მერე და დააჯერეს ხალხი. აი ამ სისტემამ ნგრევა განიცადა 90-იანი წლების დასაწყისში, ან 80-იანი წლების ბოლოს, ან ასეთ რა 98-დან დაიწყო 91-ის, ხო? და ისევ ისინი მოვიდნენ სათავეში უცნაური ეს არის. ამიტომ დღესდღეობით საქართველოში და რუსეთში, უფრო მაგრად საქართველოში სისტემა არ აქვს. აი სისტემა აუცილებელია, ხო? ეს ქართული სიტყვა არ არის. რო აშენებ რაღაცას, უნდა გააშენო შენობა მაღალ დონეზე და დაიწყო ცხოვრება. და აღარ უნდა იყოს გაუთავებელი აი ამ რაღაცების გადაკეთება ამ სისტემაში. აი სახლი რო აღაშენეთ, ხა დაიწყო ცხოვრება, ხო? თუ ამ მეტაფორას გამოვიყენებ სისტემის მაგრამ რა სახს.
აი რა საშენებს საქართველოს სახელმწიფო სახლი საქართველოს სახლს აშენებული არ არის. ამიტომ არის საჭირო რასაც ახლა ვითომ ბიზნეს რომდა რომ ერთი აზრი გაბატონდეს კონსტიტუციური უმრავლესობა, საკონსტიტუციო უმრავლესობა, უფრო სწორი ქართული არის, 113 ხმა, 113-დან 113 ხმა სჭირდება მას, რომ კონსტიტუცია შეცვალოს, იმიტომ რომ კონსტიტუცია არის ძველი. ხო და კონსტიტუციის შეცვლის შედეგად აშენდება ეს პროექტი, შედეგად სისტემა ეკონომიკური და ყველანაირი. აი ეს არის ამის მოცრება. იმიტომ რომ დღეს საქართველოში არ არის არანაირი სისტემა, სისტემური ცვლა არ არის. აქედან ანარქია არის. სისტემური ცვლა არც ამერიკაში არა, ეს სისტემური ცვლა განიცადა საბჭოთა კავშირმა. დღევანდელმა რუსეთმა ერთი სისტემა დაინგრა. ეკონომიკა ყველაფერი დაინგრა და მოვიდა მეორე, მაგრამ სისტემა არ აქვს ჯერ. აი ძველი ხალხი გაკაპიტალისტდნენ. ამიტომ არის კაპიტალისტური დიქტატურა არის, ოლიგარქების მმართველობა არის რუსეთში და საქართველოშიც. ოლიგარქია მცირე ადამიანების, დიდარი ადამიანების ერთპიროვნული მმართველობა არის. ბერძნული სიტყვა არის ოლიგოს და არხეს საწყისი, ხო? მცირეს გულის ხომს, აი გარკვეული მცირე ჯგუფი, რომელიც არიან გამდიდრებულები და ისინი აკონტროლებენ ყველაფერს. ოლიგარქები მართავენ რუსეთს, ოლიგარქები მართავენ ქართველებს საქართველოში. ეს პატარა მოდელია საბჭოური გრევის შედეგად მიღებული ამ რაღაცა ცხოვრებისა, ხო? პატარა მოდელი რაც რუსეთშია. დიდი სხვაობა კი არ არის თვისებრივი. უბრალოდ მეტი სახელმწიფო თავისუფლებას შეიძლება თქვას, თავარქვად, უფრო საქართველოსი, ესე იგი რაღაც ხდება. მანდედან ყველა შეუძლია ევროპაში გასვლა, გამოსვლა და რუსეთთან ცოტა შეზღუდვები არის ამერიკა, ესეთი ქვეყნებთან, საერთოდ უვიზომ არავინ არ შედის იქ უვიზოთ. ჩვენთან არის მოხსნილი ეს, აი თითქოს აი სახლს კარები არ აქვს რა, კარები ჩამოხსნილი სახელმწიფო, ვისაც მოეპრიანება შემოდის და არ აკონტროლებენ. აი კრიზისული მდგომარეობაა საქართველოში, როგორც სახელმწიფო რა, სახელმწიფო კრიზისი არის. არც რუსეთი, ნუ ახლა ორივე დაღუპვის გზაზეა რო იცოდეთ ის, ეს არ შეიძლება. რაღაცა უნდა გარკვეულობა იყოს. რუსეთმაც ვერ წარმოადგენ, აი რას აშენებენ ის ძველი ხალხი ეს, კომპარტია იქა, ედინაია რასია, დიქტატურაა ერთი თქვათ გარკვეული ჯგუფისა, მაგრამ ეს ხო არ არის სისტემა, კაცო. სისტემა უნდა იყოს და კანონები უნდა მუშაობდეს. ყველაზე 30 წლის განმავლობაში არ შეიძლება უცებ ერთ სისტემიდან მეორე სისტემა რაღაც უპრობლემო შექმნა და უხარვეზოთ. მაგრამ საქართველო ძალიან პატარა ქვეყანაა. აი თბილისია. აი ამას კი ეთყობა რა ეს პრობლემები მაღალ დონეზე და თუ ესე გააგრძელებს მათ სახელმწიფო, რა ვიცი, შეინარჩუნოს ეგ ძალიან მეეჭვება, იცი? რაღაცა ასე დიდხანს ვერ გაგრძელდება, იცი? აი ესე რაღაცა შეკოკოჩებული რო არის, რა თქოს, აი მე აი ვაიმე არ წაიქცეს, რო არ წაიქცეს და ეს თუ ესე ვარ, ყოველი არჩევნები ეს არის ზურზული. და რომდენი იქნება ეს, ხო? ხო, მე ამ ქვეყანაში გაბატონებულია უფრო ბნელი ძალები მაღალ დონეზე და ცნობიერება მთლიანად ქართულ სივრცეში არის დაყრობილი. აი წარმოდგენებით, მითებით, აი ხალხი ერთმანეთზე არიან გადაკიდებული. ანუ ძალიან დიდი წინააღმდეგობები ადამიანებში, პოლიტიკოსები ხან ერთ ეძახიან, ხან მეორეს, ხან ერთ პიროვნებას აცხადებენ ნაცისტად, მეორე გამოაცხადებენ ქოცისტად და ესეთი რამე არ ავიცი. ნაცებს აგინებს კაცი, რომელიც თვითონაც მაგარი ნაცი იყო და ნაცებიდან ჯილდოები აქვს, აი მაგალითად კახი კალაძეს. ქოჩორაშვილი, რომელიც მისთვის იყო მაგარი ნაცისტი, ახლა დაურეკა და აუ სასწაულია ქოჩო როგორ ახარ და იქთან არის ესე არაკცხენი ამბოდიში მოიხადე ან რაღაცა. რაღაცა ხო გისმენენ ადამიანს, აა გავიწყდება რა სიძახთი ესეთი დებილი როგორ ახარ ხო? სამეთვის უკან თუ ეს ნაცისტი იყო ეს ახალგაზრდა ბავშვი, ეხლა ქოცისტი გახადეთ? რას ურეკა ამ პრემიერ-მინისტრს? ანუ მეტი საქმე არა გაქვს პატარა ბიჭთან შედა, რა საჭირო ეგ მე ვერ გავი. ხო ასე რომ ქვეყანა ცოტა იცი ინერციით შენდება და თუ აშენება ქვია მაგას. და ეს ესე დიდხანს არ გასთან სარა. და არის გადაკაჩვა და ესე იქნება და თანო ყურადღება არის რა იქნება იქ კამალა გამარჯვოს თუ ტრამპი ხო? ერთანაირს უნდა ტრამპის გამარჯვება საქართველოში, მეორეს კამალა ჰარისის გამარჯვება უნდა. თითქოს ახლა საქართველოს მაგაზე იყოს დამოკიდებული და თუ მართლა საქართველოს გარეძალებზია დამოკიდებული, მაშინ რაღაცა ემოთ დამოკიდებულობას 26 მაისს. ეს ვერაფრით ვერ გავიგე.
რანაირად ზეიმობ დამოუკიდებლობას თუ სახელმწიფო დამოკიდებულია გარედან მართველობის კონსულტანტებზე, მითითებებზე, ფულზე, ყველაფერზე გარედან ახარ დამოკიდებული და მაშინ აღარ გვინდა ეს გაუთავებელი რაღაც დამოუკიდებლობის ზეიმი და ვითომ ჯარი ყავს და ვითომ პრეზიდენტი ყავს, რომელსაც კიდე უნდა მეორედ მოსულა, რათა ევროპაში დააბრუნოს ხალხი. რა ვიცი, ეს ხალიც თათ ვერ არის დალაგებული, ხო? და ნახეთ აი რა როგორი მდგომარეობაა საქართველოში, ხო? საქართველოს მომავალიც, რა ვიცი, რა გითხათ, სახელმწიფო ზეალაპარაკი. საეჭოა, საეჭო, იმიტომ რომ საქართველო თავის თავს არ მართავს. ბიზნესი არ არის პიროვნება, რომელიც არის აბსოლუტურად პოლიტიკური და ეკონომიკური და ყველანაირი თვალსაზრისით დამოკიდებელი. არ არის. ბიზნესი მაგ ქვეყანის მართველად დანიშნული არის. ვინც დანიშნა კონსულტაციებს იმის განერებს. წინააღმდეგ შემთხვევაში მაგას ასე არ შემოუშვებდნენ. როცა 2003 წელს შევარდნაძეს დაუსვეს კითხვა, მან ჩაიღიმილა და თქვა, ჩემს შემცვლელი ვიცი ვინც არის, მე იმას ხმას მივცემო თუ რაღაც ამ დაგვარი თქვა. მან იცოდა რომ ბიზნესი, რეკომენდაცია ბიზნესს გაუწია მაგან კრემლიდან. ხო, ეთქოდნენ ახლა შენ მიდიხარ რაღაცა, ვინ უნდა იყოს ვთქვათ, ვინც ჩავაბაროთ ეგ ტერიტორია. შევარდნაძემ რეკომენდაცია ბიზნესს გაუწია, რომელიც იყო და ჯერ დაფარული, მაგრამ მუშაობდა დაფარულად, ყავდა მას გუნდი, აფინანსებდა. აი ეს ეგრეთ წოდებული ნაცებს რო აგინებენ და ამის სპონსორი თავიდან ბოლომდე ბიზნესი იყო. ყველა სტრუქტურას ეგ აფინანსებდა. ხო და უყურებდა რა, რასაკეთებდა იმას და ხა როგორც ჩვენი ადამიანს თავში აუვარდა, ეხლა მართლა ეგონა ეს იყო პირველი სააკაშვილი ილუზიაში შევიდა და ადამიანს ახასიათებს ილუზიაში შესვლა. სხვათაშორის ფხილათ უნდა იყოს ქრისტიანებიც. ქრისტიანი სატანამ შეიძლება ილუზიაში იყოს და არწმუნოს, რომ ეგ უკვე რა არის, ღმერთთან ლაპარაკობს 24 საათი. სულიერი სიამაყე ქვია ამას და მაგრა უნდა აკონტროლოს. აი ახალზევით და თავი გაგწრება. ბევრს მოსულია სხვათაშორის ეს. სულიერი სიამაყე როგორც ათი არსებობს და არის. ადამიანისთვისებაა ცოტადაც შემოვლე, მაგრამ ილუზიები შემოვარო, უკვე შენ ბზენი ხარ. სააკაშვილს ეგ შეუვიდა. დარწმუნდა, რომ ეს იყო დამოუკიდებელი საქართველო, ეს იყო პრეზიდენტი. სულ დაავიწყდა, ვინ აფინანსებდა ამას, ვინ დაანიშნა. როგორ მოხდა მართლა ამას მართლა ეგონა, რომ რევოლუციონერი იყო თან ვარდების. ეს ყველაფერი ხო სპექტაკლი დაიდგა და ტრაგიკული სააკაშვილი იმიტომ იყო, რომ გამოვიდა დაქვემდებარებიდან და ამიტომ არის ახლა რასაც ადრეს წერი. აურდაურია ყველაფერი. ხო და მე აღარ მეაქცია ყურადღება არაფერს. დაიწყო ჭენაობა, შვიტინი, მასაჟების კეთება, ქვეყანაფულები, ვიღაცა ქალი რა მასაჟები მოგინდა, რამ გამოგათაყვანა, ხო? გულაობა ესპანეთში თავის საძმაკაცებით, აი ამოიყენა ქალები გვერდზე, აიჩინა ცოლები, შვილები და ეს ახლა პრეზიდენტობას იყენებ ამისთვის. ამიტომ ცოტა ხნით მიუშვეს ეგ, გააკეთებინეს დასაჯელებიც იყო ბიზინა, ამას დააჯევინა და მე ორი კურდღელი მოკლა, დააჯევინა და თან ამავე დროს დამნაშავეთაც გამოაცხადებინა ხალხს. და ამით გაგზა გაიკაფა. მერე გამოჩნდა არენაზე და უი ბიზინა ყოფილა ჩვენი მხსნელი და ჩუმად ფარულ ფორმაში რო იყო. სხვანაირად რო თქვა, ესე იგი ტრანსცენდენტი იყო და ფენომენში გამოვიდა ფილოსოფიური ტერმინებით. ხო? და ახლა კითხვა დღეს ასეთი. ეს კაცი რა იმას თვითონ გადაწყვეტილებას იღებს? აი ცირითადღა მაგალითად პრეზიდენტი რო დაინიშნა სალომე ჟურაბიშვილი, მანამდე მარგველაშვილი, ეგ უშუალოდ მაგის სურვილი იყო? თუ ვინმესთან შეთანხმება მოახდინა? ჩემი აზრით თუ გაინტერესებს, გეტყვით რომ ბიზინა აი ესეთ გადაწყვეტილებებს დამოუკიდებლად არიღებს. ეგ სხვანაირი კაცია, მორჩილი კაცია ეგ, ეტყობა. ამიტომ უნდა ვიმარჩილოთ ახლა ეს ის ექვემდებარება დასავლეთის კოლექტიურ დასავლეთს, ამერიკის სახით თუ რუსეთს უფრო, რომელიც არ ჩანს და დამალული ერთიც და მეორეც უფრო ჩანს, რომ თითქოს დასავლეთს ექვემდებარება. ვერბალური განცხადებებით ესია, მაგრამ დებლები ხომ არა ვართ, მე ის მაინტერესებს რო არაცხადებ. იქნებ შენ მაჯერებ რო ვითომ დასავლეთის იმას ითვალისწინე, მაგრამ იქნებ შენ სხვისი მითითებებით არის ცხოვრება მათ. ის კი დამალულია. ხო არ იტყვი სავა რუსეთის მითითებით ცხოვრობ, ხო? და დასავლეთის ის თუ გასაღდება, უხარი აიძახის, ღირსებით მიდივართ ევროპაში, ვიღებთ კონსულტაციებს ამერიკელებს და ახლა გზადაგზად თონდათან ცოტა სხვანაირი განცხადებების გაკეთება დაიწყეს მისმა ხელქვეითებმა. ხვდებით, ცოტა მოყვინჩილდნენ ძალები, იგრძნეს. ეს ახლა თავისი
იმით არის ეგ ინტელექტი თუ უნარებით? აი სალომე ზურაბიშვილი ამან თავისინებით დანიშნა თუ ვიღაც მითხებით იყო? ან მარგველაშვილი. ხო, ამა ხო ვიცით რომ მოსახლეობას არ უნდა და რატო გაიგიჟე თავი და რატო აარჩევინე ხალხს და ესეთი იმით, ან აირჩევთ ან კიდე მეგამებუტებით, ხო? ხალხმა იძულებული იყო, ეს კი არ აირჩიეს, ბიძინამ რა კიღა თქვა, ბიძინას არჩევანი აირჩიეს. ახლა მე მაინტერესებს ბიზნეს არჩევანი ეს იყო, როგორ გავიგოთ? აი გამვლელი 4-5 წელს მანძილზე ხვდებით რომ ბიზნეს არჩევანი ეს არისო. არისო ბიზნეს არჩევანი. არც ის მარგველაშვილი. აბა ვინ არის ბიზნეს არჩევანი? ბიზნეს არჩევანი არის 20 სიაროში გაგვიკითხეს გუშინ ბიზნეს ნებით, აი აქ არავინ არაფერი არ გთხრა გარედან. ტალახაძე და ჩართო, მე ვითარცა იმერელი შტანგისტი, მოჭიდავე კიდე კაპეტრიაშვილი ვიღაცები. აი ეს 20 კაცი ბიზნეს ნება არის. აქ დასავლეთიდან და რუსეთიდან ეს მითითებები არ არის. მაგრამ რაღაც გადაწყვეტილებებს თვითონ ვერ იღებს. აი როგორც თითოეული ესეთი მაგალითი რომ კიდე გავიმეორე ერთ-ერთს დაველაპარაკე ამ მაგალითით. აი მაგალითად თქვენ სამსახურში ხართ კომპანიაში, ხო? თქვენ გადაწყვეტილებებს კომპანიაში იღებთ. რაღაცაში განთავისუფლებული ხართ, ჯერ სანამ იქ მოხდებით უნდა გაიაროთ წრთნა. მერე მოხდებით სამსახურში, გარკვეული მოვალეობა გაქვთ, მაგრამ თქვენ მთელი რიგ გადაწყვეტილებებს ძირითადად ვერ იღებთ, თუ არ შეათანხმეთ თქვენ მენეჯერთან ან ჰედ ოფისთან, ხო? და რაღაცაში თავისუფლებას გაძლევენ. ამიტომ როცა გადასატყვეტია ძირეული რამე, ვთქვათ, რაღაცა ფასი დაკლება უნდა რომელიღაცა ძვირად ღირებულ, ვთქვათ, ოქროულობის მაღაზიის მაგალითი რო გამოვიყენოთ, ბრილიანტს, ხო? ამას თვითონ კი ვერ იღებს გადაწყვეტილებას პიროვნება, მენეჯერთან უნდა შეათანხმოს. და რაღაც სვანიცზე თვითონ იღებს ამ გადაწყვეტილებას. ხედავთ როგორ არის თანად დაქვემდებარების პრინციპი ყველა სფეროში და ახლა საქართველოს სახელმწიფო რომელიც ვიცით რომ ეს ტერიტორია ქართველების არ არის და ამ ეტაპზე რუსების არის და ამის და არგუმენტი არის დაპყრობილი საქართველო კავკასია სამხრეთი სამხედრო შენაერთებით სამხედრო შენაერთებით ხო არის დაპყრობილი ახლა დაპყრობილი ტერმინს არ იყენებენ თორე მაგ არის ბაზები არის ამერკავკასიის შტაბი არის საზღვარზე სასომხეთში გადაიტანეს საქართველოდან ეს ხო ნიშნავს იმას რომ მაგ ტერიტორიას აკონტროლებს სამხედრო იმით რუსეთი. აზერბაიჯანსაც, ნუ გონიათ რომ აზერბაიჯანი დამოუკიდებელი. სამხრეთ კავკასიის ტერიტორიას ჯერჯერობით, აქ ტერიტორიას, რომლის ფართობი 300-200 რაღაცა რა, 30-70-60-ის უხეშად შევამჩნევ 240000 კვადრატული კილომეტრია. უხეში. აი უცებ, აი ზეპირი გამოთვლით რო თქვა, ხო? თქვენ მიუმატეთ რამდენია ერთი, მეორე, მესამე, ხო? და არც კი 180 შეიძლება არ იყოს. იმიტომ რომ ერთი არის 70, ახლანდელი მონაცემებით რომ დავთვალოთ 79-ს საქართველოა, 30-მდე სამხრეთია ეს 100, 170, 200-იც არ არის. აა, უცებ, უახლოდეთ უფრო. აი ეს ტერიტორია სამხრეთ კავკასია, სადაც განთავსებული არის სამი რესპუბლიკა: აზერბაიჯანი, სამხრეთი, საქართველო. როგორ ვიროთ ეს ტერიტორია ამ კვადრატული კილომეტრით 170,000 კვადრატული კილომეტრი რუსების არ არის? ა? ახლა ვიღაცა გამოხდება და იტყვის არ არის. კი, მაგრამ სამხედრო ვისი არის? ხო, რატო რას იცავს? ტერიტორიას იცავს. მოსახლეობა ფეხებზე კიდია. მოსახლეობა ჩააბარა იმ წემსებს, რომელიც წემსით სათავეშია აზერბაიჯანში, სასომხეთში, საქართველოში და ზოგზოგიერთებს აკონტროლებს და უშუალო მითითები ზოგზოგიერთ გამოდის წყობილებიდან. და იმას არეულობა აქვს, მაგალითად სასომხეთს. და საქართველოს როგორც კი გამოდიოდა მაგი მდგომარეობიდან დასაჯა შემოიყვანა ჯარები სიცხლის ზღვა სამი დღე გრძელდებოდა და მერე შეჩერდა და ღობეც გაიგო აი ედიკა სააკაშვილის გადავკიდე ხედავთ მაგ ტერიტორიას რუსეთი პრეტენზიას აცხადებს ადასტურებს სამხედრო იმით რომ ეგ თავისი არის აი სადა ვარ ჩვენ დამოუკიდებელი სამხედრო იმით არა ვარ ჩვენ ტერიტორიას ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ რადგანაც ჩვენ ჯარი, რომელსაც ჩვენ ტერიტორიას ვერ ვაკონტროლებთ. ომი დაიწყოთ, გამორიცხულია, წავაგებთ კი არა, თავპირი დაგვემტრევა. ამიტომ ვართ ისე ფორმალურად სამხედროები ყავს და ამ სამხედროებით რას ვაკეთებთ? ვახოცინებთ ჩვენ ბიჭებს ამერიკელებს სადღაც ავღანეთში, ბევრი დახოცეს. რა არის რომ ძვირად ღირებული ამერიკელი ჯარისკაცი ძალიან ძვირად ღირებულია შედარებით. შენ კიდე უფრო იაფად მიყავს შენ ჯარისკაცი. ქართველებმა რო ჩაანაცვლეს.
ერაყი იქნება რა და ასე დაიხოცნენ ბიჭები ზოგი ხეიბარია ამას არავინ არ იცახის ხო ხო და აი დამოუკიდებლობაზე ყვირი ვარ ჩვენ და ეხლა ეს ტერიტორია რუსეთის მიერ ტერიტორია დაპყრობილი სამხედრო შენაერთებით და სოციალური გარემო სოციალური გარემო ეს მან და ეკონომიკა შედის ყველაფერში და ადამიანები ესე იგი ეს ჩაბარებული აქვს რუსეთის მიერ განწესებულ და დასმულ კაცს შევარდანის მიერ ბიძინა ივანიშვილს. ბიძინა ივანიშვილი არის სოციალური გარემოს მფლობელი, ტერიტორიის რუსები და რა თქმა უნდა მან ისეთი მართლობა წავა რუსეთის მოსაწონირო იყოს. ამიტომ არის ბიძინა 2003 წელს მე მან საქართველოს ჩააბარეს ბიძინას. ეს ვერავინ ვერ გაიგო ისევ ნიშას იძახით, ისევ გრიშა ბიძა ედიკა შეცვალა მაგან. ედიკას ჰქონდა იდეოლოგია, მე მოიფლაშა ეს იდეო, აღარ გაამართლა არეულობა წავიდა და ჩაანაცვლეს. კაპიტალიზმი, როცა მოვიდა, კაპიტალისტი უნდა შემოაგდო და შემოაგდეს კაპიტალისტი მილიარდით, 7 მილიარდით. ორი შემოიყვანეს ერთდროულად. ორი შედეგად არჩევანი ფსონი დაიდო ბიზნესზე და ის ჩამოიშორეს პატარკაციშვილი. ხო, ამ გადასახიდან მართლა სწორად მოიქცა, ვინც გააკეთა ეგ არა. ხო. ის ქართულში მოჭდა და რაღაცეებში და რაღაც თავში აუვარდა. ამიტომ ადამიანის ახასიათებს ილუზია შემოდის, რომ შენახარ უკვე მაგარი. ეს შეუვიდა სალომე ზურაბიშვილს, როცა დანიშნეს. ეს შეუვიდა მარგველაშვილსაც. და დაუპირისპირდა და ბიძინას, რომ არ გამოდიოდა იმ საპრეზიდენტო შენობიდან. ეს მოვიდა სააკაშვილის ყველაზე დიდი დოზით. და აგერაც არ არის გაფარჭული. მეგით მან ბიძინას ჩააბარა რუსებმა მართლობა სანამ ცოცხალია. მაგრამ ტერიტორია რუსების არის. ამის შეგნება არავის არ უნდა და რატო ხოცავთ ერთმანეთს ვერ გავიგე. დამოუკიდებელი არა ვართ. გამორიცხული. არანაირად არა ვარ დამოუკიდებელი, მაგრამ ყვაზე იმებენ. ბიძინას ვერავინ ვერ გადააგდებს. ბიძინა ვინ შემოიყვანა, იმან უნდა გაიყვანოს. ქართველს ზღადარჩენია გაბრაზდეს და მოკლას. ვერც მაგას გააკეთებს, იმიტომ რომ დაცვითი მექანიზმები მუშაობს და ხო ხედავ იმით დადის ხო? ესე იგი უტყვია გამომტარი რაღაც საშუალებებით ხო? აკვარიუმი რო დაარქვეს. აი ეს მოცემულობა არის. ახლა ეს მოცემულობა ქართველებს თუ წაადგება. თუ რომ ჩვენ გონია რომ ჩვენ ვირჩევთ პიროვნებებს. მაგრამ არა, დაჟინებით ბიზნეს დაჟინებით მოთხოვნით რაც უთხრეს, ვინც უთხრეს, ის შემოიყვანეს და ისეთი რა მოხდა, რომელიც არის არც ერთ ქვეყანაში ეს პრაქტიკა არ არის. სადღაც დაბადებული ქალი, გაზრდილი, პენსიაში გასული, მუშაობდა საფრანგეთის მაღალე შელონებში დიპლომატიურ დონეზე და ყველა დიპლომატიური თანამშრომელი ავტომატურად ისირცხება უშრეობის კომიტეტის თა ეს არის უშრეობის ორგანიზაციის წევრიც არის და უსრებდა. სხვანაირად არ შეიძლება. და შემოიყვანეს ეს ტიპი რა. ხო, მითხარით ვიზე მუშაობს ეს საქართველოს სადიდებლად, ეს არეულობისთვის არ არის. ეს არ არის უცხო ქვეყნის დაზვერვის გარკვეული შეგნებული და შეუნებელი აგენტი სალომე ზო. აი ვინ უთხრა ბიზნეს ეს აი აი დააყენე. უნდა და ბიზნეს ეკალი. რომ არა ჩანს. მაგრამ მორჩილი კაცია და მითითებას ვარ შევეტყოთ. ბიზნეს კავშირები აქვს კაცო, ვინ შემოიყვანა და მაგას ხარ გეტყვიან ჩვენ. ჩააბარეს აი სოცი ამ ხალხს შენ გაპარებ. მაგრამ ტერიტორია ჩემია. შენი ჯარები აქ ვერაფერს ვერ დააკეთებს. რატომ არის რუსეთის ტერიტორია? რატო არენდობა ქართველებს? იმიტომ რომ იციან, რომ საქართველოს რო ჩააბარო ეგ ტერიტორია, მაგ ტერიტორიაზე სხვა შემოვა და ის ჩაიბარებს. განლაგდება ამერიკის და დასავლური ბაზები მან და ვიცი ბაზებიც არის ტერიტორიაზე, ტერიტორიას იმისია რო იცოდეთ. შეიძლება პარადოქსი იყოს ეს ხომ საუბარში. აი ვისი სამხედრო წარმომადგენლობა არის ტერიტორიაზე? აი ის ქვეყანა მისია. გარკვეულ დრომდე სანამ არ გავა. არის რუსეთი, რუსული ბაზები ჩვენთან. რაღაც ხიპიშობთ მე ვერ გავიგე. აი როცა ეგ აგა თავის ნები წავან კაუნტერი და დავამარცხებ, მაშინ ჩვენ ტერიტორიას გააკონტროლებს ჩვენი შეიარაღებული ძალები და კაცშული ვერ შემოვა მათა. აბა ასე მორღვეული ჭიშკარი რატომ არის? რუსეთმა რატო არ მოაღო თავის ჭიშკარიას უცხოელებისთვის? ჩვენი ჭიშკარი რატო ესე მოღებული? ეგეც მითითება უნდა იყოს. ან ესეც უცხნაური არ არის, რომ რუსეთი გიკეტავს 20 წელით თავის ტერიტორიას, სავიზო რეჟიმი შემოიღო და შენ კიდე სულ ღია გაქვს რუსეთისთვის კარები. ეს საიდან არის?
თუ ანტირუსული შიზის სააკაშვილი ვერ დაუდეს ავი უიზო მიმოსვლა რუსებს, ხომ არასოდეს არ ყოფილა ეს, რომ რუს შეუძლია უიზო ჩემოსვლა, შეეძლო რუს. აი ჩვენ კი ქვერ შევდიოდით და ეს ახლა ამ წელს ხო ამ წელს იყო, მე მგონი ეს მოიხსნეს ბარიერი. ხედა ყველა პირობაა იმისი, რომ ჩვენ გონიურულად დავსდეთ, ვიაზროთ რა საფრთხეები გველოდება ჩვენ უტვინო გამოსვლებით. აი ეს საფრთხეები რომ გაიაზრებინა უკრაინას ამ დღეში კი არ აღმოჩნდებოდა. უკრაინულ ძალიან ცუდ დღეში არის, მარტო უკრაინელებმა ეგიცის და უკრაინელები ვინ გამოდის ტელევიზიაზე, ვინ გველაპარაკება რიგითი ადამიანები. საერთოდ რიგითი ადამიანები უკრაინელები ლაპარაკობენ ტელევიზიასთან, ვინმე უშვებს მაგას? ან არ გადაკეტავენ უკრაინელი დამოუკიდებელი ბლოგერი იტყვის რა ხდება უკრაინაში? იცი რას უზამენ? ტოტალური კონტროლი არის. ასე რომ მოდის ღაპრები იქა რა, ან დაბოღმილი ტიპი რუსებზე ლაპარაკობს საშინელი ანტირუსული განწყობით, ხოცავენ თუ ჩაიგდეს რუსები და ამასაც არ გვეუბნებიან. ასე რომ უკრაინამ ნახეთ დაადასტურა ის, რომ ინტელექტუალები მას არ ყოლია, ვერ გათვალე მოსალმნელი საფრთხეები შენ ქვეყანაში. ასეთი უტვინო როგორ ახარ შენ ტერიტორიაზე კონფლიქტი რატო წამოიწყე? მესმის უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე კონფლიქტით რო ხარ, მაგრამ შენ ტერიტორიაზე ბომბები დაიყარე თავზე, კაცო. ეს გონიურულობასთან ახლოს არის. და ორ წელიწად ნახევარი ეჭიდებები ახლა შენ ტერიტორიაზე რუსეთს, რომ ვერ განდევნე, მის ტერიტორიაზე გარკვეული ნაწილი შეიჭრა და კაცმა არ იცის რა ხდება იქა. ჩვენ ხომ არ ვიცით რა ხდება. მარტო ესეთი ინტერნეტში ვიღაც რაღაცას დადებს და რამდენად სარწმუნოა კაცმა არ იცის. აი ამ მდგომარეობაში ჩვენ გადაურჩით ტოტალურად, მაგრამ მაგი რაღაც 2008 წელსი ცოტა გათამაშთა. იმდენი ჭკუა გვეყორო, თბილისი მაინც არ გავანადგურეთ. იმდენი ჭკუა გვეყორო, უცებ დაყარა ფარხმალი სააკაშვილმა. არ აღმოჩნდა იქ ზელენსკის ავი დებილი. აი ახლა ამ საუბრისთან დასკვნა ის კი უნდა გავაკეთოთ, რომ რუსეთულმე ხარ, დასავლეთელი ხარ, არა. როგორ ავირიდოთ საფრთხე, ამაზე თუ არ ფიქრობს ადამიანი თავის ოჯახში, ოჯახის კაცი. როგორ აიღოს მოსალოდნელი ეკონომიკური საფრთხე, თუ მოსალოდნელი არის რაღაცა ეკონომიკური კრიზისის გამო, რომელიც სახელმწიფოში არის, როგორ უნდა აწარმოოს ბიუჯეტი, რა და რა შეაჩეროს ახლა ხარჯვა ფულის, ადრესის ულელებს ყიდულობდა. მოსალოდნელი საფრთხეს როგორ დახვდება ადამიანი? თუ ტვინი არა გაქვს, იმ მოსალოდნელ საფრთხეს შენ ვერ დახვდები და განადგურდები. და ვინც ამას გათვლის, ოჯახს გადაარჩენს. ხო ხარ რა ინერცია, ხარჯავ და ხარჯავ და ფასები კი მატულობს. დავით. ან კიდე ერთმა პიროვნებამ აქ მექსიკიდან იყო ჩამოსული. მოგებულობერ ჩვენ დღეს რო ბიზნესი დაიწყო, ვიკითხე, რა ბიზნესია? რესტორანი. ერთ წელიწადში დაიხურები მეთქი. თქვი ჩემთვის აქ ხალხთან. მე ეს ერთ წელი მუშაობს, კარგად აგონია თავი რაღაცა. აი ერთ დღეს უკან იყო თუ დღეს დაღურებული იყო ეს პიროვნება და თქვა რომ რესტორანი დაიწყო. აი რატო მიიღო ამან ეს დარტყმა? ჯერ ამხელა შორომა ჩადო, ამხელა ვალები, მე ერთ წელი სასღიებ სახელმწიფოდან, მაინც სტრესია ეგა. ხო, ყველაფერი მოიგო, ყველამ პროდუქტები ვისთანაც, ვისგანაც მოგochonda, ვისგანაც დაიქირავე შენობა სადაც რესტო. იმება ყველა მოიგო. წააგე შენ შრომა დახარჯე, ოჯახი ჩააბი, ქმარი, შვილი, დილი და საუნდი, ცეთ რა ძალიან სამუშაოა. რატო მოვიდა ამას? იცი, ფანტაზია, რომანტიზმით დაიწყო ბიზნესი. და მოსაუდელი საფრთხეზე არ ფიქრია. და არც ის გათვალა ეს აყევი ხმას. მაგრამ მაგარი კოლაფსი მიიღე. ეს მაგალითიც გამოვიყენოთ, როგორც ოჯახში, ისე სახელმწიფო დონეზე. სახელმწიფოც იგივე ეს არ არის. აი, რა შევატაროთ რესტორანს, სახლს და თუ ამას მოსაუდელი საფრთხებს ვერ აირიდებს ქვეყნის მართველი წრეები, ქვეყანა დაინგრევა. ხდება გაკოტრება სახელმწიფოში. როგორც ხდება გაკოტრება სახლის, გაკოტრება ბიზნესის, ასე ხდება სახელმწიფოს გაკოტრება. მაგას ქვია სხვასწყლებით ან დაანგრევა, ან გადაწყობა, ან დაკარგავ მაგ ტერიტორიაზე ფორმალურად შენ ვითომ დამოუკიდებელი. ახლა ჩვენ ხომ ფორმალურად დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ. და სიმბოლოები ადასტურებს ამას: დროშა, პასპორტი და ზეითქვეით ფშვიტინი. მაგრამ არსი ჩვენ დამოუკიდებელი კი არა ვართ, ღრმად დამოუკიდებელი ვართ. აი ძალიან ღრმად ვართ დამოუკიდებელი. საერთოდ სადა ვართ დამოუკიდებელი არავინ არ ვიცით. აი რა სფეროში ვართ დამოუკიდებელი? მარტო ტელევიზიაში რო ჭაჭყანებთ, ყველაფერს რო ლაპარაკობთ, აქ კი
მაგრამ სხვა რამეში ხარ დამოკიდებული, აი ეკონომიკური დამოკიდებულობა გვაქვს, ფინანსური დამოკიდებულობა გვაქვს, არაფერი არ გვაქვს, სამხედრო დამოკიდებულობა გვაქვს, სხვა გწუთნის, სხვა გაცმევს, სხვა იარაღს გაძლევს და ჯო ვინც გაცმევს, ვინც გაჭმევს, ვინც გაიარაღებს, კაი იმას გასწავლის, რომ მე შემოუტრიალდე ვინმე და ამარცხო სხვა. ამიტომ ჩვენი ძალებით არაფერს არ ვაკეთებთ. ჩვენი სამხედრო გინდ ყოფილა გინდარა. კეტრავა ხოლმე სამხედრო სამინისტროს. აი რას წარმო, აი ტერიტორიასაც ვერ აკონტროლებენ. ვინ გეკითხება რა? და აი რასაც უნდა გადმოწევენ იქით რუსები იქნება თუ რა. შენ ვერაფერს ხმას ვერ იღებ. აი რად გინდა ჯარი? ამდენი ფული მიდის. არ ჯობია სოციალური მასალა გავაუქმოთ. თუ ჩვენ დამოუკიდებელი არავათ, რად გინდა ჯარი? უნდა გავარკვიოთ ეს. ამ დანაზოგებს მოსახლეობას მოახმართ და რაში დაცავართ? აი სოციალურის ბადემაინც გავმართოთ და გავაუქმოთ ეს სისულელეები, რაც აქვს. არა ვართ დამოუკიდებელი, რას ვიცავთ ეს ვერ გავიგე. ტერიტორიის დაცვა ჩვენ არ შეგვიძლია. სიმდიდრე ჩვენ არ გაგვაჩნია, რომ სიმდიდრე დავიცვათ. რა გვაქვს მითხარით? ყველაფერი გარიტყადეს, თუ რამე არის. თლიანად გამოღუნუტნეს ის რაღაცა ჭია თურა და ისინი. არაფერი აღარ არის გავედით სხვა ტერიტორიაზე გადავალთ მალე. და ძალიან საშინელი მდგომარეობა აქვს, ინგრევა ყველაფერი. კაცი შვილი ხმას არ იღებს. თუ რაღაცა პატარა საბადო ოქროს იყო, ყველაფერი გარიტყადეს, არაფერი ჩვენი არ არის. გაზის მილები გადის ჩვენ ტერიტორიიდან, რა არის შემოსავალი მაგისი და ვინ ენაწილებს, არავინ არ გვეუბნება. რანაირი დამოუკიდებლები ვართ? არა, ტერიტორია სხვა აკონტროლებს და რაღაცა მამასახლისი დაგვინიშნეს. მამასახლისი, რომელიც არის შიული ბიძინა ივანიშვილი არის და ეს. და ჩვენ დავირქვით დამოუკიდებლობა და ერთმანეთს შეჩხუბებით, ვის არ მიყვევართ მემაში, რა ქვია, ევროპაში. ვერც ევროპაში წავა საქართველოს და ვერც რუსეთში. ესენი ვერცად ვერ წავლენ. ესე ვიტრიალებ წრეში სულ. და ამ წრეში ტრიალებს 30 წელი საქართველოს ახლა ის თქვენ გონიათ ამარჩევნებში წრეში ტრიალი შეჩერდება? რას ვაპარაკოთ ხალხო, ილოცეთ თავზე არ დაგვენხოს რაიმე. ხოლოდ თავზე არ დაგვენხოს. აი, ვერან ვერ ხედავს მოსალოდნელ საფრთხეებს. ადამიანი მაშინ ხარ თუ აი ამას ხედავ რა. ახლა რო გამოდიან ცრუ წინასწარმეტყველები, სამღვდელოების სახით და რაღაცეების სახით, შევამოწმოთ ბიბლიიდან. როგორ გავიგოთ ჩვენ პიროვნება, ღმერთის გამოგზავნილია, ღმერთის სიტყვით ლაპარაკობს თუ არ? ძალიან ბევრი ადგილებია ბიბლიაში შემოგარგებო. ძალიან ბევრი დაწყებული მეორე ჯულის კანონიდან, დამთავრებული ისაია, ირემიათი, სადაც პირდაპირ ეუბნება, რომ აი არ გამომიგზავნი ეს კაცი მე. მაგას რო უსმენ თქვენ, ეს მოგატყუებთ. როგორ გამოვიჩნოთ ღვთის კაცი არის თუ არა ღვთის კაცი? აი თუ შესრულდება ის, რასაც თქვათ, ეს კაცი ლაპარაკობს, ეს ჩემი გამოგზავნილია. თუ არა და ეს ცრუ არის ამის რაღაცა გარკვეული ნიშნებიც, ხო? და წაკითხვა ხომ უნდა ვისწავლოთ. აი ხლა ყველა რომ ამ წინასწარმეტყველებს, წინასწარმეტყველებს ევროპაში შესვლას. საიდან აქვს ეგ? აი ევროპაში რა როდის შევალთ? რატო შევალთ? ეს ვერ გავიგე. აი რატო შევალთ ევროპაში? რა გიჟდებიან ჩვენზე? და ევროპას ვაინტერესებთ ჩვენ როგორც ეთნოსი? რა რაღაც ვერ ვატყობ, რომ ქართველებზე გიჟდებოდეს დასავლეთი. არსად არ ჩანს ეგ რა. აა სპორტში თუ შეგვიყვანეს, მაგარი მოგებაც აქვთ მაგათ. რა წილში არ აზის ევროპული FIFA ამ ფეხბურთის ამბავში? არ ზის, გადასახადებს ხო ვიხდით? ა გონიათ უფასოთ არის ყველაფერი? რაშიდაც გაგვერთიანეს წილებში ჩაჯიტრენ ეგენი. ა სპორტში. და თუ რამე რაღაცა თვითონაცდებენ და საერთოდ ყველა ერთადებს ამ წილებს. ამიტომ თავს მე ვერ მოვიტყუებ, რომ თქვა რომ საქართველოს არის დამოუკიდებელი ქვეყანა. ვისგან და რისგან არის დამოუკიდებელი? ჩვენ დამოუკიდებელი გავხდით საბჭოთა იდეოლოგიისგან დამოუკიდებელი ვართ, ხო? არც რუსეთი არის საბჭოთა იდეოლოგიაზე დამოკიდებული. მე მაინტერესებს რა, რუსეთი რაზეა დამოკიდებული და საქართველო? აი ეს შემიძლია ვთქვათ, რომ პუტინის სიმბოლო, ესე იგი რუსეთის პრეზიდენტისა, გარედან არავინ არ მართავს მას. არავინ არ აძლევს იმითითებას, ეს დანიშნე, ის დანიშნე. ამიტომ ის განცხადება, რომ ის ტრამპი და იმას რუადევნებდნენ რუსები, თვალყურს მომენტალურად დააფიქსირეს. არაფერი არ შეიცვლება, კიდა ხარისი მოვიდეს, კიდა ტრამპი ჩვენთან დამოკიდებულებაშიო განაცხადეს რუსეთის წარმოადგენლებმა. არა, აი რო თქვა ტრამპი, აი ცირა 24 საათში ომი გავაჩერებ. ესე იგი ომი შენი დაწყებული, ესე იგი რუსეთი არ არსებობს და რუსეთი შენ ქეიბზე დადის, უბრძანე და შეიჭრა
ან უკრაინას უბრძანე. აი, უკრაინას უბრძანე და საჩეიჭრა რომ თავის ტერიტორია დაემხო თავზე. ესე იგი, განცხადება იმისა, რომ ტრამპი ძახი 24 საათში გავაჩერებ ხომსო? ეს უკვე ეს არის სირცხვილი, ესე იგი, რუსეთი ყოფილა დამოკიდებული ამერიკაზე. არც რუსეთი ყოფილა დამოკიდებელი როგორც სახელმწიფო. მაგრამ მე ამას ვერ ხედავ. რუსეთი არ არის დამოკიდებული არც დასავლეთის ღირებულებებზე, არც ამერიკაზე და არც არავისზე. მას აქვს ურთიერთობები ქვეყნებთან. ხო? თანასწორუფლებიანი და კაცრული მთელი ამბები, იმიტომ რომ უდიდესი რესურსების ქვეყანა და მაგას თუ შეეტენებიან, თორე რუსეთს შეტენო არავისთან არ ჭირდება. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქვეყანა გაღატაკებული არის. რუსეთის ტერიტორია არის მდიდარი, აი მას თუ შეეტენებიან. თუ ვერ შეეტენებიან, აგრესიას გამოამჟღავნებენ. ა ვერ გეტენები, მაშინ და გადედას გიტირებ, ვიღაცას აგიჭაღებ. რასაც აქ ადგილი. და ვინც გონიერია, ეტენებიან. ახანახან თურქეთი შათვლის შეტენას ეტენება. ხო, ირანი და მუსულმანები ეტენებიან. თორე რა უყვართ გონიათ რუსეთი? საერთოდ ცოდილ ადამიანებს ერთმანეთი არ უყვართ. ეს ყოველ არის არ ექნება, გონიათ არა, მაგრამ არასოდეს არ გამოვლენ და არ დაიწყებენ მეზღება. ქართველები არიან ესეთი ბატიტვინები, რომ ანტირუსულში ზიან. ხო, ეს იმას კი ანიშნავს, რომ ამერიკა გიჟდება რუსეთზე, ჩინეთი გიჟდება, თურქეთი გიჟდება, ხო, ზედა მთვარე ამოზდის, ხო? მაგრამ არასოდეს არ გამოვლენ ესენი და ანტირუსულ განცხადებებს ეგენი არ გააკეთებენ. ისინი აცხადებენ ანტიებრაულ, ხო? ანტისემიტური განცხადება, ანტიამერიკული განცხადებებია ჯოქში, თურქეთში. წვავენ დროშებს. მაგრამ არასოდეს ანტირუსული არ დაუფიქსირებიათ. ხვდებით? უცნაურია. თან კიდე ეს დემოკრატიული იმიდან ამერიკას ფეხებზე კიდე იქ ბაზა აქვს ყველაფერი და მაგინე რამდენი წკინა მთავარია მთავრობა ჩემ ხარეზეა. ხო, რაღაც ამდაგვარი ის არის საქართველოში. ანტირუსული განწყობა და რუსები არ ბრაზობს. ჩემ თანახართ მაინც და მაგინეთ რამდენი წკინა. ეს შეცვალე ხლა აქეთ. ე მაგალითიდან. ხო ესეა მართლა. ხო ანტირუსულში ზის მთელი რიგი თვით ნათელაშვილიდან დაწყებული სუყელა. პარლამენტის წევრები ცოტა მსუბუქი ანტირუსულში ზიან. მსუბუქი. კი არ აგინებენ, უბრალოდ აი ევროპის გზაზე მიდივარ ღირსეულად, იგივე ანტირუსული ეთიკურად. ხო? ხო, ეს დაშვებულია. თავარია მე ვარ შენთან და მაგინე რამდენი წინდა. ხო გვაგონებს ეგა ანტიამერიკული თურქები ჯოგი წვავს დროშებს და ბაზები ამერიკული იქ არის და ჩახოს წევრია თურქეთი. და ამერიკულია მთელი რიგი რაღაცები იქა. აი ეს არის პოლიტიკა, იცით? და რო რა ბრიყვები ვართ ჩვენ? თურქებიც ბრიყვები არიან, ან ანტიამერიკული თას გააკეთებ რო. მადარის. ან ჩვენ ანტირუსული თას გავაკეთებთ. ხო გიჭირავს ანტირუსული 30 წელიწადია. რამეს თუ მივაღწიეთ. ანტირუსული ჩვენ და ევროპა მედლები დაკვიდა? ანტირუსული განწყობით მიგვიღო ევროპაში? ჩვენ გაქცეულ ხალხს პატივს ცემს? არა, მთლიანად გაუსაძლებს მდგომარეობაში ვართ ყველგან. ასეთი დებილები როგორ ავართ, ვერაფრით ვერ გავიგე რა. თან კიდე რა, ჯოგმა შეიძლება აგინოს, მაგრამ ჯო პოლიტიკოსები აგინებენ. თურქეთში პოლიტიკოსები კი არ აგინებენ ამერიკას. ჯოგი, ჯოგი რა, რა აკუფლება ჯოგი, რაღაცა გაიხაროს ჯოგმა, დახიე დროშა, გაჩამოგიდე, რა პრობლემაა? რა პრობლემა აგინე რა, ის ღვარიცულება ამით არაფერი. მაგრამ მე რაც იქცხოვრობდი, არასოდეს პოლიტიკურ ლიდერებს ამერიკა არ შეუგინებიათ. არა, აი ესეთი რადიკალური განცხადებები ვერც გაბედავს ვერავინ. არ შეიძლება ეგა, ხო? და ჩვენთან კიდე როგორ არის, იცი? ჯოგი პრორუსულში ზის და მართველი წრები ანტირუსულში. გადასარევია ყველაფერი უკუღმა ჩვენთან. გაცილებით ჯობია ჯოგი დავტოვოთ ანტირუსულში და თავრობა იყოს რა ნორმალურად. გაგიჟდებით ანტირუსულში და სააკაშვილის თავრობა მენეჯერი ცდებს ატარებდნენ მე მგონი. ხო? ხო, მაგრამ იმის გამო რომ მაგ ტერიტორიას რუსები აკონტროლებენ, მსუბუქად დასაჯეს ქართველები. აღარ გადაგვიჭეკეს, აღარ გადაგვიჭეკეს. აი ასეთი იმით უკრაინაში არიჭდა, როგორც საქართველოსში და კავკასიაში. ხო. და ამიტომ გაჩაღდა იქ ასეთი ცოტა უფრო ფართო მასშტაბით კონფლიქტი. და ეს კონფლიქტი დასრულდება სრული უკრაინის კრახით რამდენჯერ თქვი. აი სრული კრახით დასრულდება ხალხო. უკვე კრახიც არის. ამას მნიშვნელობა არ აქვს, ვინ მოვა ამერიკაში. ერთი დებილი მოვა 78 წლის ვერახჩუა კაცი თუ მეორე სულელი ქალი ბოზანდარა. რაღაცა ვერ გაიგებ ვინ არის. ეს ორივე არის სულელი ამერიკა. ამერიკას ეგენი არ მართავენ. ამერიკას ეს ორი კაცი არ მართავს. ესენი კუკლე თოჯინები გამოვიდნენ გუშინ.
და უატყუებენ ხალხს. ადებატები ეს იყო. სისულელეების ლაპარაკი დებატებია? ლანძღვაგინება დებატებია? ამიტომ თურმე აი ცი ტრამპი შეაჩერებს 28 საათში ომს. აი ერთ უბრძანეთ პუტინო. აბა. გამოდი მანდიდან. შემდეგი წრე ესე იგი ომი და რუსეთის მოსახლეობა ესე იგი შოკირებული იქნება. ჩვენაც ჩვენი პრეზიდენტი ხებს უჯერებს. ხო. კონფლიქტის მიზეზის დაწყება ამერიკა კი არ არის. კონფლიქტი დაიწყო რუსეთმა საქართველოსშიც, უკრაინაშიც, მაგრამ პროვოცირება მოახდინეს ვერბალურად ნატოში შესვლით, ამით, იმით და მოლაპარაკების შედეგად გაჯიუტრენ და ამ გაჯიუტებას რადიკალური ზომებით გასცა პასუხი საქართველოსში რუსეთმა და ასევე უკრაინაში. აი ეს არის და ეს რა ახლა ომი იმან დაიწყო. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი შეთანხმებული იყო მაინც რომ გაეროს მუდმივი ის რო არის ეგა წევრი, ხო? აი უშიშროების მუდმივი წევრი არის რუსეთი. და შეათა დაარეკავდა ეთყოდა იცი, რომ გაიყვანეს შენი საერთოდან ხალხი. ან კიდე რას ბომბავ? ისეთ ადგილებს დაბომბავო თქვენ უშირო. მართლაც არავინ დიპლომატიური კორპუსი არც არ წასულა. უკიევშია ყველა. აი შეათანხმა. ისე არ შეიძლება. ეს ეთიკა არ ყველა იცავს ამას. და ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ ხუშტურზე დავიწყე ომი. ხო, ომის მიზეზი იყო უტვინო უკრაინა. პოლიტიკურად დებილი უკრაინა. და მაგარი ზარალი მიიღო. ახალგაზრდები იხოცება, შენობები ინგრევა და ფსიქიკაც ინგრევა. პესიმიზმში არის მთელი ინსტიტუტის თანამშრომლები, საწყლები, ზოგი გაიქცა. და თითქოს არიან გაურკვეველ მდგომარეობაში, მოსახლეობაც გაქცეულია და ძალიან გახიზიანებულები არიან უკრაინელი მოსახლეობა გარეთ რო არის. აი ეს გააკეთა უტვინო თავრობამ. ახლა ჩვენ თუ უტვინო არა ვართ, მაშინ მოსალუდნელი საფრთხეები არ შეიძლება იყოს. როგორ ავირიდოთ მოსალუდნელი საფრთხე, მაშინ ხარ გონიერი ადამიანი. და არა ის მოსალუდნელი საფრთხეს შენ პირდაპირ ეთამაშები და გამოწვევა მიიღე. სააკაშვილმა არ გააფრთხილა არავინ? რო დაიძრა ცხინვალისაკენ დიდი მაკედონელივით არ გააფრთხილა არავინ? რატო იყო ბუში გაბრაზებული? ბრაზილიაში იყვნენ მაშინ ოლიმპიადაზე. რატო გაბრაზდა ბუში? არ დაეკითხა. ეხლა მოატყუე ამერიკას, თვითონ იმისი ბიჭი იყავდა. არა, ესე იგი აქ რაღაცას თან ქონდა ლაპარაკი. ესე იგი ბიზნესს რაღაცას ეტყოდნენ. ბიზნესა მიუშვა ჩვენი მენეჯერი პროვოკაციაზე, რათა რუსები შემოსულიყვნენ. ესე იგი ყველანაირად რუსებს არ უნდათ საქართველოს ტერიტორიიდან ჯარები გაეყვანათ, რაც დაიწყოს უკვე კოლაფსის მერე. ხო გავიდნენ ბათუმიდან. ეს იმის მერე ყველაფერს აკეთებდნენ, როგორ შემოსულიყვნენ. ჩასვეს კაცი, ედიკა. ჩასვეს ბიზნესა და ამათი მეშვეობით და იმ მენეჯერების მეშვეობით, რომელიც ხელქვეითები იყვნენ, შეასრულეს ის, რაც რუსებს უნდათ. რუსეთმა ისევ დაიკავა სამხრეთ კავკასიაში სამხედრო აი ეს ბაზები. და დააკანონა მათ. ამათო მოცემულობა. და ახლა რა, ბიზნესს დამაჯერებთ, რომ ეს დამოუკიდებელი კაცია? ამაში უტვინო ყოფილი ხარ ჩემო კარგო. თუ დამოუკიდებელი ხარ შენ და არავინ არაფერი არ გითხრა, მაგარი დებილი ხარ რა. ასე მდგომარეობაში რომ ჩავდე საქართველო. გავიდნენ ჯარები და რა შემოიყვანეთ? რატო ვერ განსაზღვრე როგორი პოლიტიკა უნდა აწარმო, ვთქვათ, იმ რეგიონთან, რომელიც არის, ვთქვათ, ავტონომიური ოსეთი და აფხაზეთი. რატო ვერ გააკეთე ეგა? ან ედიკაც მაგარი უტვინო ყოფილა. ესე იგი უტვინოები არიან. ამიტომ მართავს სხვა. მოკლედ საქართველოს მართავს რა თქმა უნდა გარკვეული დოზით რუსეთი და არა ამერიკა. სუტყვილა აგინებს დასავლეთს. დასავლეთი როგორ მართავდეს, ახლა ჩვენი ცხოვრება ნორმალური იქნებოდა უცოდოდ. ეს სურვილია დასავლეთს. აფელი არ გამოვიდა, ალბათ ზურგს უკან გვაგინებენ. ეს დებილები რას გადავეკიდეთ ამ დებილებს, ხო? არა, აი ძალიან გაღიზიანებულებიც არიან, ხო? მიშელიც რო ჩამოვიდა. არა, რა არაფელი, აი ვერ გაერკვა დასავლეთი. ვერც გაერკვევა. იმიტომ რომ მაგებმაც თანდათან ბეჭკუა გონება რა ვიცი ვის ჩააბარეს. ხო, ამიტომ დასკვნის სახით ბიძინა ივანიშვილი არის რუსეთის დასმული კაცი. აი როგორც იყო მეფის რუსეთის მეფის ნაცვალი გვეჭდა ჩვენ მათ საქართველოში. მეფე არ ყავდა. და მეფის ნაცვალი რუსეთის მეფის ნაცვალი იყო.
საქართველოში იყო ხო რომ გაუქცა ტახტი. აი ასეთივე მეფის თუ ტერმინებია სხვანაირი რუსეთის წარმომადგენელი არის ბიძინა ივანიშვილი, მანამდე იყო შევარდნაძე. და ფსევდო დემოკრატიულობა გვათამაშეს აქა და ერთმანეთს ვასკდებით ესე რა ადამიანები და ვიხოცებით. ეს კი რუსეთს პირდაპირ ახარებს. რაც შეიძლება ქართველი გაწყდეს მან და რომ მან უფრო მორჩილი პიროვნების ჩააბარეს ქვეყანას ეტყვის თუმცა ააშენეთ თუმცა ეს ჩვენ ტერიტორიაზე რუსეთში შემოდით. ალბათონ აგერმე ასეთი სულით ჩვენ აქ ქვეყანას დავანადგურებთ გამიგეთ. არანაირი დამოუკიდებელი ჩვენ არ ვართ და ქონიერმა ადამიანმა უნდა იცოდეს ეგ და არ გვინდა რა ეს ჭიჭყი ჭიჭყინი ანტი რუსულის მეტი ჩვენ არაფერი არ გავიკეთებია. არ არის ეს ანტი რუსული არ ქშველის და გინებით რომ ქვეყანა ინგრევოდეს 24 საათი მევაგინებ რუსებს. აი მე ვაგინებ თუ გინდათ. რა არის არაფერი უბრალოდ რატო აკეთებ ამას ეს ვერ გავიგე რა. პოლიტიკოს შეიძლება ანტი რუსულში იყოს. ჯოგი კი. პოლიტიკოსი კაცო რა ხერია ახლა რუსების გინება? სახელმწიფო რომელიც გას გაძლევს შუქის გარკვეული რაოდენობა და ნავთობია. არ არის ეგა? პური, დაწფავრია პური. ენერგო რესურსები. ხედავთ? თან კიდე ძალიან ბევრი შენი მოქალაქე რუსეთში არის და არ დასდებენ, არ კლავენ. ესეც უცნაურია. პირიქით, ბიზნესებში არიან, წარმატებულები არიან და ძალიან ბევრი ქართველი მილიონერები და მილიარდერები წავთ ქართველი იქა. თუ დაჭირდებათ, ჩაანაცვლებენ, ბიზნესს მოტეხავენ. თუ შეიმეცნებენ ბიზნესს, უკვე დაიწყეს ბიზნეს შემეცნება უკვე მოსახლეობა, მაგრამ რო ვიზახთი არეჯურად, ო ეს გონი რუსების არის და რუსული კან. ეხლა მიხვდნენ 30 წლის მერე. და თუ დიდი დოზით ამას მიხვდებიან, რუსები გამოცვლიან. ილუზია უკვე ილუზია, რეალიზმად იქცა და ეს შემეცნებულია. ასე რომ მათ ეგ არაცხობთ. ვერ განახორციელებენ თავით ფარულ ზრახვებს საქართველოს ტერიტორიაზე, ფარულ ზრახვებს საქართველოს ტერიტორიაზე ქართული ეთნოსის განადგურება. თან ისე რომ თვითონ შენ ჩაგაყენებ იმ დგომარეს ერთმანეთს შეჭამოთ და გაიქცეთ. აი ეს 30 წელი არ მიდის. თუ იტყვევი? ა? და ფანტაზიური მე არ მინდა ვიყო პირადად მე და ვისაც უნდა ფანტაზიებში ყოფნა არ უშლი ხელს, ილაპარაკე რა პრობლემაა. იაგინეთ რუსეთს რა, ავი გინები თუ ან კიდე ვერაფერი სიკეთე არის ის უცხოეთის დახმარებით რუსეთის განადგურება. ეს ყველაზე აი ჩვენ იმას ისტორიას აკრინებს ესე იგი ვითარცა გმირები. ჩვენ გმირები არასოდეს არ უხმობდით სხვას, მოდი რა ეს დაამარცხე. შენი ძალებით დაამარცხე თუ შეგიძლია. არის ფიზიკური ძალა, არის ინტელექტუალური ძალა. ვერ ამარცხე ფიზიკურ ინტელექტუალურ თემას საჭიროა. ამიტომ ძალიან ესეთი წელი არის დაძაბული ჩემოკარგებო ესა და რა ვიცი თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, ა? თქვენ რას ფიქრობთ? აქვთ რამე აზრი? ეხლა იცით რა არის? ვიღაცა იტყვის, იცი? აი, საიდან იღებ ამ არგუმენტებს და გეტყვით ძალიან საიდანაც ვიღებ? ბევრჯერ მითქვია. სახლო წელის გამოწვილი შესწავლა, სადაც არის ბევრჯერ მითქვია მეორე. აი ეს მაგალითები. ოჯახის ჩამოყალიბება, ადამიანის გაჩენა, სახელმწიფოს წარმოშობა და სახელმწიფოს წარმატება, წარუმატებლობა რამგან აპირებს? აი იქიდან ვიღებ მაგალითებს. მეტი არ საიდან ახლა არც გამოცხადებები მაქვს და არც რაღაცა მეცნიერული კვლევა-ძიებები ამ საკითხში. არანაირი მეცნიერული კვლევა-ძიებები აქ არ გამომადგება მე. და ახლა კი დაველოდებით, როგორც მაგალითად ის დიდი სიბრძნე არ უნდა და იმას ტიპისთვის მე თქვა რომ ეს ერთ წელს მე ამ რესტორანს დახურავს ეგ და დაიკეტებ. ამას სიბრძნე არ ჭირდება. და არც გათვლა და არც მკითხაობა. ეს არის დამოკიდებული შენ პიროვნებაზე, კანადის ეკონომიკაზე და მე ესე ფეხის ხმას აყევი და რესტორანი და ახლა მე რას წარმოადგენ და საერთოდ არ გესმის ეს რა არის. გათვლები არ ჭირდება ამას. ამატონო, არასოდეს მე კი არა თავსაც ვერ შეინახავ ამით. ხო, რაღაცა 4 მაგი და დადგი და გონია თამაშობ რაღაცა ბიზნესზე. ესე იგი ძალიან ბევრი თამაშობს ბიზნესს. მაგრამ ძალიან მცირე მართლა საქმოსნები და ფულის გამკეთებლები არიან. ჯოქს კიდე აიყოლიებენ და აშტერებენ რა. აი ეს არის ბიზნესმენის ტერიტორია, გააქირავა პროდუქცია, გაასაღა და ამას დედაეტირა. ეხლა მეორე ბრიყვი შევა მაგ იმას. შეშო გამოვიდა ეს ბრიყვი. ახლა სხვა ილუზიონისტი იქნება, აი შენ არ გამოგივი და მე გამომივარ რესტორანში. ძალიან ადვილია, ძალიან ბევრი რაღაცეების გაგება ადამიანს შეუძლია. ადამიანი ხო ღმერთის გაჩენილია და გონება ხომ მისცა.
თოთ ნამგონებას მოუხმობს, თუ ჩართავს მაღალ რაღაც იდეალებს ღმერთის შექმნილ ცხოვრობას სამყარო, ძალიან ადვილია გარკვეული გათვლები აწარმოოს ადამიანებმა. რატომ ამაზე მკითხაობა? კარზე ვიმკითხაოთ? აი ასე რო ქვეყნები არ აღშენდება, რასაც ახლა საქართველოსია გადგილი, ამას მკითხაობა უნდა ხალხო, არავინ არაფერს რო არაკეთებს? სპორტსმენები რო დასვით პარლამენტში, ამას მკითხაობა უნდა? სპორტსმენებს რო ეტენებით? არგით რა. და სპორტსმენები რო მერათ მოიყვანეთ ახლა და მოჭიდავები მე რაღაცა იმათ, რა ქვია, გუბერნატორებმა თუ რა ქვია, საკრებულოს თავმჯდომარეებად, ამას რა ბრძენთახმობა უნდა? მატერია რო არაფერი არ იქმნება და ყველა ეძებს ფულის გასა. ან კიდე ამდენი ენჯეოშნიკები, ხო, ესე არასამთავრო ორგანიზაციების დაფინანსებას რო იწყებს, ეს ხო ქვეყანას გააღატაკებს რა. რა საკეთებენ ესენი რო? რატომა დააფინანსო არა სამთავრობო ორგანიზაცია? ჯერ ერთი რას ნიშნავს არა სამთავრობო ორგანიზაცია? რაღაცა კრეტინული ის არის ორგანიზაციები. არაფერს არაკეთებენ ყავის მის გარდა და მანქანებს კატალობენ და აფინანსებს ახლეს უსაქმურები. 150 პარლამენტი უსაქმური არ არის? აი რას აკეთებს ეს პარლამენტის წევრები? არაფერი. აღატაკებს ბიუჯეტიდან ფულს იღებენ. ანუ ხარფეს არ ქმნიან. ბრძენთახმობანი დაჭირდება ახლა ვინმეს რომ თქვას რომ ასე ქვეყანა დიდხანს არ იარსებებს? მკვდარია, ყველაფერი მკვდარია რა. ბიჭო, ადამიანები ყურძენი მოყავთ და ვერ ჩაუბარებიათ ხახნო. მანდაც ჩაწყობაა. ინტერესი ყველანაირად არის, როგორ იცი, ხელი ჩაიქნიოს ტიპად და აჩეხოს, აღარ მინდა რა. და აი რა იქიდან რომელიღაცა სოფლიდან და ერთლარად იბარებენ ლარი და 10 თეთრი გონი. ეს რა არის ხალხო? და რა ღირს მაღაზიაში ყურძენი? იმას სურვილი ექნება რომ მომავალ წელს სამჯერ დანახარჯს ვერ აიღებს, დანახარჯს. დიდი აი შეიძლება მინუს რაღაცა გარღვევა კონდეს. და ეს რა არის? ვითამაშო ახლა ეს ფერმერობა? არანაირი სტიმული არ არის. და ეს დაღუპის კენ არ არის სულა? რატო არ უმართავენ ამას ხელს, ჰა? და საბოლოო ჯამში ვინ არის ჩვენი აი ასე რო გვირისხდება ვინ? რუსები? დასავლეთი? მოწმენა ხო ერთი ხო ხართ? პასუხი ცადვილია. ღმერთი. ხო გწამთ ღმერთს? თქვენ ღმერთს გწამთ ფსევდო სასწაულები. და უფრო და უფრო ტყუილში იზერებით. და ცხოვრებასაც ვერაცყოფთ. ხართ გაღიზიანებული. ყველას გინდათ პენსია 1000 ლარი და არავინ არ ფიქრობს, როგორ შეიძლება პენსია იყოს 1000 ლარი. რის ხარჯზე, რის საფუძველზე, როგორ? რანაირად? ან როგორ შეიძლება რომ დაპირებებს რო იძლევა რომ მოვად, ყველა სკოლა იქნება უფასო, ყველა ინსტიტუტი უფასო. აი თარხან მორალი დებილი და საკვები იქნება უფასოდ სკოლაში. რანაირად როგორ შედალოცილო ეს დაპირებები? კი როგორ, რა არგუმენტებით შეგიძლია ეს გააკეთო? აი რანაირად? თუ მეტყვი რომ იმას წავართ, რომ გასაგე კონფისკაციას აპირებ ხალხისას, მე რამდენხანს გინდა ეს დაარიგო? ან როგორ შეიძლება უფასო სიტყვა გაუგებარია? ვიღაცა ხო უნდა ფინანსდებოდეს? როგორ შეიძლება უფასო იყოს ყველაფერი ხალხო? რანაირად? როგორ, კომუნიზმია? არა, გამოდიან და ატყვევენ ამ ჯოქს საწყლებს რა. და როგორ ჯერათ, იცით? აი დაახან მოურავი რომ მოვა, უფასო იქნება სკოლები, უფასო იქნება სკოლები, უფასო. როგორ გინდა დააფინანსო მე ხალხი? საიდან აიღებ ამ ფულს? ბავშვები ისწავლიან უფასოდ, ხო? პედაგოგები? მაშინ პედაგოგებმაც უფასოდ უნდა იმუშაონ. ტექნიკური ისენი? ასე მოწყობილობა უნდა შეისყიდო. აი უფასო რო თავში როგორ მოძებს ესე დებილური აზრები? სად არცად არაფერი უფასოდ არ არის. არცად არა, ყვა განადაში არაფერი არ არის უფასო კაცო. ერერკვევით თელაკ საკითხებში და გონიათ აქ უფასოა. არა, ესე თუ გაგძელდა ქვეყანა აქ მაგ დაღუპის პირ. ამიტომ ვთქვიცი რომ რა მისიით არის ჩვენთან ეს შევარდნაძის მე ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა არ იქნება სხვა შემოაცურებელი. ჯერჯერობით ცოცხალი ეს. ეს ძალიან ყურმოჭრილი მონა არის იმისი, ვინ შემოიყვანა. ეს არ შემოუყვანია არც ფრანგებს, არც გერმანელებს, არც ამერიკელებს. ეს რუსეთის პასპორტი იყო, ცნობილი ფაქტია, იყო მოქალაქე რუსეთის და საფრანგეთის. დაადევინეს ვითომ თუ დაადევინეს? დაადევინე რა, მთავარია მის დირექტივებს ასრულებს. პასპორტს რა აზრი აქვს? შენ დაადევინებს, სხვა აღებინებს. და რა, მოსკოვში ბინა არ აქვს ნაკიდი? ვასაძესთან ერთად იქით არ არიან ეგენი იქით? არ აქვს, არაფერი არ აქვს ნაკიდი? ამიტომ უნდა ეს თუ არ გავშიფრეთ, ჩემო კარგი, ამას ავყვე მე ამ სულელს? ავყვეთ ამას? ამიტომ უნდა გამოვიჩნოთ
საქართველოს მშენებლობის გზა მართლა ინტერესებს რუსეთს? დასავლეთ შეიძლება აინტერესებდეს, მაგრამ ვერადაბერ შემოვიდა დასავლეთ ისე, რომ დავიწყოთ რა შენება. არ უშვებენ. აგენტურა ყავთ რაღაცნაირად ღია, ვერაფერი ვერ გამოვიდა. ეს თავიანთი ახალგაზრდები დაიწყეს იმით, რაღაცა სულელური აზრებით და ჰომოსექსუალიზმით. ხო და არ შემოდის ის. დასავლეთის ინტერესები არ არის ნგრევა, დასავლეთის ინტერესები არის შენება. და შენებას ვინც ხელს უშლის, აი ეგ უნდა წაახმარენ ნგრევას. ხო, აშენება მინდა, ხო? მანდ, მაგრამ ჩემი ინტერესებით დასავლეთი ლაპარაკობს, რომ შენ არ აშენებ. ხო, და მე ჯიუტები. ამიტომ შევქმნი პირობებს და ინგრე. იქნება რაღაცას გამორჩე. აი საქართველოს, ასე ნგრევა ვის უფრო უნდა აინტერესებდეს, როგორც სახელმწიფოს. აი ვინ ჩვენი რო იძახით ისტორიული მტერი იყო და თან ამას ხმამაღლა ვიძახით. ხო და მიწვდა იმ მტერს, ხო და რა ყიღავი მტერი ვარ, მოგიწყობ ისე საქმე, შენ თვითონ თავს გამოითოფავ და ამ გზაზე დავადგეთ ჩვენ ქართველები. ქართველების მტერი ქართველები არიან და ის რელიგია, რომელი რელიგიაც გააფუა რუსეთის კომუნისტურმა წყობამ და რუსული კომუნისტური სამღვდელოება ტრანსფორმირებს, ფსევდო ტრანსფორმირების სახით დაგვაჯერებს ქართველებს, რომ ღმერთთან მიყევხართ. ხო და მაშინ რაღადგინაც საქართველოს დამოკიდა, ყველაზე ცირ საქართველოს წადით. მაგას არ აკეთებენ. ცეთრალი ერთი როცა ანალიზ აკეთებ არსებული მდგომარეობის შესახებ და საერთოდ ეს ცირით ისთვის არის ეს კარგი გარეთ კი არა შიგნით გონებაში რომ დაალაგებ ამას სიმშვიდე არის მანდეთან. აი ცახა ლაპარაკობთ ფსიქოსომატურ მდგომარეობაზე. აი ძალიან ბევრი არის დაავადებები აზრებიდან რა. ხო, იმიტომ რომ საგანზე წარმოდგენა არასწორი რო გვაქვს ჩვენ ეს გვაშინოს. და ბერჟელ გავიმეორე სენეკას ესეთი აზრი ერთ-ერთ წერილიდან. რომ ჩვენ გვაშინებს არა საგანი, არამედ ჩვენი წარმოდგენა საგანზე, ჩვენი წარმოდგენა. ნახეთ როგორი აზრია. ესე იგი, საგანში იგულისხმება ყველაფერი, მოული რაღაც. მე მაშინებს არა თავად საგანი, მე მაშინებს არა თქვათ რუსეთი, ჩემი წარმოდგენა რუსეთზე. ბევრმა კი არის ესა. ცოტა რო ვიცახით, განათლებული ვარ თო, აი სინათლე საიდან არის? მერე ეს სინათლე წყარო ამ სინათლისა რა არის? ხო, ჩვენ უნდა ვიცოდეთ აზრები, არასწორი აზრები თავარ ცუდათ, ხო? შემოვიდა ცუდი აზრები, გაღზიანებული ვარ. ვიღაცამ რაღაცა თქვა, ესეთი რამე წნარი ოჯახი, ესეთი მაგალითი რო განხო, წნარი ცოლქმარის ოჯახი არის, ერთ ჩვენ ერთ დღეს ზარი გაისმის. ზართან მივიდა გოგონა ცოლი. მივიდა, ხო, გოგონა იქიდან. იცით რა არის? თქვენი ქმარი ამას და ამასთან იყო, აი ჩემთან იყო და დაუკიდა ყურმელი. აი ეს აზრი ხო შემოვიდა. აფორი აქცა თავ აზრები. წავიდა ეჭვი. უკვე ამ სხვისი აზრით დაიწყო ქმრის ყურება. ყველაფერში ეჩვენება რომ ქმარი მართლა ზღალატობს. ან გონება ნახეთ, მისი გონება სხვამ დაიპყრო. აყვა ამ იმას. ხსენით? ეს მაგალითი რატო გამოვიყენე იცით რომ აზრებს ჩვენს დიდი წაა აქვს მნიშვნელობა. რა აზრებს გააბატონებთ, იქიდან არის მე თქვენი თქვათ ყველაფერი ბედნიერება, სიხარულიც. გააბატონებთ ცუდ აზრებს? ცუდად იქნები სულ. ამიტომ რო უსმენთ ადამიანს, მოუსმინოთ კრიტიკულად. აი გავარჩიოთ. მე ყველაფერს შემიძლია მოსმენა, ყველაფერს კი არ ვიღებ და ვიზია, მაგრამ ყველაფერს მოსმენა დროის ფაქტორის გათვალისწინებით შემიძლია. მე უსმენ ფსიქოლოგებს, მაინტერესებს, რა ლაპარაკობს ეს ფსიქოლოგი. ალბათ თქვათ რომელიღაც აი საქართველოში იმაში რო არის აზროვნების აკადემიაში ძალიან მოდაშია ფსიქოლოგები და გამოდიან და ბოდაენ რჩევებს იძლევიან. მაგრამ ჩართავ და თქვათ ამ პურობის დროს უსმენ, რატომაც არა. და კრიტიკულად რო უყურებ, რამდენ სისულელებს ვიჭერ. ესე იგი, მე როგორი ტვინი მაქვს მომართული, იცი, როცა უსმენ, რამდენ შეცდომებს დაუშვებს. აი როგორია მე, როგორია მისი ჯესტიკულაცია, როგორია მისი ინტონაციები, როგორ ლაპარაკობს. ერთ-ერთ პასტორს უსმენდი და ბიბლიიდან ყველაფერს სწორად ლაპარაკობს, მაგრამ რა იყო პრობლემა მოსმენის დროს? ყველაფერი სწორი იყო ბიბლიურად. ახლა ბიბლია მეც ვიცი კარგად და რა ვიცი პერსონაჟებიდან დაწყებული სულ მამოჩვენოსავით ვიმეორებთ და რომ არ დამავიწყდეს. სიტყვი, აი მაგალითად რო ვთქვი, ახლა ძალიან ბევრმა შეიძლება არც იცოდეს თქვენთანგანმა მაგალითად სალპაადის ხუთ ქალიშვილს რა ერქვა და საწერიეს, ხო, რომელ ბიბლიის რომელ წიგნს წერა? ხო, ვიღაცა იტყვის ბიბლია ვიცი. აი მე შეიძლება აი ესეთ კითხვები რო დავსვა მეთქი რა, ხდებით? ხო და აი ხლა აი ამას რო უყურებ და უსმენ მე პასტორს, რომელიც ლაპარაკობდა ლუკას სახარებიდან იყო გაშლილი თემა.
ჩემ ყურადღება განა ტექსტმა მიიყო, ტექსტი ყველაფერი სწორია. ყური მოიმართა ინტონაციისაკენ. სულ მხატვრულად კითხულობდა. აი ძალიან მხატვრულად, აი ზედმეტად მსახიობობდა. არ ვიცი ეს რატოა კეთებს ამას. ამან მიმიყვანა იქამდე, რომ რასაც ლაპარაკობდა, მას ამის რწმენა არ ჰქონდა, მაგრამ ზორს ლაპარაკობდა. მას ეს სიყვარული არ ჰქონდა, რასაც ლაპარაკობდა. იმიტომ ეს უფრო კარგი მსახიობი იყო ამ საკითხის, რომელსაც მიცემულ თქვა სცენარი, ღმერთის მიერ დაწერილი ბიბლია ტექსტი, არ გადაუხვია, იმპროვიზაციებას არ ახდენდა. მაგრამ გაყიდა მისმა ინტონაციამ, მისმა ეს ხმის ტემბრის აწევა, დაწევა და სეთმეთად მხატვრულ ფორმაში გადმოთამაშობდა. ეგეც დამაჯერებელი იქნება ეგ თამაში იმ შემთხვევაში, თუ თეატრალური მსახიობი ხარ, ან რომელიღაცა ოტელოს როლს თამაშობ და ისე შევედით განცდაში, რომ რეალობას გვაზიარა. ახლა ლაპარაკი არის ღმერთის რწმენაზე. ტექსტი კი უსმენს ადამიანი ვინც არის ის, მაგრამ თუ ვინმე ესეთი მახვილი მსმენელი არის, ამას არ მიიღებს ამ ტექსტს. იცი რატო არ მიიღებს? შენი გულიდან ეს არ მოდის. თამაშობ. არ შეიძლება უბრალოდ თქვა, რა საჭირო ესე ზედმეტად ესეთი ხაზგასმით, აა, მე რო ვილაპარაკო, გაიგეთ? აი, ქრისტემ გადაგარჩინათ. თქვენ არ იცით ხმას რა ვაღე. აი, ცოდველი ბუნების ახარ. და ქრისტემ მოვიდა ისთვის, რომ თქვენ გადაგარჩინათ. დაილოცოს მისი მადლი. ხარი ხელოვნური. არ გადავაჭერებ. ხო. და მე ჩემთვის უსმენ ამას, რა კარგი ტექსტია და აი ამ ტექსტს ახლა ძალიან ბევრი არ მიიღებს. სწორია ტექსტი. ალბათ ამას ემონებოდა იესო, რომ რასაც იძახიან ისინი იმ ტექსტს, ის მიიღეთ, მაგრამ საქმეები და რაღაცებით არ მიბაძოთ. ხო, კიდე საინტერესოა, რა საქმეებზია იქ ლაპარაკი, ჩვენ არ ვიცით ის ფარისევლები რას აკეთებდნენ. მაგრამ მართლმადებლობაში არც ტექსტი უარყად, არც მსახიობები არიან. ასეთი დებილები მეორე არ ვიცი. ეს აკაკავრი პასტორი, რომელიღაცა ლაპარაკობ ახლა, ეს ქემაინცო ტექს არ გადაუხვის რა. მაგრამ ეჭვი მეპარება, რომ ამას ეს სიყვარული ქონდეს, იმიტომ რომ ამ სიყვარულს სხვანაირად გადმოცემ არ შეიძლება. აი ტექსტის სხვა ინტონაციებით გადმოცემ არ შეიძლება. დამაჯერებელი რატო არ უნდა იყოს და იმიტომ რომ შენში ეს არ არის გამჯდარი. შენ გონებაში არის ეს, ტექსტია გაკეთილივით ჩააბარე და ძალიან კარგად აიყვანე გაკეთილი. და ეფექტი ნულია. როგორც სკოლაში მაგალითად გაკვეთილი მასწავლებელს იმყოს და ის თუ გაერთვა რაღაცა თავისი ზღაპრებით და რაღაცა ფანტაზიებით და თუნდაც ამას ავანებო თავით სამსახიობო მონაცემებით, ძალიან ბევრი შეკაიფებდა ამის ხმაზე, ჩემი სმენა უყურეთ, არა, ცოტა უფრო გასაგებად ვიტყვი რა. აი რა პრობლემაში ვიყავი რო უსმენთ. ტექსტი იმ თავითვე არ მაინტერესებს, იმიტომ რომ ის ტექსტი მეც ვიცი. ის გადაგებაც ვიცი. ჩემი სმენა წავიდა მის აი ღერადობა. მოკლედ მუსიკალობას გაყვა და არ მიიღო ჩემმა გულმა ეს. და აი ძალიან ადვილად გადავარჩიულიყო დარბაზზე. და იქ რო ყოფილიყავი გამოკითხვა ჩავატარებდი. იმოქმედა თქვენზე ამან. ماشي რა აზრი ქონდა ამის საკითხოს? რა? ესე იგი სამსახურია ამისთვის. და ეს ტრაბახობს იმით, რომ შეიძლება აკრიტიკოს მართლმადიდებლები, აკრიტიკოს კათოლიკები, აკრიტიკოს დენომინაციები, მაგრამ შენ ამ გადმოცემაში რაიმე ძრათო მოხდა. ჩნაურია. ესე იგი არ კმარა მარტო იცით რა რო იძახიან ესეთ რამეს. მთავარია შენ ამას თუ სწორად არ ამახინჯებს ბიბლიას, ამას მოუსმინე. გაკვეთილი ხომ არ არის? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შენ ამას რწმენით გადმოცემ. ეს უნდა მოვიდეს ჩემსმენამდე ეს. აი ეს ყური ჩემოდა გული ამან უნდა შეცვალოს, იმიტომ რომ ამას მოყვება სიტყვები. ღმერთის სიტყვები და ღმერთის სიტყვები არ იმოქმედებს თუ შენ ამას ალბინოტებით გადმოცემ, გამიგეთ? და ალბათ აი იესოს ლაპარაკი როგორი იქნებოდა რა, როგორი იქნებოდა პავლესი. შემთხვევით ძალიან გასაგები არის. ამიტომ პასტორი რომელიც კარგად მისდევს ბიბლიას და რო გამოა მე რეცი როცა ახლა არ ეთქვა არაფერი მოიწამრა რესტორანში წავიდეთ. აი გაგიძა მოამზადა გაკვეთილი, კარგად და მოამზადა, 8 საათი იმუშავა, კონსპექტი შეადგინა და იზეპირა სარკესთან დადგა. კარგად დაიყენა რაღაცა წვერი იქნება თუ რაღაცა, ჩაიცვა და კათედრაზე დადგა და საათ ნახევარი მხატვრულად ეს მომზადებული გაკვეთილი წაიკითხა. ეფექტი ამისი რა არის? სმენის შედეგად ხომ და შემოვიდა შენში, შენი ხმა კი არა, ღმერთის ხმა უნდა გავიგო მე. შეხო მისი მსახური ხარ.
და თუ შენ მისი ხმა არ მოვიდა ჩემამდე, მე ვრჩები ისევ ცოდველი ბუნების ადამიანი და რაც ილაპარაკე, ისეც კი დამავიწყდება. რო გავედი გარეთ. რა რიტუალებში ვზივარ? მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ რაკიღა წემრი ვარ შენთან დაბჟირა, დაბჟირები და ყვინთავ. ერთ საათი ზოგი ჩამეყვითა, მაგრამ წამომახტუნე ვილოცოთო. გამოფხიზდე. მე ისე ინტონაციამ შენმა ხმამ ესე დაანთიშა, მე მომთენთა და ჩამაძინა. ვერც მეყვითავება რო იცოდეთ. ხო, ჩემთვის იყო ეს საჭირო, მე რო უსმენდი. ხედავთ, ყალბი იყო ძალიან. რაზედაც ლაპარაკობდა, რაზედაც ლაპარაკობდა. ტექსტი ყველაფერი ღმერთიდან არის. ის ღმერთს დაწერილი არის ის, ხო? მაგრამ ამის გულში არ იყო შეღწეული ეს. თორ გულში შეღწეული სხვანაირად გადმოცემ ამას რა. სხვანაირად გულში არა ტექსტი, არამედ ინტონაცია. აღარ იქნება ესე. გაიგეთ? ხახნო. გადარჩენილი ხართ. ეს ახასიათებს კიდე საქართველოს რა ქვია პროტესტანტულ ლეგიმას რა ქვია ეგრეთ წოდებულ ხუცესებს. მოუსმინეთ ჯვარი რო აქვს უკან რა თეატრალურად ლაპარაკობს ის კაცი. ყვარი არ მახსოვს რომელიღაცა იყო. ნუ რა მნიშვნელობა არ აქვს და თქვენ ამოიღეთ დანახეთ და მიაქციეთ ყურადღება. და მიხვდებით რა აი ამას გაიგებს ფსიქოლოგიასაც ლაპარაკობთ. აი კარგი პროფესიონალი ფსიქოლოგი მიხვდება რა ლაპარაკობ. რიგით ადამიანს შეიძლება გაუჭიდეს რა ზია ლაპარაკი რა. რო ფსიქოლოგი უფრო მომზადებულია ამ საკითხებზე გამიგე და თელ ყველაფერს ნიუანსებს ყურადღებას აქცევს ხმას, მოძრაობას, ყველაფერს, რომ ამით იხსნება ადამიანის შინაგანი მდგომარეობა. აბა ისე როგორ გავიგოთ რა გულწრფელი ვარ შევიჭერეთ ხვის გულში? უნდა როგორ რა თქვი და იცი მე როგორ გაძლიერდა ამისი სმენის დროს ამ პიროვნების საერთოდ ტექსტი უკანა პლანზე წავიდა, ყველაფერი უკანა პლანზე წავიდა და ამის ინტონაციებზე აქცენტი გააკეთა შემაყურმა. და ძალიან ეს თეატრია, თეატრალურად აუწევს ხმას, აა დაუწევს, რა განაცხადა, დააწვრილებს ხმას, ააწვრილებს, აი მოკლედ ძალიან განაცხადებში არის. კარგად ტექსტი დაიზები, როგორც ჰამლეტის ტექსტი წაიკითხა ვინმე, ხო? და ჰამლეტის ტექსტით რა არის? ჩვენ ვაჯერებს იმ რეალობას, რომელი რეალობა სცენაზე ითამაშა მსახიობა ჰამლეტის მონოლოგით. თორე ჩემში ჰამლეტი არ დაიფათა. მე შევედი, წამოვედი, დამამწყდა, გავსწყდი ხინკლით მე. სულ თეატრში ვიყავი თქვი, არაფერი დამჩა. უბრალოდ დამაჯერებლობაში შევედი, აი განცდაში შევედი. ამ სახიობის ოსტატობამ შემიყვანა და დისტანცია დაირღვა. ჩემი მაყურებლისა სცენის და შეიძლება თოფი ავიღო და არ დაახშო ვინმე დეზემონა არ მოკლან რაღაცა, ხო? დავით, რაღაც სამთავარი ქრისტიანობის გავრცელება სამსახიობით არ გამოდგება. ეს მხოლოდ უნდა ლაპარაკობდეს რწმენით კაცი და 100%-ით უნდა შეეროდეს ეს ყველაფერი რა და ამით აი პირდაპირ გაგებით მეტაფორულად დაავადებული უნდა იყოს რა მეტაფორულად და ეს ლაპარაკში უნდა შეეტყოს რა და დახვეწილი ხლა ყური მადლობა მეს დახვეწილი მაქვს რა ეს შევამჩნიო ვიმეორებ ტექსტი ყველაფერი ბიბლიური იყო არაფერი არ იყო ანტი თქვა რო ხარი ზოგი პასტორი თეატრალურადაც ლაპარაკობს, მაგრამ ტექსტ აცილება აქვს ტექსტზე, თავის ფანტაზიებია. ხო, აი შეიძლება ეს ვთქვათ საქართველოს პროტესტანტებზე. ძალიან ბევრი დამახინჯებებია ტექსტობრივი, საერთოდ სხვა რაღაცაა რა, აი ვთქვათ ქარიზმატების და თან პლუს მსახიობობა. ახტებიან, ზოგი რაღაც ფართხალებსი, რაღაცა დემონსტრებას აკეთებენ, ერიქ მღერიან, აი ყველა ვითომ გადარჩენილია, გოგონებს დააყენებენ გალამაზებული თუ კანამ და არის სიმღერები. გამოვლენ ისე და აღვლენილებისევ რა. რომ გულში არ შემოვიდა ის, რასაც უსმენ. და გულში როგორ შემოვა, როცა ყალბათ არის მოწოდებული. თითოეული თქვენთანგანი წიგნიდან მოწოდებული, რატომ არის კაი წიგთან ურთიერთობა და არა ადამიანიდან. ადამიანი მისთვის არის კარგი, ბედნიერია, გახარებულია და რწმენით არის ლაპარაკო შეიძლება გადაგედოს ეს. მაგრამ წიგნიდან თვითონ ადამიანმა, თითოეულმა ჩვენთანგანმა წიგნის ტექსტის გააზრების შედეგად უნდა გავაცოცხლოს. ესე იგი, თუ დამაჯერებლობა არ არის ბიბლიაში, ჩემში მოქმედება არ იქნება. ესე იგი, წმენა არის რეალობა. მე უნდა ვიწამო ის, რაც მოცემული არის. წმენით ხდება ინსტრუმენტი არის ჩემი ცნობიერების შეცვლა და ჩემი გულის რაღაცნაირად მდგომარეობაში გადაყვანა და თან კიდე მთლიანად ჩემი ლოგიკა ეს აზროვნების კანონები რო არის ჩემი ლოგიკა უკვე ამას წოდება და ამას გადმოცემს. და როცა პიროვნება კითხავს დამისვამს, მთლიანად ჩემი პიროვნების წარდგენა არის.
იმ საფუძვლად ის სიყვარული, რომელიც ღვთაებრივი სიყვარულია და აი ეს მენტაკლებად მოქმედებს ჩვენელს. მე ჩემ თავზე ვერ ვლაპარაკობ, ხო ესე არ გამიგოთ რა. მე ჩემ თავზე ჩემზე ვლაპარაკობ, ჩემი განცდა. როგორი არის? რას განვიცდი და რას ვფიქრობ? და რო სამ განცდით უსმენ პასტორს, რომელიც იგივე ციგნის სარგებლოს, რომელიც მე ციგნისაც მე სარგებლობ, რომელიც შეიძლება ის ჩინოსანი იყოს, მე უჩინო. მე ვეძახიროს ყალბია. შენ ახარ ყალბი თორე ტექსტი, აგერ ბიბლიაში მეც ამაქ მეწკითხულობ. შენში რატო არ შემოვიდა ეს? შენში რო არ არის? შენ მეუნები შენში შემოვიდესო და შენში შემოვიდა? თუ შენში არ შემოვიდა ეს, შენ ამის გადამცემი ხარ და ჰათმინდა რომ გადმომცე, აგერ არის ციგნი, ღმერთი გადმომცენო სამას მე. რომ მიიწერენ იმას რომ ღვთის მსახურება. რაში ჩანს ღვთის მსახურება? ფულს რო აკრიფავ? როგულაობ მე რეკა მისიონერობა რო დაარქვეს, რა დროს მისიონერობა 21 საუკუნეში ინტერნეტ შეიძლება ავსტრალიაში კაცი სუხადაგო კაცს. რას დაწაწალებენ სასტუმროებში? რას გვატყუებენ? დიპლომი. დიპლომით როგორ შეიძლება დიპლომით იყო მქადაგებელი? ისე არ შეიძლება იყო. ა და რას ხადაგებ რო? რა იცი რო გიყვარს? თუ ეს შემოსავლის წყაროა. აი მაგალითად სოციალურ მდგომარეობაში რო ჩავარდე შენ ისეთში რომ მაგით უკვე ხარჯები ფულად შემოსავალი არ აქვს. ამას ისე მომამზადებ და ილაპარაკებ ქუჩაში ან Skype-ზე ილაპარაკებ უსასყიდლოდ. აი თქვა დიპლომი აღარ აქვს, მრევლი აღარ აქვს, ეს სამსახური არ და წლიური შემოსავალი 60-დან 100,000-მდე დოლარი აღარ აქვს. მაშინ თუ ილაპარაკებ. აი მაშინ ხარ ადამიანი რომ არაფერი, აი მნიშვნელობა არ აქვს, სამუშაო დაყარება, მე მაინც ამას ვიძახი, მაინც. აი ზემ კუდები კლავ ცე მაინც ვილაპარაკებ გასოს პეტრემ ციხიდან რო გამოვიდა არა ვერ გავჩუმდებით აი ესენი არის სულიწმინდით მოლაპარაკე აი პეტრე სულიწმინდით რო ლაპარაკობს უკვე იმას უკვე არ ეშინია დაჭერის და მანამდე კი ხანდახან სატანითაც ლაპარაკობდა როცა ესო მოთხრა გადი სატანა ჩემგანო ახსოვთ პეტრეს რო უთხარ პეტრემ რა რა დავისვენოთ რაღაცა დაისვენეო რა რაღაც სატანა გალაპარაკებს გადის მომშორდი სატანა ჩემთან. გაუკვირდებოდ ალბათ პეტრეს. აკი პეტრემ სატანა მათქმეინა ვარი. არ ვიცნობ სამჯერ. რაღაცა უკვე სულიც მინდა ამუშავდა მას საქმე მოციქულთა ციგნი მაგხედელობაში. გახსოვთ ის რას იძახის რომ გამოვა, რომ გამოუშვებენ ციხიდან რა მართებული იქნება თქვენ დაგიჯეროთ და ღმერთს არაო. უკვე მას აღარ შეინო და დაჭერს. აი ესე როცა უკვე სულიც მინდა შემოდი შენში. ეს იკრწანა მაიცი. და ხო უსმენთ გიგანაცეს. აი სმენასაც ხო თავისებური რაღაცა აქვს, რაღაც სიტყვები კი არ უნდა დაიჭიროთ უკვე. სიტყვები უნდა იცოდეთ რა წერია, რა წაიკითხებ, დებილი ხო არა ვართ. აი როგორ იძახის ამას? აი როგორ აი როგორც მაგათ მომღერალს, რომღერის და ყალბი ნოტების დაჭერა შეუძლია დახვეწილ სმენელს. ხო? აი მიხმაკ როგორ მღერის. უფრო ძნელია გამოიცნოთ სიმფონიურ ორკესტრში რომელიმე ინსტრუმენტალისტი რო ჩააგდებს რაღაცა ბგერას. იმას პროფესიონალი თუ დაიჭერს რა. აი, წაუსპეკულიანტა რა, რაღაცა მიახალტურა. პიანინოზე დაჭდა, რაღაცა სიმფონიური რაღაცა აიღო, რომელიღაცა უპუსი უკრავს და იცი რა, პრაფანები თუ ზიან დარბაში. ის ვერ გაიგებს რა. ვერ გაიგებს შეცდომა სადაუშო ამ ტიპმა. მაგრამ პროფესიონალები იმენო ყალბი ნოტს დაიჭერენ და მე აქ ფული არ გადამიხდე იმისათვის, რომ ყალბი ნოტი მომაწოდო. მე ფული გადავიხადე რომ ის მუსიკა ჩემში უნდა შემოიტანო. ყალბი არ შემოდის. ვაგდებ, ხო? ასევია ესეც, როცა ტექსტს ლაპარაკობ შენ. შენში ეს არის. შენ თვითონ ხარ მაგერ წმენით შეყვარებული კაცი ლაპარაკობდეს ღმერთზე და არა წიგნიერი. ღმერთზე შეყვარებული ხარ. თქვენ გინახეთ შეყვარებული ადამიანი რო ლაპარაკობს თავის საყვარელ ადამიანზე და მეორე ადამიანი შეყვარს ჯერ არ არის შეყვარებული და როლაპარ განსხვავება ძალიან დიდია. შეყვარებული როლაპარაკობს მისიც როგორი სული ხაი აი იმითია დაავადებული იმპირონებით ბჭყალებში დაავადებული იმპირონებით ვიზეც ლაპარაკობს და შეატყობთ რომ მაგრათ არის რა ამაში. ძალიან დაპყრობილია მისი ცნობიერება სიყვარულით გამიგეთ. ასევეა ღმერთზე შეყვარებული ადამიანი როლაპარაკობს. ეს როგორ უნდა გავიგო? ძალიან ადვილი გასაგებია. ა იაკობში ჩანს რომ ერთი უყარს, გიგანაძეში ჩანს. იმ ფაჩუაშვილი ფუჩუაშვილიში ჩანს ეგა. ეს არის სოციალური მოსამსახურეები. რიტუალები, შემსრულებლები და ფულს იღებენ ამაში.
ამიტომ ამით კი ვერავინ ვერ გადარჩება. თქვენზეა დამოკიდებული. არავის არ მოусმინოთ, კაცო, მოусმინოთ საფრთხო წელს და ამ საკითხში და ისე, როცა გაგიჯდება ძვალბლიშეს, ეხლა რო ლაპარაკობთ, კაცო, მოусმინოთ, რამდენ შეცდომას დაუშვებს და რა სიამოვნება იცი შეცდომაში რო დაიჭერტიებს. აი მუსიკალურ ნოტას რო ჩააგდებს და რო დაიჭირე, აი აი ჩააგდე. რაღაცას უსმენდი ამას წინათ და რაღაც თქვა, აი მეთქი აგე გაახალტურა. ერთი სიამოვნება რო შეცდომაში დაიჭირე რა. ან ცეკვაში, ცეკვაში, კიდე ცეკვავენ ტიპი და როგორ უნდა გავიგოთ, ვინ გამოიმარჯვებს და ვინ არა, ხო? ერთი ის არის. აი აქაც უკვე ჩანს შენი პროფესიონალიზმი, რომ ისე დონეზე ხარ, რომ პატარა ნიუანსი შეუმჩნეველი არ ხდება. და ჩაულებრივი ადამიანი ამ ნიუანსს ვერ შეამჩნევს. იტყვის რა მაგარია, რა მაგარად ცეკვავს. რა მაგარამ ღერის. იგივეა კათედრაზე არის ევანგელისტი, ხო? თუ ლაპარაკობ ამ სამ მსახიობი ხარ, იმ სახიებე თუ ქრისტეს არ უთქვეო და გადაყოლილი რო ხარ ამ ვარცხნილობას და იმას და 24 საათი ალბათ სარკეს არ შორდები. სახაზავით გასწორებული თქვა ზოგს ბლომანჟეები აქვს ძალიან ბევრს და იმას იცით ამ დრო და იმის პარსოას დაყენებას. მეც საქმე არა გააკ. ნუ ცნაური ეს ისე ჩემი შთამის სტილება არის თორე ისე რაც უნდა ისაკას კაცმა. მე უფრო მე ვწავლობ სხვებისგან ბევრს კიდე და ჩემ თავზე გადმომაქ ეგ აიცი რა. მე რასაც ვლაპარაკობ, ნეტად ჯერა მაგის და გიყვარს. გიყვარს ეს რასაც ვლაპარაკობ. მართლა გესმის ეგ? განატვინით, ტვინით ყველა ისწავლის ამას თემას, ნებისმიერი თქვენთაგან მოამზადეთ თემა ძალიან ატვილია. მით უმეტეს ინტერნეტი თუ გაქვთ. აი, თუ არის შენში ეს გამჭდარი რა. სისხლით თუ ჩქეფავს ამით, გული მუშაობს ამ სიყვარულით. და აზროვნებაში თუ ჩანს ეს ყველა სფეროში. ყველა სფეროში რო შედიხარ აზროვნებაში შეგიძლია ეს დამალაპარაკო, დამელაპარაკო, ისე რომ ხაცა დამაფიქრო და ჯა რაღაცნაირად აი სიამონება მიიღო. ან მეორე, ხო იცით, ასეთ საუბარს რო ისმენს ადამიანი, ვინც დავასახელე ზემოთ პავლე და ესეთი ტიპები, ან და გამშვალ ხარ სიყვარულით, ან აგრესიული ტონი აქვს, საშუალო გრძნობა არ არსებობს. ესე იგი, შენ თავზედაც რო გამოიტანო, მე რო ლაპარაკობ, ან ვიღაცას მოწონს, ან მეორე ძალიან აგრესიულია მსმენელი. ის უკვე სატანის ეს არის რა. რატო ხარ აგრესიული? აი რა რას ვეკერებ? რატო მე არა ვარ აგრესიული, სისულელეს რო უსმენ მე. რატო გაგინებ, გალანწყავ, მოგწერე რამე კომენტარსი? არა, მომისმენი არაფერი და გიწერე. არ შეგაქე და არ შეგაგინე. ისე სხვათაშორის მე ვარ პიროვნება, რომელიც კომენტარებში არავის არ აგინებს, კომენტარებში. ან დავწერ კარგს, ან თუ გაგონიერი ადამიანი და შეცდომა დაუშვა, სტილობიანად თვეთყვირო შეცდომა გაგეპარა. და ერთმა მადლობა გადანახათ. ხო მაინც, იმიტომ რომ ცენზი გაქვს და რატომ უნდა გაგინოს ვიღაცამ, ხო? და ზეხში შემთხვევაში დუმილს ვარჩევ და ისე აგერ აი ვერბალურად ვლაპარაკობ YouTube არხს. ხო, აკაც მე აგრესიას არ ვამჟღავნებ, ახმა არ არის სწორი ადამიანების. რა აგრესიორი მე ვარ? როგორ გაგაბრაზებული რო ვლაპარაკობ ემოციურად, აბა როგორ შევანჭყრივ ადამიანი? რატო არ გაბრაზდე იმაზე, რასაც სამღვდელოება აკეთებს? ხო ატყუებენ ესენი ადამიანებს. მე ხომ დარწმუნებული ვარ, რომ ესენი ატყუებს ადამიანებს. საიდან მაქვს წმენა? საფრთხეებიდან. იმიტომ რომ ეს წმენა ამ ღმერთმა მომცა. და რო უყურებ რომ ამ ადამიანებს ეს ატყუებს, ჩემი მოვალეობა ის კი არ არის, მგლებს თავები დავაგლეჯინო. ჩემი მოვალეობა ის არის, ვილაპარაკო ალტერნატივო ის პიროვნება, რო შევა ალტერნატიული იქნებ ღმერთის სიტყვა შევიდეს თუ კარგად ვლაპარაკო, მოშორდეს მოგდელს. და ხო მეორე მოშორდა ისე მადლობა ხომ ეს ხომ მოაშორეთ რამოდენიმე. ეს ჩემი დამსახურება კი არ არის. ჩემი სიყვარული არის ღმერთისა და იმის დამსახურება. ჩემი არა, ღმერთის დამსახურება. მე რომ მიყვარს ეს გაატარა. ჩემი სიყვარი საყვარელი არსება გაუშვი მე და იმანი მოქმედა. ადამიანს ძალა არ აქვს. ადამიანს სიყვარს არ არის ძალა არ აქვს. აიvit. აი რატომ არის სული წმინდა მესამე ჰიპოსტაზი რეალობა. და ფანტაზიებით ახლა ეგ აკოტრიალდება და ენებზე ვლაპა, ეს ყველაფერი არის თეატრალობა, ექსტაზები. და ფთხილათაც უნდა ვიყო ნამეტანი, არ ავგივარდეს თავში, ფთხილა სატანა ამაზეა ჩასაფრებული. არ შეკაიფთე შენ თავზე, რომ აქარი ვარ. რა, იყავი უბრალო, ძალიან უბრალო იყავი, ძალიან გულწრფელი, უშუალო. და არასოდეს არ გაიფიქრო ვიღაცად არ იყავს. ეს თია ამას წინათ იყო, იცით რა არის? ხომდა ვთქვა რა, უნდა ვთქვა რაც გზნობა მაქვს. კომპიუტერი ჩართულია ხო დიდი მასი და YouTube-იც გასვლა და ზარი შემოვიდა. ხა, ზივარ ახლა ძლიერ დაღლილი ვარ და რაღაცას პატარა წავიხემსე და
ვინ არის მივარ და ჩემი ვაჟი იყო გონი, ხო ესად ეს გვარი მითხრა. აჰ, ხელი ჩავქნე ესე არა. წამები დამჭიდა დაახლოებით 3 წუთი, 4 წუთი. არეგების ესე მეთქი, დავდე ყველაფერი და მივედი და დაურეკე. დაურეკე და უთხარი, უყურადღებოთ რედაქტორებს მეთქე, ცოტა იმიტომ დავაყოლე მეთქე. გადავდე ყველაფერი, ძალიან მეზარებოდა როგორი გაგებით, იცი რომ დაღლილი ვარ, თან ჯერ არ მიჭამი არაფერი, ამდა უნდა გაწყვეტო ესა და ენერგიებით უწაუკე მადაც დაგიკარგება, ხო? მაგრამ ნახეთ, აი ეს განწყობა რომ დავიჭირე ჩემში, გავკიცხე. შენ რას წარმოადგენ? რა იცი რა ხდება? შენ რა იცი იმ წუთში იმას რა უნდა? ნახეთ, დაფიქრება იმის რომ იმ წუთში შეიძლება კაც ერთი სიტყვით რაღაცა და შენ ამას ვარსეუნები. მე ეს ისტორია. და ავყე ამდაკი და მეერთის. ეს არის ნიუანსი. და თუ ეს განცდა არ აქვს, აბა ქრისტიანობა რა არის? უნდა დაიწერიტო სანთელივით. არა ბიჭო. აბა ეხლა არამცალია, არ მიგიღებ, ხვალმოდი, ზეგმოდი. არა, ეს ქრისტიანობა არ არის. აბა როგორ გინდა, თუ უნდა გადაედო, შეხებათ უნდა შეეწირო. ხوار გეუნება ეხლა ჯვარზე გაეკარი, მაგრამ დაგეზა რა კაცმა და რეკა ღამის სამსაზე და შენ ის უნდა უთხრო, რა ამერიკა ღამია. რას ლაპარაკობ? ოღონდ შენ ღვთის მსახური ხარ. ხო ესე თუ თავს. არ არსებობს შენთვის ღამე და დღე. ხო, და მოусმინე. სულელია, გააგებინე. ჭკვიანია, მადლობა უთხარი ღმერთს. მაგრამ იგნორი რა საჭიროა. გაიგე ვინ არის. გაიგე რა გუჭირს. რაღაც რატო უნდა დაემალო? შენ რა გულთმისანი ხარ? ხვდები რა არის? მე რა გულთმისანი ვარ, მიხვდე რომ ის მაიმუნობს. მე მაიმუნობს მე რა. რას დამაკლებს მისი მაიმუნობა? მე მაინც შევასრულებ. ჩემ თავს ვეცი მე პატრიოტი. მე ხა მერთის სიყვარული დავამტკიცე ამითორე. ადამიანი დახმარების ღირსი ნამდვილად არ არის არავინ. ხო, და ამიტომაც ხო ღმერთო, მე იცი რა არის? მე ვარო, მე დამაყენე ცენში. მე მოვკითხავ მასო. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა იყოს ადამიანი ქრისტიანთა საქმე რომ დაიჭიროს რა. ყველა ვარიანტი მე იმაზე ნაკურთხლებს დაიგროვებ თავზე. ეს ნამდვილად ესია. აი ეს რო ვიცი, მე აღარ არის მნიშვნელობა, მე ეს არ მაწყვხებს. რა პრობლემა? შენი კითხე. ხო. ასე რომ, ქრისტიანობა არ არის, იცი რა არის, სამსახური, არ არის, იცი რა არის, ამბიციები. არ არის რაღაცა გამოჩენილი კაცი რო ხარ და ხელზე კოცნიან და ფეხზე კოცნიან. ქრისტიანობა თავდაბლობა არის და აი როგორ ქცეოდა იესო ქრისტე რა, სასახლე ედგა, ფულს იღებდა მკურნალობაში თუ რა. ეს რო ხალხს კურნავდა, ისეთი ადესიმება არავის. ვინმე ფული მისცა მაგას, არფერი არ ქონდა. ხო, ახლა იტყვიან ქრისტიანი ვარ და რა ვიცი, გიგანაძესნაირი ხალხი რო იტყვის და 92-ნაირი ქრისტიანი. რა ქრისტიანები ესენი არიან? კარგით ერთი რა. ეს მაინც ვიცი, გარჩევა შემიძლია. არც კლავ და არც ვეცხუმები და არაფერი, ისე არის. ეს რო შემოდიხარ და ქრისტიანი, აბა მოდი და მითხარი რა ქრისტიანი ხარ. შენაირ ქრისტიანობა არ არის 2 მილიარდ ნახევარი არის დედამიწაზე. და იმიტომ არის კარგად დედამიწაზე. ესე ადვილი ეს არის, ეს გაცემა არის, გაცემა, შეფლა შეწირვა, იცით? შენი თავს წირავ. და არ არსებობს დაღლილი ხარ, მე რა დაღლილი ხარ? დაიღალი და მოკვდი, რა პრობლემაა? ხო, პავლეს რო ეთქვა დაღლილი ვარ და დაეთესა თაკიდანო. ან შეწუხებული იყო დარბო და კაცი ცემდნენ ურტყამდნენ მაინც. აი ეს სიყვარულით მოქმედებდა ქრისტეს სიყვარული როქვი. ხო, რა შეიძლება კიდე ეხლა ახალი დაწყებული თუ აქ ვინმე, საერთოდ ვთქვათ, ანიმ დაიწყო ახალი ამაზე ფიქრი უბრალოდ, ხო, უფრო გაღრმავდეს ეს ფიქრი. ეს ხერს კი არ შეუშლის თქვენს საქმიანობას, თქვენ აპირიქით მოხდება ცნობიერებაში დაბინძურებული აზრების გაწმენდა და გასუფთავება. და წინააღმდეგობები ლოგიკა შეიცვლება თანამიმდევრული ლოგიკით. სფეროს რასაც იხილავ თან საუბრობთ, იქნება თქვენი აზროვნება თანამიმდევრული. წინააღმდეგობები აღარ იქნება, იმიტომ რომ ბიბლიაში წინააღმდეგობა არ არის, ღმერთი წინააღმდეგობის შემცველი არ არის. ადამიანს ახასიათებს ხან ერთ სიტყვის, ხან მეორეს, ან უცებ მთლიანად შეატრელებს და მე ურცხვად გეტყვის, მე ეს არ მითქვია. და უმტკიცე ახლა ვა გითქვია და ჩანაწერებითაც რა ჩვენი, აი მაინც სიტყვის მე არ მითქვია და თუ მითქვია სხვა რაღაცა მითქვია თქვია. აი რაც გააკეთა ლაშავაკრაძე. გამომივიდა თქვა სახალხოდ, ხო? აი იმ წერეში რა სადაც არის დაახასიათ აი ქალები ყავს და ისე კი არ არის ბიზნესთან რომ ნახმარი ქალები არის. სიტყვა ნახმარი თქვა, ხედავთ? მეორე დღეს არეთიკური მასში გაუშვეს და კულტურის მინისტრს თანამდებობიდან გაათავისუფლა დირექტორის დირექტორი იყო მუზეუმის.
და მე დაიწყო ბოდიშები, არა მე ეს არ მიგულისხმიაო, აბა რა გიგულისხმია? რათუ ნამაგას ლაპარაკი ქართულ სივრცეში ეგ სიტყვა დიდ უმრავლესობას როგორ ისმის? შენ შენ ხომ ქართულ სივრცეში ხარ? არიცოდი ესა? მაგრამ აი როგორ ფროიდი იტყო და წამოცდა. წამოცდენ არის გულში ეგრე ფიქრობ. და მიტინგზე შეიძლება ქალები ასე უდიერად მოიხსენიო, თუნდაც ნახმარი იყოს ქალებს შენ ვიკითხავს. შენ პოლიტიკოსი ხარ, ხო შეხედი უკვე ნაცებთან, განათლებული ხარ. შენი ლექსიკონი უნდა განსხვავდებოდეს სხვა ადამიანის ლექსიკონს, როცა უკვე შენ დაადექი უკვე როგორ იცი, წინამძღოლად. უკვე ლექსიკონი დაივიწყე. ახლა წარმოიდგინე მე რომ აი ეგეთი რამე ავიღო, ჩემი ლექსიკონი სრულიად ერთ სიტყვა აღარ დამცდება უხეში. გამორიცხულია. არ შეიძლება რა ეგა რა. მაგას თუ ვერ ფლობ შენ, თუ როდის რა თქვა, კონტროლი. მე თუ ვიტყოდი იგი ნახმარი ქალები დავამტკიცე, ხო დიახ, კიდე გავიმეორებ ამას ვიტყოდი. და რასაც ვიძახი, იგივეს გავიმეორებ თუმინდაც. აი რასაც ვიძახი მგოლებსა. და ამ კაცმა ის დაიწყო გამართლა, არა მე ეს არ მიფიქრია და ესე კი არ ვიგულისხმე, სხვა რამე რაც იგულისხმე, ის უნდა გეთქვა. როგორ სხვა რამე თქვი და სხვა რამეს გულისხმობდი? მიხვდი რომ მიქარე გამიგე, წამოგცდა. ჯამოდებული რა, ესე ფიქრობ შენ მაქალებს იცი? და რატომღაც ვინც ნაცებში არის, კოცებში, ყველა ნახმარი ქალია. ეგ სწორია? ორაზროვანია სიტყვა, რა თქმა უნდა. ორაზროვანია, ნახმარი ესე იგი სოციალურად ნახმარი, ესე იგი დაქვემდებარებული და მეორე უფრო სექსუალური. ხო, ადამიან მოსახლეობაში ეს ტერმინი უფრო გასაგები იყო ჯოგისთვის, ვიდრე ის შერაც იგულისხმე. ამ დროს არასოდეს არ თქვა ორაზროვანი სიტყვა. მასა სხვანაირად გაიგებს. თქვი ერთ აზროვანი სიტყვა ყველასთვის გასაგები იყოს. აი ლაშებაკრაძე რა, ბოთე. ხო და იმავე წუთში შიტ ახლა უშველოს იმა ნაცებმა. აღარ შეიძლება ეგეთი რამე თქვა, კაც ხალები დახმარე ახლა რა. მე ჩაბლა ჩამოდი შენთვის და თუ ვინა ითქვი. გააქვს უფლება თქვა, მაგრამ მაგ ტრიბუნიდან ეგ აღარ უნდა თქვა, რომ დაყო ქალები, ესე შენთან ქალები ამ ჯგუფში, ესე იგი გულისხმება სადაც გაერთიანდა ნაცებთან, იპატიჟეს და იმ სიაში არის და თქვა, რომ აი ჩვენთან რა კარგი ქალები არიან, ისე კი არა, რომ კონცეფტა რომ ნახმარი ქალები არიო. აი როგორ გაიგებდით ამას თქვენ სხვანაირად? სხვანაირად გაიგებდით იმას რა თქვა? და დებილი არის ახლა წულუკიანი? ეგ წულუკიანიც ხომ მოიაზრებოდა მან და ეს მინისტრია კულტურის, ხო? და პირდაპირ იმას შეეხო, იმან მოხსნა სწორედ. და დაუდო საფუძვლად არაეთიკური რაღაცა ეს და ამუშავე ეგ დისე. არ არის სწორად. ხო, და ძალიან ისეთი მაგარი ქალი ეგ როიცოდეთ რა. აი სვანი რომელიც როგორ აწובה, იცი? აა მის დედავატირე რა, იცი? გაათახსი რა პარლამენტის ხდომაზე თაკოჩარკვიანი. თავისივე სიტყვები დაუბრუნა. აი მოთხარა რა. აი ესე მასხრათ არავის არა, თან როგორ იცი? არაფერი თავისი არ უთქვია. თავისი სიტყვები ამოიღო და დაუბრუნა. აი რატო შემოხედია თქო? ხო, ჩვენ ხო ვართ მონებიო. შენ რატო შემოხედი თუ ბიზნეს მონე? აი ხო არის ეგ რგოლი. ნახ მოუსმინეთ რა, მაგრამ წნარად შვიდად ტყავი გააცრო. და თაკოჩარკვიანი აღარ არის იმაზე. რადარებიდან გაქრა. პოლიტიკურ რადარიდან. რა დღეში იყო? ჭყავილი. აი ეს არის, აი მაგარი ქალი ეგა რა. ის ერთმა თქვა და შეიძლება დავეთახო, რომ აი პრეზიდენტად აი წოლუკიანი შეიძლება. თუ ქალი გვინდა კიდე მეორეთ, აი წოლუკიანი. ხო, მაგარი ტიპია რა. სადმო ძებნა ნა ბიზინა მეს ხალხი მეამისდა დავატირე ეს. აი განსაკუთრებით კიდე ის კობახიძე რა. ეს მაგარი როგორც რუსულად თქვა, ნახოტკა არის რა. აი მაგარი მიგნება არის. არ გინდა ეგეც ხო ნიჭი, ან ვინ უთხრა? თვითონ მეაგნო ამაში თავაზა. ნახე რა ზუსტად არის, ვიდრე თქვა ღარიბაშვილი ბოთია რა. აი ეს წყლო არის. აი ეს მაგარი ნახოტკა რა. აი შუბლი, აი პადოში შუბლი. ლაბარაკი ნელი და აი როგორც ეს სიტყვას არ ჩაგიგდებს რა. სად იპოვნა და დასვა პრემიერ-მინისტრად რა. თან ერთგული. ხო, ამდე ხანს იქნება ერთგული, მე არ ვიცი, მაგრამ ერთგული ხო არის. ღარიბაშვილიც ერთგულია პრინციპში, მაგრამ ისიც რა არის, კარგი გამოცვლა იყო, იცი? ორივე დატოვა, ერთი თვითონ კონსერვატორი ეს და ხალხს რო უყარს ღარიბაშვილი და ეს არის თავმჯდომარე პარტიისა და დადის ახლა კამპანიაში, ეს კიდე პრემიერ-მინისტრი. აი შეშლია ბიზნეს რა მე. ამიტომ იძახი ეს კაცი თვითონ აკეთებს ამას თუ ვიღაცების მითითებებს ითვალისწინებს და რაღაც საკითხებში თვითონ წვიტავს საკითხს. თორე ისე ეს მოდი ვქათ რომ 9 ნომერი გლეხია ეს ბიზნა რა. ეს ძველი საბჭოთა ნომენკლატურა ზეინკალი ბაში
ეხლა ისწავლა რაღაც სიტყვები, უწერენ კითხულობს და კითხვა ისწავლა, კითხვა. კითხვაც არის ცოტა. და იქ დაუწერენ იმას და ეს მორბენა, ვერ კი ვერ ხდება, გონიათ რომ ერთი გამოვიდა და აი ფიცინა, იმიტომ არის, აი არ კითხულობ და დაწერელს და სხვები კითხულობენ კალაძეზე და იმას ეთქვა. ისეც კითხულობ და ისეც. ამ საწოდამა ვერ უყურა თვალებში. ისეც უყურა არის რა, იქ ისეთი აპარატურაა ისე, რომ დაწერელი მიერბის და კითხულობ რა. და კობახიძე იქნება თუ კახი კალაძე იმას დაწერელი ხელში დაიჭერს, წაიკითხეს არც რა არის, მე აქ დასაძრახი მე ვერ გავიგე, ლიმიტში რო ჩაჭდე. ხო. და თავის დაწერილი კი არა, ხა წარმოგიდგენია თუ კახი კალაძე ღამე იჯდეს ნატურასთან და წერდეს სიტყვას გამოსაცვლეს. არა, ხები დაუწერენ ეს წაიკითხავს ერთი ორჯერ, რომ არაბლუკუნდეს და სულ ხადაგიგოსავით არ ჩარგოს ისა. ხანახან ზემოთაც აი. აი უწერენ აბარაურა მთელი არმია მუშაობს მანდა რა, გონიათ არა. ალფენიძე დაყვებოდა შევარდანძეს და უწერდა სიტყვებს. თვითონ აბა დებილი იყო შევარდანძე რა. კეთილი. დღეს ეს ვიკმაროთ ხო ჩემო კარგო. დაგემშვიდობებით კეთილი სრულებით. აბა მაგრამ თიყავით სულ ყველა.